მოგესალმებით, მე ვარ თოფურია და დღევანდელი თემა იცით, რაც არის სალექციო, ამიტომ აგიტებთ რომ დავკარგოთ და პირდაპირ გადავიდეთ. მე დამჭირდება ყოველთვის ხალხი ადამიანი თამაშებზე სამხმარი. დავთვალიეროს სულ. უბრალოდ დაწეროთ ხენ, რასაც ვიტყვით, დავიწყოთ იქიდან რომ მაინტერესებს ხასიათებლები თქვენი აზრით იდეალური წყვილის. ოღონდ იდეალურში რა თქმა უნდა, ყველასთვის სუბიექტურია ეს სიტყვა, ვისთვის რა არის იდეალური? აი ობიექტური წარმოდგენით, როგორი შეიძლება იყოს იდეალური წყვილი. რა თქმა უნდა, თქვენ უკვე შეგვიძლიათ. რა მოხდეს აზრით? ინტერესის საერთო ინტერესი. როგორ? სიყვარული, კი ბატონო. აი, აქაც არის. აღარ არის. ხონიკას გაახოლმე იყო. იკარგება პანტაკუდა. ეს იცება დობა. დობა. საერთოდ არის. აი რაღაცა არის. საერთოდ არის. შემდეგ სიყვარული თორჩდები. არის ის ყველა გათქვით? სიყვარული. თქვენ თქვით ნდობა, ხო? ნდობა და მათივიცა. კიდევ. მონათესავე შეხედულებები. მონათესავე შეხედულებები? შეიძლება საერთო ინტერესებში გავაყენოთ თუ შენ შეიძლება სხვა რაღაცას გულისხმობდე და უფრო სურვილია მაგრამ შეხედულებები არის მასალა. მაშინ ცალკე რაღაცას შეხედულებები, იმიტომ რომ მე დავუბრუნდეთ სიტყვა. კი ბატონო. საერთო შეხედულებები, თქვენ რა გეტყვით? ეცოდა ესეთ კომპლექსური შეხედულება მაქვს. ადამიანი ჯერ უნდა გაიზარდოს პიროვნებამდე. და მე პიროვნება თუ არ არის ადამიანის სიყვარულს ვერ შეძლებს. ეს როგორ გინდათ რომ დავუძინოთ? თქვენი აზრი როგორ გასაგებია რა თქვით, რა თქვენი აზრი როგორ გადმოვიტანოთ? ორი სიტყვით. ვიფიქრებ და გეტყვით ჯერ არ ვიცი. საერთო მიზნები. ბავშვის ორივე ერთი მიახლოებული წერტილი მაინც უნდა პირდაპირ ახსენებია. მარია, შენ რა გეტყვი? იდეალური წყვილის ერთ-ერთი მახასიათებელი. უპირობო მეგობრობა. უპირობო მეგობრობა. თავი გარღვევა სადაც არის ზუსტად. თავი გარღვევა ზუსტად მარია, უპირობო მეგობრობაში. უპირობო მეგობრობა. და პიროვნული ზრდა. აი როგორ შეგვიძლია რომ ჩამოვაყალიბოთ. დროზე ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, და რომ ეს განვითარებაც და ისე არ დაგვრჩეს. თქვენ რას გეტყვით? რაღაც გამოვჩეთ. ხოთი მიაწერეთ უბრალოდ. ასე თქვით? ახლა დავამატეთ. მე დავამატეთ ძალიან მნიშვნელოვანია იდენტური ტემპერამენტი. იდენტური ტემპერამენტი. კი ბატონო. და უბრალოდ მოდი მეგობრობა ჩავწეროთ და მე თუ გამახსენდა მეგობრობა, კარგით. და ბოლო მეგობრობა იყო. ნუ ბოლო რა ეხლა ზეპოთ დიდი სის გაკეთება შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ჯერ იმყოფია და საათი. მადლობა და თქვენი სახელით ქეთ მადლობა. ეხლა გავაკეთოთ როგორი რაღაც. ეს ყველაფერი აბსოლუტურად გეთანხმებით რაც არის და როგორც არის, უბრალოდ სტატუსებმა კონკრეტიკა. რაც გულისხმობთ საერთო ინტერესებში. მეგონი თქვენ იყავით, ვინც თქვით საერთო ინტერესებში. რა იგულისხმება საერთო ინტერესებში და როგორ გამოიხატება ეს წყვილის ყოველდღიურ ცხოვრებაში? რას გულისხმობს ინტერესთა? აი მაგალითად ყავთ მეწყვილა და რას ქვია საერთო ინტერესი? აი თქვენ რაც იგულისხმოთ ის როგორ? არ ვთქვა ჩემს ჩემს ინტერესებს, არ ვთქვა მისი ინტერესები და ამიტომ საერთოდ ცნებია. შეგვიძლია ერთი რამე მაგალითი მოვეყანოთ? აი კონკრეტული ერთი მაგალითი უზოგულება და კაბოტონს უნდა სხვა რაღაც იყო რა. შემოხდა სერიალი და ფეხბურთი ეს ძალიან კლასიკური ჭიდილი. არა, ამაში და ჩემს იმაზე მაგალითი ესა მამუში თავისუფლად გაუწე მაგაში მას უყვარს ეგ უფრო ადრეული პრობლემა იყო და ოჯახში მოვიდა. ამი კომპიუტერში ანუ საერთო ინტერესი
პრინციპი მაშინ ამ კუთხით რას გულისხმობს, რომ აუცილებლად წყვილი რო იყოს იდეალური, ორივეს ფეხბურთი უნდა უყვარდეს. რაღაც უნდა გაგიბალყოთ. რატო ჩაგეძიებით ახლა ცოტა ნერვები შეიძლება მოგიშალოთ იმენად ჩაგეძიეთ, მაგრამ რატო აკეთებთ ამას? ან დღევანდელი ლექსიის ჩემი პირადად მიზანიც ის არის, რომ ზოგადად ეს ყველაფერი ხო ვიცით, ჩვენ ზოგადად ვიცით, ყველაფერი სტატიებიც არის ყოველთვის ზოგადი, მაგრამ არავინ არცად არ წერს როგორ რანაირად რა კონკრეტულად. ინსტინქტურად ვიცით, რომ ის სიყვარული ურთიერთობა, მაგრამ რა არის ეს? როგორ უნდა გამოიხატოს ეს თუ არ ვიცით, შესაბამისად ვერ გამოვხატავთ, ხომ ასეა? ამიტომ არ გაგიკვირდეთ ის, რომ თითოეულ პუნქტს ჩავეძიებით ძალიან დეტალურად. ამიტომ არ მოგეშალოთ ნერვები წინასწარ გავხდით. თუნდაც ინტერესები, როგორ ავხსნათ შვილები, ამ ინტერესი იქნება. აი ეს არის ძალიან კარგი მაგალითი ახლა თქვენ ამბობთ, საერთო ინტერესი, ანუ შეთანხმება იმაში, როგორ აღიზარდოთ შვილები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე პრობლემას, რომ მაგალითად აღზრდის ერთი სტილი აქვს არჩეული მამას, აღზრდის მეორე სტილი აქვს შერჩეული დედას, ბავშვი დგას შუაში და ვერ იგებს ვის დაუჯეროს, რომელია სწორი და ბოლო-ბოლო როგორ მოიქცეს, რომ დაიმსახუროს შექება, არ დაიმსახუროს დასჯა. ეს ძალიან ზუსტია ახლა თქვენ. ინტერესები მომავლის დაგეგმვაში. მომავლის დაგეგმვაში რა შეიძლება ვიგულისხმოთ? აი თქვა ახალი სახლის ხეივა. აი ხო ცხოვრების თუნდაც თუნდაც მატერიალური მხრივ და თუნდაც სულიერად როგორ ავსავდო და კი ბატონო, ჩვენი ოჯახის აბსოლუტურად გეთანხმებით. აბსოლუტურად გეთანხმებით. თუმცა ნახეთ საერთო ინტერესები ვთქვით ჩვენ. უფრო ინტერესებში რა შედის? ინტერესები უფრო ხობთან არის დაკავშირებული, ხო ისი კეთება გიყვარს. და ეს სხვათაშორის კი ბატონო, აგანჭებია. ხობი არ მიგულისხმია ინტერესი. აი ზუსტად ქვერა იგულისხმოთ, აი ეგრე რომ გამოვიდა. თუნდაც ის აღწევს მაგრამ ხო აი თუნდაც ამკუთხით და ესეთი უფრო ესეთი შეთანხმება ესე ვთქვა, ხო? უფრო ფუნდამენტური საკითხები ვინმე ინტერესები გართობას. მაშინ თქვენ მიერ დასახელებული ზოგადის დაკონკრეტება იქნება, რაც ვახსენეთ, ხო? შვილების აღზრდაში თანხმდება, სტილებში თანხმდება. აბსოლუტურად გეთანხმებით. კი ბატონო, ანუ დაახლოებით მივხვდით. განშტოებები რა იქნება ამის სიტუაციაში. შეიძლება დავამატო? კი ბატონო. საერთო პასუხისმგებლობა მომავალზე. სხვათა შორის ჩვენ რო დაგვეწერა პიროვნებებისგან შემდგარი ოჯახი, ეგ უკვე მაგას მოიაზრებს. მე თუ არ პიროვნება, მეწყვილებს თუ არ პიროვნება, პასუხისმგებლობას თავისთავად იღებს. ადრე ჩემმა პედაგოგმა თქვა, რა არის ერი და ერი არისო თანხმობა საერთო მომავალზე. ოჯახიც იგივეა პრინციპში თანხმობა საერთო მომავალზე. კი ბატონო. ოღონდ ნახეთ, აი აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა ზოგჯერ აი როგორც რელიგია არის ერთი იდეაში რელიგიას რო ეს არის სიყვარული, თავისუფლება და ასე შემდეგ, მაგრამ ვისაც როგორ ხაწვოთ, იმ ინტერპრეტაციას აძლევს სამწუხაროდ და აღუთავებენ როგორც სულთ, ისევ არის დაახლოებით ეს ცნებები მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს ცნება კი მოიაზრებს რაღაც ამას და ამას, მაგრამ ყველა ისე აღზრიალებს, როგორც აწყობს, ანუ რა კუთხით გულისხმობ ხა ხო ამას. აი ზოგიერთი მაგალითად ამ საერთო ინტერესებს, საერთო პასუხისმგებლობებს აკეთებს ესეთ რაღაცას, რომ მე ესე მინდა, იმას არ უნდა და ამიტომ ის ცუდია. ეს არ არის საერთო ინტერესები, ეს არის ჩემი ინტერესი, რომლის მოხვედრაც მინდა შენზე. ან შენი ინტერესი, რომლის მოხვედრაც მინდა ჩემზე. ამიტომ აქ უკვე მივდივართ შეიძლება უპირობო მიმღებლობის დაგროვებამდე. იმიტომ რომ უპირობო მიმღებლობას ვიდავწერთ თავში და ეს იქნებოდა უკვე სიყვარულის საერთო ინტერესები და ეს ყველაფერი. იცი, უფრო ოჯახის პირობებში საერთო ინტერესები მაინც შემთხვევაში სტერეოტიპს აკეთებთ, ეს არის უფრო პაგუაგებით კომპრომისი. ურთიერთობების კომპრომისი. იმიტომ რომ იცი რა მაინც ყველა რაღაც კუთხით ვარდა კომპრომისი ან ერთი მხარე ან მეორე მხარე იდენტური არ არსებობს ადამიანი, მიუხედავად ბევრი წლები შეიძლება გასწავლები რა სოციალურ პირობებში და აქედან გამომდინარე არ ყო კომპრომისის კულტურა და სოლიდარობა და აი ზუსტად ეხლა ვატარებ კვლევას ურთიერთობებში წყვილთაშორის განსხვავებაზე. კონფლიქტებს მამაკაცები რაგზებს ირჩევენ კონფლიქტების მოგვარებისას, ქალები რაგზებს ირჩევენ კონფლიქტებს. ახლა პროცესში ვარ დაასრულებ, შემიძლია გამიზიაროთ რა გამოვა, მაგრამ აი ეს ჩვენი კონფლიქტების კითხვარი ვისი შედგენილიცაა კილმანი, ეს ადამიანი ამბობდა, რომ კომპრომისი არის კონფლიქტის მოგვარების იდეალური გზა და კომპრომისია დაფუძნებული ოჯახი. ამიტომ ნახეთ რა ხდება, აი არ შემიძლია არ ვახსენე მე მე რეალურად დავაწყდეს. თუ ჩვენ არ შეგვიძლია წასვლა კომპრომისზე, ჩვენ არ უნდა შევხვდეთ. იმიტომ რომ აი
დღესდღეობით სხვა შორის ძალიან ხშირად ინგრევა და მალე ინგრევა ოჯახები, იმიტომ რომ ეს უკვე განხორციელების რიცხვი სამწუხაროდ სტატისტიკურად გაიზარდა. ეს ზუსტად იმის მაჩვენებელია, რომ მე თუ არ ვარ პიროვნებად ჩამოყალიბებული, ანუ თუ მზაობა არ მაქვს, რაზეა საერთოდ საუბარი, რომ აქედან ჩამოთვლილი არც ერთი არ იქნება პარტნიორთან. იმიტომ რომ აქ იქნება ებეჯრაკ და შუკას ვარიანტი, ის იქით მიდის, ეს აქეთ მიდის, ის იქით მიდის. და ყოველთვის თუ არის ამ სიტუაციაში ბავშვი სწორად გამიგეთ უკვე ართულებს სიტუაციას, იმიტომ რომ წყვილს ჯერ ერთმანეთთან არ მოუგვარებია სიტუაცია და უცებ არის ადამიანი, ვიზეთ პასუხისმგებლობა ორივე უნდა გაინაცვლოს. ამას კიდევ ერთხელ მინდა დავამატო ის, რომ ზუსტად რატო ამბობენ, რომ პირველი 2 წელი წყვილი უნდა ცხოვრდეს ცალკე. ეს არ არის ქალის ან კაცის აქტივება ერთ ადამიანის, ეს არის წმიდა წყლის როგორ ვთქვათ, პანაცეა, რაც ესე უნდა იყოს და გეტყვით რატო უნდა იყოს ესე. პირველი 2 წელი ჯერ როგორ რთულია, სად პარტნიორული ურთიერთობა, შეყვარებულობის პერიოდი და სად უკვე ქორწინება. აბსოლუტურად სხვადასხვა ეტაპებია, არავინ არ თქვას, რომ ეს ესე არ არის. იმიტომ რომ როდესაც ჯერ არ ხარ ქორწინებაში, თავისუფალია ორივე ადამიანი. შესაბამისად, ნებისმიერ მომენტში შეგვიძლია დატოვა ურთიერთობა და ქცევებიც ისეთია, ხდებით უფრო თავისუფალი შემოგვიერთდეთ. ქცევებიც არის ბევრად თავისუფალი. ამიტომ ასე თუ ისე უხეშად რო ვთქვათ, თუმცა რეალურად რასთვის ამ შეყვარებულობის პერიოდში ყველანი ატყუებთ ერთმანეთს. ოღონდ ეს ოტყუება არის როგორ ვთქვათ, გაუცნობიერებელი. ისე არა, რომ ხალხს დამაიც ესე ვიჯდე, იმიტომ რომ ძალიან ნაზი ვარ და მე ვეცარ გამოვარდნე ჩემი პლანჭები, რომ თურმე ესე ყოფილა. არა, უბრალოდ ეს არის, აი, იმიჯი უფრო უკეთ იმართება და რატო იმართება უფრო უკეთ, იმიტომ რომ თქვენ აი ამაზე შეხვდებით ერთმანეთს, მე შევდებით. თქვენ სახლში მიდიხართ და იქავენ ხასიათს, ის თავის სახლში მიდის, იქავენ თავის ხასიათს. რა ხდება მაშინ, როცა წყვილი სულ 24 საათის განმავლობაში, კვირაში 7 დღე ცხოვრობს ერთად. ნიღავს ვერანაირად. ნიღავ უკვე როგორი დამსწრეულია. ამიტომ ძირითადი ფრაზები რაც გამიგია. რო გავყევი ესეთი იყო და ესეთი, ან ცოლად რომ მომიყვანე ესეთი იყო და უცებ ესეთი აღმოჩნდა. რეალურად არაფერი აღმოჩნდა, რაც თავიდან იყო იგივე არის ადამიანი. პასუხისმგებლობა და ვალდებულებები. ზუსტად და მე უბრალოდ იცით რა ხდება. ვავიწყდა და ისეთი ვავიწყდა შეიძლება გასულ. და რატო? აი, ხო არის ხოლმე ესეთი პოზიცია, რომ აი რომ დაშორდებიან, მიყვარდა და გადამიყვარდა, ხო? აი და მე გამიგია ხოლმე ამის უკავშირი, რომ ესე იგი შენ თავიდანვე არ ყვარებია, ესე არ ხდება შორის. თავიდან გიყვარს ადამიანი და ზუსტად იმიტომ ქნიოჯებს, რომ მინდა გაძალა, ხო? ეხლა ჩვენ ინდოეთში არ ცხოვრობთ, აი, ცხოვრობთ სადაც გაძალებენ, რომ კიდევ თუ ოჯახის შექმნით, ხო? თუმცა სამწუხაროდ დღესაც სოციალურ არის სამწუხაროდ ეგ ტრადიციები შემორჩენილი. ჩვენ დაგასაკვირად 21 საუკუნის ძალიან ეგეთი რაღაცები. ხდება როგორი რაღაცა, თუ ადამიანი მზად არ არის, შეიძლება გიყვარდეს მართლაც მეორე ადამიანი, მაგრამ თავისუფლება ადამიანისთვის ნებისმიერ სიყვარულზე, ნებისმიერ ადამიანზე მაღლადგას. თქვენ წარმოიდგინეთ ჩულზეც მაღლადგას. ოღონდ მე რა გულისხმობ? მე გულისხმობ პიროვნულ შინაგან თავისუფლებას. რაღაცა დოზით, რაღაცა პერიოდით შენ კი დაჭრუნა ამ შენ თავისუფლებას, მაგრამ თავს მაინც წამოყობს ოდესღაც და თუ მაგალითად 2 წელიწადში არ დაინგრა, ამშობლო 2 წელიწადში შეიძლება დაინგრას. რატო ინგრევა ოჯახები, რომლებიც 18 წელი, 25 წელი ერთად იცხოვრეს და თვითონ იფიქრებ, ხო, ხა რაღა დარჩა შესაძლებელი, ბარემ შეეგუნენ ერთმანეთს და ეხლა რაღაცა დაშორდნენ. ეს იმიტომ რომ დაითმინე, მოთმენა და ანუ აი ამის მინუს გეტყვით, რატო ხდება ეს ყოველდღე. პირველი როგორ გზაობა არის, ხო, პიროვნებები არ იყო ჩამოყალიბებული, პიროვნება ჩამოყალიბება შეიგულისხმება, იცით? აი ჟარგონულად რო გითხრათ, აი ხალხურად რო ვთქვათ, ჯერ შენ უნდა გაძღე შენი თავისუფლებით და პარტნიორს უნდა გაძღეს თავისუფლებით. და როცა უკვე ცალ-ცალკე ორივე ადამიანი გაძღება თავისი წილი თავისუფლებით, მერე უკვე ხდება შერწყმა, ამ შერწყმის შედეგად ტკივნეული აღარ ხდება ეს ყველაფერი. იმიტომ რომ თუ შენ საკმარისად არ ხარ დამოწყარი, დამოკიდებელი ცხოვრებით, აი ამ გამოძღობაში არ გულისხმობ. მაგალითად, ელემენტარული ტურზე გინდა სადღაც წასვლა. და ამ დროს პარტნიორი გეუბნება, რომ აუ ესე არ მოიქცა, ესე არ გაიჩინა, უკვე შეზღუდული ხარ, უკვე შენ ვერ აკეთებ იმას, როგორც გინდა. კი ბატონო, ეს გადაყვაპი, მაგრამ არ გესიამოვნა. მეორე გადაყვაპი, ბევრი წენა ყლაპი და ყლაპი. ბოლოს იცით რა ხდება? ადამიანი, ვინც იზღუდავს პიროვნულ თავისუფლებას, ნელ-ნელა მის მიმართ ხდება სიყვარული და ჩდება ზისკი. მე უკვე ხდება ისეთი რაღაც, რომ ის ვინც მართლაც იგი შემდეგ იყვარდა სერიოზულად ამ სიტყვის მნიშვნელობით,
ხდება უკვე ადამიანის ფიზისყება. ანუ ისე კი არ დავუხოთ, რომ არ უყარდა დავიდა მე და იმიტომ არა, იყვარს, მაგრამ თავისუფლად შეიძლება სიყვარული აი რასაც ქვია, ჩავწიხოთ ამ რაღაც შეზღუდვებით და შეზღუდვა არის გარდაუვალი თუ პიროვნული ზრდა არ არის ორივე ადამიანში. აი, თქვენთან დავამატებდი როგორ რაღაცას იცით, რომ შეიძლება პიროვნულად მანამდე გაიზარდოს ადამიანის სანამ დაქორწინება, ან შეიძლება ორივე წყვილს მიდრეკილება და პოტენციალი ქონდეს განვითარებაზე და ერთად განავითარონ ერთმანეთი. ეს არის იდეალური ვარიანტი. როცა აი წყვილა მიდის, მეორე მეწყვილეც მიყვება. მაგრამ უბრალოდ რა ხდება? ერთი წავიდა, მეორე დგას. ეხლა წინ წასულს აქვს განვითარების მოთხოვნილება, რაც არის სწორი და რაც არის ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა, რომ შეიძლება ის განვითარება. განვითარებაში აი ეს არ გულისხმობ, რომ პოლიტიკოსი იყო, ტელევიზორში ჩარდა და საკუთარი გადაცემა ქონდეს, ან ჟურნალისტი იყო. აი მე არ ვამბობ იმას, რომ მაინც და მაინც იყო, მინდა წაიგდეს, რომ ინტერესი არ დაკარგოს. ინტერესი არ დაკარგოს? მეორე ნახევრის ინტერესი არ დაკარგოს. ინტერესები კიდე ეგ საკითხია, ზუსტად რომ აკეთება ინტერესები, იმიტომ რომ იმდენად გამოჭამენ პარტნიორები ერთმანეთს, რომ მოდი არ გავითარდი, არ შეგვარგავითარდე. სხვა შეიძლება არ შემიძლია ეს აკითხოთ, ანუ შეიძლება იცით კიდეც ექსპერიმენტი რომ ჩაატარეთ არის კიბორჩხალებზე, ანუ კიბორჩხალები ქვაფში მოათავსეს, ახარშავდნენ და ეჭვარული ბავშვი იყო ჭაბრილები და როცა ოდნავ შეუნთეს ცეცხლი. როდესაც ერთი კიბორჩხალა ლამობდა ზემოთ აცოცებას, გამარჯობა თამარ, აგერ მოგზადი გოგოებო ახსოვდა. წვენი შემოგვეცა. და რა ხდებოდა, როდესაც ლამობდა ერთი კიბორჩხალა ამოძრომას, სხვა მისი პარტნიორები, გუფში მყოფები, ქვაფში მყოფები უკანაგუნებდნენ. ანუ ყოველი ცდილობა ზემოთ ამოცოცების, როცა მათ ჩვეულებრივ შეეძლოთ ამოცოცება. თავდებოდა ისე, რომ ესე მოითხოვდნენ, რომ შენც იყავი კონფორმაცია და რადგან ჩვენ ამ გუხრუკებს შეძთ და შეიგოგო. ეხლა რატომ აგვიყვანა ეს მაგალითი? წყვილის შემთხვევაში. თუ ადამიანს რა თქმა უნდა, და ეს როგორ ადამიანს არ მოწონება? ის თვითონ არის ასე. რასაც ვეძახით კომპლექსს, ხო? კომპლექსი რა არის? პიროვნულად ვერ ჩამოყალიბებული ადამიანი, რომელმაც ვერ მოასწრო პიროვნულად ჩამოყალიბება. თუმცა გეტყვით ესეთ რაღაცასაც. შეიძლება აი არ ვიცი 30-40 წლის ასაკში ვერ ხარ ჯერ პიროვნულად ჩამოყალიბებული. ეს არ არის კატასტროფა სხვათა შორის. უბრალოდ შენ შეიძლება იყავი ძიების პროცესში. არაფერი კატასტროფა არ შეეხება. კატასტროფა გეტყვით რაც არის. კატასტროფაა, როცა იცი რომ პიროვნებად არ ხარ შემდგარი და არც ცდილობ რომ შედგე პიროვნებად. ანუ კიბორჩხალების ვარიანტი შენ იცი რომ შეიძლება იმ საერთო ქვაბიდან ამოცოცება, რომელშიც ხარშავენ სხვათან ერთად და ბოლოს უფრო ჩვეულებრივ მოხარშული კიბორჩხალა იქნება, რომელსაც შეჭამენ, შენ ამას არ აკეთებ. კატასტროფა ეს არის. ამიტომ ეხლა წარმოიდგინეთ, აი იდეალურ ვარიანტებს გეტყვით წყვილებისას. წყვილები, რომლებსაც არც ეც არ უნდა განვითარება, კარგად არიან ერთმანეთთან, ანუ არც ეც არ აქვს იმის მოთხოვნილება, რომ აუ გინდა თუ არა ამბიცია მაქვს, მე ის უნდა გავაკეთო. ორივე გადასარევად ცხოვრობს ერთად. მეორე ვარიანტი. ორივე მიდის წინ. ორივეს აქვს ჯანსაღი ამბიცია, ამბიციაში არ გულისხმობ დღევანდელი გაგებით ამბიციას, რომ გადავარე ყველას და შეგიძლია, არ შეგიძლია წადი წინ. ჯანსაღ ამბიციას გულისხმობ, როცა შესაძლებლობა და სურვილი თანხვედრაშია ერთმანეთთან. და მესამე ვარიანტი, როცა პრობლემა ჩდება. ერთი გაჩერებულია, მეორე მიდის. მეორე მუდმივად უყვირის, რომ წარმოვყევი, გაჩერებული რომელიც არის უყვირის, რომ სად მიდიხარ, შეესეთო, შეისეთო და წინ წასულ ადამიანს, აი განვითარების მოთხოვნილება ვისაც აქვს. ეხლა ნახეთ როგორი რაღაც ხდება. ხშირია სამწუხაროდ წყვილები, სამწუხაროდ ვიტყვი, იმიტომ რომ მესამე ვარიანტი ბევრად ხშირია სამწუხაროდ ვიდრე იდეალური ორი ვარიანტი. ხდება როგორი რაღაც. ქალია კაცი წინ მიდის, კარიერულად უნდა განვითარება, აი ერთ кейს მოგიყვებით სხვათა შორის მივხვდებით. შეყვარებულები იყვნენ გოგო და ბიჭი. გოგო იყო საკუთარი სტერილი სხვათა შორის. მე ძირითადად მაინც ვცდილობ ხოლმე რომ აი ქალის მხარე დავიჭირო როგორც ქალმა, მაგრამ ნუ დავაღიაროთ ახლა რაც იყო იყო. ქალი იყო ძალიან ისტერიული ხასიათის. სერიოზულად გამოხატული ისტერიული ქცევებით. ბიჭმა მიიღო სამსახური, რომელზეც მთელი ცხოვრება ოცნებობდა ბავშვობიდან. ნუ ანაზღაურებაც ძალიან მაგარი იყო და მართლა იმდენი გასაუბრება გაიარა და იმდენი იწვალა, საცოდო იყო რომ არ მიიღოთ. ნუ იწამებდეთ ახლა ადამიანი ჭკუაზე არა, მისი კარიერული განვითარების პიკია, ყავს შეყვარებული, ურეკავს შეყვარებულს და ახარებს ამაბავს და შეყვარებული კეუბნება რომ ის აყარება რა კარგია როგორ გამიხარდა, მაგრამ ნუ ამ დროს მოდის ჩვენთან და იქ წეწვაში ჯამიდის თმების, ფრჩხილების და მთელი ამბები. აღმოჩნდა ის რომ ანუ ამ ადამიანს არ უნდოდა მისი გაშუქება. ეხლა ნახეთ ეს როგორი ვარიანტია.
როდის ხდება რომ აღინა პარტნიორის გაშვება. თუ შენ დაწნებული ხარ თქვენ ცნობებში, საკუთარ თავში შეგიძლია გამოვშვათ, ანუ აი გეტყვით ახლა რას გულისხმობ ამაში. ადამიანებს გვაკმაყოფილებს იმის ცოდნა, რომ დაწნებულებს უნდა ვიყოთ რაში, ორივე პარტნიორს იმ ადამიანს უყვარხარ. 3 წელი, 4 წელი წასულიყოს, შენ დავუშვებ. იმიტომ რომ ფსიქიკას ვერბალურად, არავერბალურად აღქმული აქვს, რომ ჩემს პარტნიორს მე უყვარო, კი ბატონო, გუშვებ. შეგნებული სიყვარული. შეგნებული სიყვარული, ანუ უპირობო მიღება და ანუ სიყვარული მოდი დავარქვათ. იმიტომ რომ ანუ სიყვარულს ნდობაც არის ამ მომენტში. ანუ ნახეთ დობა. ეხლა ნახეთ უკვე რასაკითხზე გავალ. კი ბატონო, რა თქმა უნდა დობა. ოღონდ ნდობაში ნახეთ რა ხდება. თუ შენ განვითარების რომელიმე ეტაპზე დაგეგმო მშობლებთან ნდობა. შეიძლება შენი პარტნიორი გიჟდება შენზე და არ ვიცი საკმაოდ გიგებს ლამის, შენ მაინც არ გიჯერა მისი. ეს უკვე პიროვნული დარღვევაა, რომელსაც უნდა ჭირდება რა რომ აქ უკვე წყვილთაშორის თერაპია კი არ უნდა, პიროვნება უნდა მივიდეთ თვითონ ფსიქოთერაპევტთან და გაიაროს რომ ნდობის აღდგენა მოხდეს. მეორე ვარიანტი იქცევა ეს შენი პარტნიორი გადასარევად არ გაგამეჭვი ანობის მიზეზი არაფერი, მაგრამ რაღაცა ხო არის ეს შემთხვევით ქონია кейსების მიხედვით ვამბობ. რაღაცა ეჭვი გაქვს, რომ აი ყველაფერს იდეალურად აკეთებს, მაგრამ რაღაცა აქვს, რომ ვერ მენდობთ. ანუ ეს არის შეგრძნება, როცა შინაგანად ადამიანებს გვაქვს მართლა ეს ინტუიციად წოდებული, აი ქვეცნობიერი, ინტუიცია რა არის? ქვეცნობიერი იჭერს სიგნალებს, უბრალოდ ეს არ არის გაცნობიერებული და ინტუიტურად მე ნელ-ნელა აღიგდებს და შენ გონია, აი რატომ გონია, აი როგორ მეგონა და ეს ესე მოხდა. რეალურად შენ უბრალოდ სიმართლე გაგილტრე ცნობიერიდან, მაგრამ ქვეცნობიერმა ის დაიეკა. ამიტომ ინტუიტურად თუ შენ თვლი რომ პარტნიორს არ ენდობი და ამის გიჟად ხდიან, მე გეტყვით რომ ამას რაღაც სარჩული აქვს და რაღაც მიზეზი ყოველთვის აქვს. ოღონდ არის შენ გამოდის ეს პრობლემა თუ ისევ რაღაც უკეთდება. აი მაგას ვამბობ, შეიძლება პარტნიორიდან მოდიოდეს. ხვდებით, ანუ შეიძლება პარტნიორი იდეალურად თამაშობს, ახლა იგი ხო არ არის გამომრიცხული რომ ადამიანი ვარ და თამაშობს, ან თამაშობს რა გონია მართლა რომ ესეა, მაგრამ თურმე ესე არ ყოფილა. ეს შემთხვევაც არსებობს. და არის მესამე შემთხვევა, როცა იდეალური შემთხვევა. ადამიანი თუ ჯანსაღ გარემოში გაიზარდა, აქვს ჯანსაღი ფსიქიკა, განვითარებისკენ არის მიდრეკილი, ის უბრალოდ ენდობა ადამიანებს. ეხლა უბრალოდ ენდობაში მას არ ვამბობ, რომ პირდაპირ ხედავ, რომ შენ ძალიან მიყვარხარ, ეხლა ესე გეუბნები, მაგრამ ეს არის სახით გიყურებ. ეხლა ნდობა არის ნიშნავს, შენ ასეთ სახიას უნდა მენდო. მენდობაში გულისხმობ ობიექტურ ნდობას, როცა გაქვს მიზეზი, იმისი და არგუმენტი, რომ ენდო პარტნიორს, ხო? მაგრამ მე გეუბნებით, როგორ რაღაცა დარღვევა ნდობის არის ზუსტად ეგ, რომ ანუ არ არსებობს დედამიწაზე საბაბი, რის გამო შენ არ უნდა ენდო, მაგრამ შეიძლება ის არ ენდო. ეს უკვე არის დარღვევა, რაზეც მე მოკლედ გვექნება შეხება ნაწილობრივ და ძალიან მნიშვნელოვანია. თოფურიას აი ვიდეო და სულ ჭეშმარიტების წინაშეც ყველაზე დიდი ალბათობა უნდა გვექნას, იმიტომ რომ ადამიანი ვერ ეგუება იმას, რომ ეს სულ ჭეშმარიტება შეიძლება ესე იყოს და იქაც ჩდება, რომ აი თეთრია, იქაც ჩდება, აი პირველი თეთრია თუ არა. რა თქმა უნდა, ეს ზოგადად ის ფაქტორი არის, იმიტომ რომ არავის არ ვარჯერებ ყველაფერი იდეალურად და სამართლიანად კეთდება ადამიანის კონდირებაში. და ეს ძალიან ხშირად პრინციპში ალბათ იმიტომ რომ იდეალურად არც არაფერი კეთდება. ეგ ფაქტში არის დიდი რეალობა. სამყარო თვითონ არ არის იდეალური, შესაბამისად ადამიანები ვერ ვიქნებით იდეალურები და ყველაზე საოცრება არის ადამიანის არაიდეალურობა. იდეალური ადამიანი იქნებოდა ემოციებისგან დაცლილი ადამიანი, რომელიც იქნებოდა მუდმივად ანუ რობოტი იქნებოდა იდეალური ჩვენი აღდგენით. და იაპონელები ამ რობოტებსაც ქმნიან, ისინი ქმნიან იდეალური, აი იდეალური IQ, იდეალური ემოციური ინტელექტი, ყველაფერი თუ იდეალური გექნა, ადამიანი ვერ იქნება, იმიტომ რომ ადამიანი იმიტომ ხარ რაღაც ნაკლები გაქვს. ეგ ნაკლი არ არის. ადამიანური მახასიათებელია, რასაც ჩვენ უბრალოდ რატომღაც ნაკლად ვთვლით ხოლმე. ისიც იმიტომ, რომ აი ნახეთ, სად გავდივართ ახლა ჩვენ. აი ამ წყვილის ისტორია მოგიყევით და გეტყვით რატომ მოგიყევით ესეც. ამ გოგოს ჰქონდა ისი პრობლემა გეტყვით. ამ გოგოს ჰქონდა საკუთარი თავის მიმართ უპატივცემულობა, საკუთარი თავის მიმართ უდობობა. მაშინ როცა იყო ძალიან ლამაზი გოგო, ძალიან ჭკვიანი გოგო და ობიექტურად რო შეგეხედათ, ფიქრებით, რომ ამ ადამიანს ეს პრობლემა რატომ აქვს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, მას ჰქონდა ეს პრობლემა.
ნუ ეს პრობლემა იყო ოჯახიდან წამოსული, მამასთან ჰქონდა დარღვეული ურთიერთობა, შესაბამისად პარტნიორებთანაც ზუსტად გადმოიტანა ის ურთიერთობა, რაც ჰქონდა მამასთან. და ამასაც აუცილებლად შევეხები რა გავლენა აქვს იმას მამასთან როგორი ურთიერთობა ჰქონდა გოგოს, დედასთან როგორი ურთიერთობა ბიჭს. იმიტომ რომ საპირისპირო სქესთან პირდაპირ განსხვავდება ეს ურთიერთობა. თუ რამე დარღვეულია პარტნიორებთანაც იგივე პრობლემა, ამიტომ ნახეთ როგორი რაღაცა თუ დედა არ ენდობოდა მამას, ან მამა არ ენდობოდა დედას, შვილებს აქვს იმის ტენდენცია რაღაცა დოზით, რომ აუცილებლად ჩემს გადაიტანო. და რატო აი ესეც ახსნათ ახლა, ხო რატო? იმიტომ რომ პირველი მამაკაცი, ვისთან შეხება ჰქონდა და ვის დაინახე იყო მამა, პირველი ხალი, ვისთან შეხება ჰქონდა და ვის დაინახე იყო დედა. ანუ იდეალები და პირველადი ხატები იყო დედა და მამა. და თუ ეს პირველადი ხატები უკვე დაიღვა იმითი, რომ მათ ერთმანეთის მიმართ არ ჰქონდათ ნდობა, რა თქმა უნდა, შენც უკვე სხვა ადამიანის მიმართ ლოგიკურია რომ არ გიქნება ნდობა. იმიტომ რომ შენ ისწავლე რომ თურმე თუ ვიღაცას ენდობი, იმან შეიძლება გატკინოს და ეს ინტროვერტი თუ გადაიყვება ადამიანის მიმართ და ოჯახში, ეგეთ ოჯახში თუ იზრდება აუცილებლად გადაიყვება სამწუხაროდ, მერე ეს რა გიშლის ხელს სანამ პარტნიორი არ ყავს და გადასარევად შეიძლება ვითარდები, არანაირი პრობლემა არ გაქვს, არ კომპლექსები არ გაქვს, თავდაჯერებული ხარ, მაგრამ დაგასტუკებს ეს პრობლემა იქ, როცა გაგიჩნდება პარტნიორი. აი შეიძლება ეს პარტნიორიც ყავს და ცოტა უმტკივნეულად გადალახებ სხვა кейსებს ვყვები ახლა, მაგრამ მივიდა ქორწინებამდე საქმე. აქ წამოყობს თავს პრობლემა. ანუ მე რატო ვამბობ, შეიძლება ჩვენ რაღაც პრობლემები გვაქვს და რაღაც დარღვევები, მაგრამ არ არის აუცილებელი ცხოვრების ყველა ასაკში და ყველა ეტაპზე ყველა პრობლემა ერთდროულად წამოიჭრას. სანამ ამ პრობლემის წამოსაჭრელის სიტუაცია არ შეიქმნება, იქამდე ჩვენებრივ ცხოვრობთ, იმიტომ რომ დაივიწყა თვინმა, იმდენად ჭარბი ინფორმაციები შემოდის და ემოციები ჩვენში, უბრალოდ მიიძინა ამან, თორე იმას არნიშნავს, რომ სამდომოდ დაიძინა, ხო? და ეხლა ჩვენ ვაპარაკობთ რაზე, როგორი უნდა იყოს იდეაში ურთიერთობა და იდეალური წყვილი, ხო? იდეალური წყვილი, ბევრი ლაპარაკი რო არ გავგრძელოთ, უნდა იყოს როგორ იცით? ორივე უნდა იყოს პიროვნება, რაც თქვენ ვქნათ. და ზოგადად რო პირდაპირ ეს დაგვეწერა, ამის დაწერაც აღარ მოგიწევდა. იმიტომ რომ უკვე მოიაზრებს ეს ყველაფერი იმას, რომ თუ ერთიც პიროვნება და მეორეც პიროვნება, არასდროს პიროვნებას არ ჩაყოლავს. იმიტომ რომ რატო გეტყვით? თუ მე ვიცი ჩემი პირადი სივრცე რა არის და ჩემს პირად სივრცეს ვიცავ, მე შესაბამისად ვიცი რამდენად ტკბილია პირადი სივრცე. შესაბამისად მე რადგან ეს ვიცი ჩემს თავზე, ვისაც რა თქმა უნდა. ასევე მე თუ ჩემი სხეული მიყვარს, ბუბლი, მიყვარს ჩემი თავი, იმიტომ რომ საკუთარი თავის სიყვარულს პირველ რიგში რაში გამოვხატავთ? სხეულებრივ მოვლაში. სხეულს თუ უვლი, დადიხარ იოგაზე, ვარეჯიშობ, პირდაპირ კავშირია იმასთან, რომ შენ გიყვარს საკუთარი თავი. თორე წარმოგიდგენთ, რომ მთელი დღეები თუ სახლში ატარებ და განადგურებული ხარ ოფიციალურად ფიზიკურადაც და სულიერადაც, და რომ კითხო გიყვარს, რა თქმა უნდა, მე მიყვარს ჩემი თავი. რაში გამოიხატება ის შენი თავი გიყვარს, ხო? იგივეა. შენ თუ არ იცი როგორ ასიამოვნო შენს თავს, ანუ როგორ დაუკმაყოფილო სურვილები, ელემენტარულად გეტყვით. ძალიან გინდა ნაყინი და რაფრით არ გაიმეტებ. შენ შესაბამისად არ იცი როგორ ასიამოვნო პარტნიორს, მაგრამ ნაყინს აფიქრობ ელემენტარული საკუთარ თავს, მაშინ როცა გინდა. რაზეა ხო საერთოდ საუბარი? ან არ ვიცი 1000-ში ერთხელ გინდა ტაილანდური მასაჟი და გენანება ფულის გადაყარა. პირიქით. ცოტა გადადე ისიამოვნე, იმიტომ რომ ბავშვსაც ძალიან მოსწონს მოვლილი და ბედნიერი დედა და მოვლილი და ბედნიერი მამა. რატო ამბობთ ამას? თუ შენი თავი არ გიყვარს, უბრალოდ ის კი არ არის პარტნიორი არ გიყვარს, ან მეგობარი არ გიყვარს, მაგრამ არ იცი როგორ გიყვარდეს. არ იცი როგორ გამოხატო, იმიტომ რომ შენს თავს ვერ გამოუხატავ. ყველაზე ინტიმურ და ყველაზე ახლო ადამიანს, შენს თავს. მაშინ გაასაუბარია იმაზე, რომ ჩვენ გარდა სხვები, ყველა სხვები არიან. ხო? ვინც ანუ შენს ტვინში არ ზის და შენს გულში არ ზის და შენს განცდებს ვერ კითხულობს ისევე როგორც შენ, ყველა უცხოა, ხო? გინდათ მეუღლე, გინდა შეყვარებული. ყველაზე ახლობელი ხარ შენი თავისთვის. მესამე, მე თუ ჩემს თავს არ ვემეგობრები, არ ვიდაქალები, ან არ ვეძმაკაცები. მაშინ როგორ შეიძლება რომ მე კარგად ვემეგობრო სხვა ადამიანს, არ კარგად ვეპარტნიორო სხვა ადამიანს? ელემენტარულად არ მეცოდინება როგორ გამოვხატო ადეკვატური ემოციები, რაც ურთიერთობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. და გეტყვით რატო? აი მაგალითად, ამ ჩემს კვლევაში ერთ-ერთი სიტუაცია არის ესეთი, შენ ხო გაქვს შევსებული გემახსოვრება, მოკლედ არის ესეთი სიტუაცია, რომ არის ქალი და კაცი, ქალი რაღაცაზე არის, ანუ რაღაცაზე აშკარად დარდობს, მაგრამ ხმას არ იღებს. კაცი ცდილობს რომ ეხვეწება მითხარი, იქნებ რამე გავაკეთოთ, პრობლემა ერთად მოვაგვაროთ, მოკლედ ხდება დასაცვლიდან, მაგრამ ქალი არაფერს არ ეუბნება. და წერია იქ სიტუაცია, ანუ ერთი სიტუაცია არის, ქალი როგორ უნდა მოიქცეს ასეთ სიტუაციაში, მეორე სიტუაცია კაცი როგორ უნდა მოიქცეს.
და თქვენ როგორ ფიქრობთ ისე საერთოდ პასუხებს? თქვენ როგორ ფიქრობთ? აი არის ესეთი სიტუაცია, როცა ქალს აშკარად აქვს პრობლემა, ცოლ-ქმარს, მაგრამ ქმარს არ უმხელს. ქმარი ყველანაირად ცდილობს, რომ ათქმევინოს, მაგრამ ცოლი ცოცხალი თავით არ ეუბნება. პირველი სუბრაკობა. არის პირველ რიგში თავის თავს აზარებს ეს ქალი, ხო? თავისა გასმილობით გასნას რეგულარი ვისა. ეგ შეფასება. პირდაპირ, რა უნდა გააკეთო? არა, ისე გააჩნია, რომ მიიღებს რელის აბას და შეიძლება იკავებს ეს ქალი. როგორ მიიღებს ეს კაცი ამ კი ბატონო, ანუ შეიძლება პარტნიორში იყოს პრობლემა. კი ბატონო, არის ერთ-ერთი არის ეგ ერთ-ერთი საბაბი. კიდე როგორ შეიძლება რომ მოიქცეს? კაცმა თუ ქალებმა? ქალებმა მითხარით, ქალები როგორ უნდა მოიქცნენ, კაცებმა მითხარით, კაცები როგორ უნდა მოიქცნენ. მე მოუყვებოდი მაგრამ. თქვენ მოუყვებოდით მაგრამ. ძალიან კარგი. წესით სწორია. წესით სწორია. თუ დროში არჩიო, როდის უნდა მოუყვე. დროში არჩიოს ცოლმა, როდის უნდა მოუყვეს. ხო, მაგრამ დედამთლებას მარტივეს, იცის რა დროს რა უნდა უთხრას. თუ წესკაც შემოვიდა აღარ ისეთი უძაო პოლიტიკოსი. მე ვფიქრობ ეს დიპლომატია. ტაქტიკა დიპლომატია, გენახოთ. ძალიან დიდი. ასეთია ისე ნდობა არ აქვს, რადგან არ ეუბნება. ერთ-ერთი ვარიანტი ნდობა არა. კი ბატონო, შეიძლება. შეიძლება თუ ენდობი რატო არ იქნება? არა, შეიძლება ვთქვა, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ დროს აღვნიშნებია, იმიტომ რომ თუ რა ესეთი მძიმე გადასატანია, გამიზიანებულ ადამიანთამა ამისი უაზრობა. ანუ მაგალითად ძალიან დავრილი თუ მოდის სამსახურიდან არ უნდა ატაკო. ესეთი ვარიანტი ხო? როგორც კონფლიქტის რთული სიტუაცია, კიდე დამატება არ უბრალოდ ისეთი რომ სხვადასხვა თამარ, აი შენასაც ამბობ კონფლიქტის ერთ-ერთი წამოწყები ვარიანტები ცით რა არის? როცა უძილობის დროს დავეტაკებით ხოლმე პარტნიორებს. აი გამოუძინებელი რომ ადამიანი გარი გაღიზიანებული და აი იცი რომ თქვა გაათენა რაღაცას წერდა და შენ კოდალასავით რო უკაკო. მაგრამ უშუალოდ ხალი იქნება კაცი ანუ კოდალასავით კაკოს. ერთ-ერთი ფაქტორი არის უძილობა, რაც იწვევს ხოლმე პარტნიორებს. არა, თუ კარგი პარტნიორია ყოველწუთში, ყოველ წამს, თუ მომეჩი თქო და იყოს გზად შენთვის, ხო? თუმცა სხვათა შორის, აი ნახეთ, აი ეხა გადავედით ძალიან საინტერესო საკითხს. გუშმური აი ეს სწორია მაგრამ. ზუსტად ეგ უნდა მეხაი. გუშმური ხასიათი ეგეც. არა. გუშმური უნდა ვიყოთ აუცილებლად, იმიტომ რომ სულ კარგ ხასიათზე ფიზიკურად ვერავინ ვერ იქნება. ანუ ვთქვით ახლა რატო ამბობ გეტყვით. ემოცია გვაქვს იმიტომ რომ სიტუაციურად ადეკვატური ემოცია უნდა გამოხატო. თორე წარმოიდგინეთ, არ ვიცი, მიდიხარ ვიღაცის გასვენებაში და მოკვდის ისინით. ეს არის ანადეკვატური ემოცია. ამ პირიქით ამსარსო დაინახო არ და ამ პირიქით ქორწილია და შეკიდები. არ პირიქით, მაგალითად ქორწილია და შენ მოკვდი ტირილი. თქო, ეს იყო არა გლობიარე ტირილი, არამედ ტირილი სიცილით, იმიტომ რომ რაღაც ისეთენაზე ტიროდნენ, რომ აი მაგაქცია და არ ხო, ეგ სხვა საკითხია. სხვა შორის მაგას ქვია დიფლექსია, იცი? თავდაცვითი მექანიზმი. არა, ტექსტებსაც ისეც ყვებიან დასავლეთ საქართველოში იციან რომ რა პრინციპებსაც მეჩასმა უყარდა და როგორი მარცნიდა სხვათა შორის ეგ არის დიფლექსია, მეგობრებო, თავდაცვითი მექანიზმია ერთ-ერთი, როცა სახეცვლილი ემოცია გაქვს საპირისპირო იმისა, რაც უნდა გქონდეს. ანუ ნაცვლად, ანუ იმას კი არ ნიშნავს, თქვენ გამიხარდათ, რომ ის ვიღაც ადამიანი გარდაიცვალა. უბრალოდ ეს არის თავდაცვითი მექანიზმი, კი განვიცადე, მაგრამ ჩამერთო დიფლექსია და ნაცვლად ტირილისა ვიცინი. აი ნაცვლად ციცილისა ტირი, ასე რომ ვინმეს თუ გავს გამარებაში დაინახოთ, არ იფიქროთ, რომ გიჟია, უბრალოდ თავდაცვითი მექანიზმია დიფლექსია. გამოხატოთ ამას. ეს დარღვევა არის. როგორ? ეს დიფლექსია დარღვევა. არა, დარღვევა არა, ფსიქიკის თავდაცვითი მექანიზმია, ისევე როგორც მაგალითად პროექცია. უბრალოდ ფსიქიკა რაღაც მომენტში ვერ გადახარშა, რაღაც არ აწყობდა და ამიტომ ჩაერთო უცებ დიფლექსია. თორე დარღვევა არ არის, უბრალოდ ეს არსებობს, ფაქტია, რომ არსებობს დიფლექსია. ზოგს აქვს, ზოგს არ აქვს. რაღაცას ყვებოდი, ოღონდ აზრი გავიქცა. ეხლა ვიქნებ რას არის. როგორ ამას მაინტერესებს ნამდვილად აი სიტყვაზე არ ვერ თანხდებით ამას სტილზე ხო როგორ უნდა გამოიბირო ასე ვთქვათ ეს ადამიანი რომ იცი რომ შენი აზრის სტილი ნამდვილად სწორია ხო აი გადმობირებასთან გვაქვს ზუსტად პრობლემა მე ესეთი ამხელა შესავალი იმიტომ გავაკეთეთ აი ამ ყველაფრით რომ იქით კი მივიდივართ რაც ახლა თქვენ თქვით იმიტომ რომ
თუ ორი პარტნიორი არ არის პიროვნება შემდგარი ან არ უნდა შედგნენ პიროვნებად, მაშინ ხდება როგორი რაღაც იცით? ვერც ბავშვი და ვერც სხვა მნიშვნელოვანი სიტუაციები შენ ვერ გაიძულებს შენს ეგოისტურ სურვილებზე თქვა უარი. ანუ ეს უკვე რას იწვევს, ნახეთ, თუ მე რაღაცებით ჩემს თავში ვერ დავეკმაყოფილე და პიროვნებად არ ვარ შემდგარი და მაქვს მკვდარი ამბიციები, მოდი ესე ვთქვათ, ანუ მქონდა ამბიციები, რომლებიც გარდაიცვალნენ, იმიტომ რომ ვერ დამოვიდანე. რა თქმა უნდა, მე ვარ გაღიზიანებული და გამწარებული, მაგრამ ეს არ მეტყობა ეხლა რომ ვარ გამწარებული და გაღიზიანებული და ხდება როგორი რაღაც. შეიძლება მე შვილის აღზრდის დროს მომიდეს ამ ჩემი რაღაცების დამტკიცება და ავტორიტარი ვიყო. ანუ მაგალითად, არ ვიცი, მოვდივარ სამსახურიდან და დაედოდე დროზე ვისწავლე. აი, ესეთი მშობელი ვიქნები. პირიქით, თუ დედა ჩემი ან მამა ჩემი იყო ზედმეტად მობიერი და არ ვიცი, პარტნიორი იყო მართალი არ იყო, და ხოლმე ძვირფასოში როგორც მეტყვი. ამას მივეჩვი ამის ყურებას. მე ვიქნები როგორი მობიერი დედა ან მამა იცით? ეს ორი ვარიანტი, ან მობიერი ვიქნები ან ტირანი, მაგრამ რადგან ტირანის ერთი ვარიანტი უკვე ახსენით, ეხლა მობიერზე გადავიდეთ. კი შვილო, რაც გინდა ის გაკეთე, კი შვილო, რაც გინდა ის გაკეთე და ბავშვი იზრდება მაუგლის პრინციპით, რომელიც ყველაფერი შეიძლება გაყალყა. შესაბამისად, ბავშვი რო იზრდება, ყოფილა ეგეთი შემთხვევა, ისე კარგად გაუქანებს და გამოუქანებს მშობელს, ეტყვის რომ მოიცა, შენ ეგრე გამზარდე, რომ ყველაფერი შეიძლებოდა. ეს ზედმეტად მობიერი აღზრდა. ანუ ხო ხვდებით, სადამდე იმყავს საუბარი. რატომ არის მნიშვნელოვანი პარტნიორის შერჩევისას ვიფიქროთ არამხოლოდ იმაზე, ჩვენ ერთად როგორ ვიქნებით კარგად. როგორი მამა იქნება ის და როგორი დედა ვიქნები მე. ან პირიქით. ერთად როგორ ვიქნები. ანუ ძალიან რთულია საფრთხე. ძალიან რთულია გეთახმებით. თუმცა ის და მამის აბლოა ეს რა გაუთოცნობერება და გამოუსტელი არის. მე ვერ ვიქნებოდი ვერასოდეს ისეთი იდეალისტი, რომ მაგარი მამა ვიქნები, რომ როდესაც შევეჯახებოდი ცხოვრების რეალობას, ხო? ის სხვა სახეს და წყვილთაშორის აი და ჩემი პიროვნებაზე, მამობის პაპლოა. ნახეთ, რატომღაც გონია მეც დიდხანს მეგონა და ამიტომ გეუბნებით, რატომღაც ადამიანებს გონია, რომ ძალიან რთულია იყო კარგი პარტნიორი და ძალიან რთულია იყო კარგი მშობელი, როცა რთული არ არის და მეტყვით რატომ. ჩვენ ვართულებთ რითი. ბავშვთან ემოცია არ უნდა გამოხატო, ვინ გითხრათ. სწორი ოჯახია იქ, სადაც ყოველთვის ყველაფრის გაზიარება ხდება. ანუ რაც ვთქვით, უჟმურად ვარ, უნდა გავაზიარო, სუდად ვარ, დამეხმარებით, თორე სულ კარგად ყოფნით, ანუ ნახეთ როგორი რაღაც ხდება, ძალიან ბევრჯერ გამიგია და მინახავს. ბავშვებს ზრდიან კოლბაში, ჩვენ იდეალურად ვართ, აი მაგალითად, დედას ეზიზღება მამა ან მამას დედა, ბავშვს ამას არ ანახებენ. და ბოლოს რა ხდება, იცით, და შორდება მშობლები და ბავშვისთვის ეს იცით რა არის? ბავშვისთვის ეს არის საშინელი სტრესი, იმიტომ რომ ბავშვს არ უნახავს პროცესი, როგორ დაიშალა ეს ყველაფერი. და პირდაპირ აჯახებენ იმას, რომ ჩვენ შორდებით, როგორ თქვა ხორთვანდი გიყვარდათ. ეს არაადეკვატურია და რატომ? ურთიერთობა როცა ექნება ბავშვს თვითონ, მას უკვე დამახინჯებული აქვს ის სიტუაცია ოჯახში როგორი ურთიერთობა უნდა იყოს. ის რომ მაგალითად დედას უნდა იყოს ლამაზი და ესე. ზოგჯერ შეიძლება ძალიანაც მინდოდეს თმა მქონდეს, ან ესე და არ მქონდეს დაბანილი. ჩემი უფლება. რომ კვირაში ერთხელ მართლა გამოვიდა. კვირაში ერთხელ ყველას აქვს უფლება, თუ მოვლის სურვილი არ აქვს და აქვს დეპრესია, ყველას აქვს უფლება, ესეც შენი თავის სიყვარულია. იყო ცუდად მაშინ როცა ხარ. შენი უფლება ცუდად იყო, შენი უფლება გაციებული იყო. შენი უფლება, არ ვიცი, იყო ცოტა ისეთი მოთხოვნული, ჩაცმული და აწყობდე მაგალითად შაგიგი გქონდეს. შაგიგი გქონდეს თუნდაც. ანუ ეს არის შენი უფლება. ისევე როგორც კაცის უფლება იყოს უჟმური, წავიდეს მეგობრებთან და გაერთოს, ეს არის შენი უფლება. ეს ბავშვს უნდა დავანახოთ. ანუ მე ხარ რისკები ყავს ლაპარაკში. კი ბატონო, თქვენის რო არ დაიღებს. აი ხო თქვენ საპირისპირო ბავშვი უნდა იცოდეს რეალური სურათი ოჯახში. აი როდესაც დედა ცუდად და ასწავლებს მამის ძვირებს, დედათი მამთი. ეს ბავშვი უფრო ცუდად განაწყობიან მშობლის მიმართ. რა თქმა უნდა, ბავშვი ესიცხებათ მე მამა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ოღონდ აქაც ნახეთ გააჩნია შვილი რომელთან უფრო ახლოს არის. აი ხედავთ იმდენი ლაპარაკა დედამთილის განწყობაზე რომ აინებები რა თქვენი ასე მშვებოდა ეს მამამ შეიძლება და რაღაცა უკვე განწყობა აღარ არ ბები ამის ამაზე მეტი მაგრამ მამა აღარ
ხო და ამან ახლა იმეცხო ცუდი იყო აი რეალური სურათი რო დაანახა დედა. რეალური? არა, ეს რეალური არ იყო. ეს რატო იყო? ხალხი აზრი მოახერხა, რეალობა. ეს იყო იძულება, საკუთარი აზრის მოხდა. ნახეთ რეალური რა არის. მოდი მე გეტყვით, მე რა გძნობდნენ რომ ეხლა მაღალს. გასაგებია. მე გამიგულისხმე რა თქვენით. მე რა რეალურ სურათში იგულისხმება. მე კი აგუთხრა რომ მამა შენი ნაგავია შვილო. ეს ჩემი მოსაზრება არის ნაგავია, მაგრამ ის შეიძლება ნაგავი არ არის. ხო? ამიტომ ყოველთვის ხდება როგორი რაღაცა. ბავშვები ხშირად უყურებენ კონფლიქტს. მშობლები აყურებენ კონფლიქტს, არავინ არ აყურებს კონფლიქტი როგორ მოგვარდა. რეალური სურათია, მაყურებინა რომ აქვს კონფლიქტი პარტნიორთან, მაგრამ ბაგბარებ. ბავშვს ეს ჭირდება. რატო? ბავშვი რო იბადება, ხო ეს მისი კოგნიტური სქემა ცარიელი არის, ხა რომ ვიბადებით, ვიცით როგორ მოვიქცეთ მეგობართან, დაქალთან, ძმაკაცთან, პარტნიორთან, პირველ აემანზე, ტრენინგზე, ლექციაზე არ ვიცით. ცარიელია ჩვენი კოგნიტური სქემა, ამიტომ რომ გამოცდილებები არ გვაქვს და ბევრ სიტუაციაში ჯერ არ ყოფილვართ. და ვაკეთებთ რას? ვსწავლობთ, ვუყურებთ, თვალებში შევძიცებთ, რატო არის ბავშვი რომ რენტგენში გვატარებს ყოველთვის, აი ეს დასრულს ყოველთვის რენტგენში გატარებს, იმიტომ რომ არ იცის, შენ გასწავლოს ყველაფერს. შესაბამისად, აი რო იტყვა ხოლმე, ვაიმე, საიდან ისწავლა ეს გინება. კოგნიტურ სქემაში ნამდვილად არ ქონია შესაბამისად, საიდანაც გაიგო, ვიღაცა ავტორიტეტმა თქვა, ან ყურის მოყვრით, ან მეზობელმა, ან ვიღაცა მეგობარმა და იქიდან აიქცეთ, რომ ჰაერიდან სულიწმინდით არასდროს არ გადმოდის გინების უნარი. შესაბამისად, საიდანაც ხო ისწავლა ბავშვმა და მოხდა, ხო ეს? ამიტომ ხდება როგორი რაღაცა. მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი აღვიქვათ სრულუფლებიან წევრად ოჯახის. ამაში გაიგულისხმება. ეხლა რა თქმა უნდა მე ვსაუბრობ მაინც 2 წლის ბავშვი დასვიცა კონფლიქტის გარჩევის დროს მედიატორი იყოს ეს პატარა ბავშვი. მე ვამბობ უკვე აი ბავშვს ცნობიერება ჩაერთვება და ანალიზის უნარი რო აქვს უკვე. აი რაღაც პირველ კლასში რო შეიყვან იქიდან უკვე ნორმალ შეგიძლია ჩასვა ოჯახის წევრად, თორე იცით როგორ რაღაც გამოვა. თუ შეყოლთვის განარიდება, აი მაგალითად რაღაც მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა ოჯახში. გადი შენ ვერ გაიგებ უფროსები გავიგებთ. აი ბატონო გავიდა ეს ბავშვი. მე მეორეჯერაც გადი შეწადი, ანუ რაღაც პრობლემაა ჩვენ მოვაგვარებთ. ბავშვი უკვე იზრდება ადამიანად, რომელიც ანუ მე შტერი ვარ და მე ვერაფერს პასუხისგებლობას ვერ ავიღებ და ესეთი გადამებული საფრთხეება მთელი ცხოვრება დისკრიმინაცია სხვათა შორის. ჰიპერზრუნველობით გამოწვეული დისკრიმინაცია. ამიტომ არის სწორი, როცა ბავშვს ჩაერთვება ანალიზის უნარი, ყველა მნიშვნელოვან მომენტში ბავშვი უნდა იყოს ოჯახის წევრი. იმიტომ რომ ოჯახის წევრობა რას ქვია, ხო? კი ამ განარიდო, პირიქით უნდა ჩართო. და აი ბავშვებისთვის აი ვერ გეტყვით რამდენად საოცრება და ფუნდამენტურად ძლიერად როგორ ზრდის ეს ყველაფერი ბავშვს, თუ ბავშვს ეუბნებით, ეკითხებით რჩევას. ეხლა არის მომენტები, რომ ისედაც იცი რა უნდა გააკეთო, რამოდენიმე ეს ბავშვის რჩევაზე არ არის ჩემი ცხოვრება აგებული, მაგრამ ის რომ ის ჩათვალო სრულუფლებიან წევრად და პიროვნება და აღიარო, რაც მისი შემდგომი ურთიერთობისთვის სხვებთან არის წამყვანი. აი ერთ კონკრეტულ ტექნიკას გეტყვით, ეს არის დედიკო, აი დღეს მე უფროსთან ვიჩხუბე ესე მოხდა და რას მირჩევში რა გავაკეთო. ეს არის როგორი იდეალური რაღაც ვერ გეტყვით. კომუნიკაცია ბავშვი ჭკვიანებიანი. ძალიან ჭკვიანებიანი, სხვა შორის, ანუ თანამშრომელზე და შეიძლება პარტნიორზე ვერ რაკეთდეს რჩევა მომწეს. არის ზოგიერთი ბავშვი ზედიზედ განვითარებული, დღევანდელი ბავშვები მით უმეტეს. ამიტომ ემოციები უნდა გაუზიაროს შვილს, მამამაც და დედამაც. როცა ბავშვს არ უზიარებთ ემოციებს და ბავშვი ხედავს, რომ თხარ საზიზღარ ხასიათზე, ბავშვს აქვს ეს წესი. ჩემი ბრალია რომ მშობლები გაეყარნენ, ჩემი ბრალია რომ დედაც 4 ხასიათზეა. თუ ბავშვს არ დაბალი თვითშეფასება და თუ ბავშვს აქვს ზედმეტად მაღალი თვითშეფასება თავხედობაში გადასული, რაც ხშირად ხდება სამწუხაროდ, როგორი რაღაცაა, იცი რომ დედას არ აქვს უფლება იყოს ცუდად, ან მამას რა ქვია, ანუ ყოველთვის ჩემ დაკურზე უნდა იცებოთ. ამიტომ ნახეთ რა არის მნიშვნელოვანი, რომ არც ერთი დაემართოს ბავშვს და არც მეორე. უნდა უთხრა რომ დედიკო მე ეხლა იცი რატო ვარ 4 ხასიათზე, ან მამიკო იცი მე ეხლა რატო ვარ 4 ხასიათზე, იმიტომ რომ მოხდა ეს. იმიტომ რომ ბავშვმა ეს ყველაფერი არ დააბრალოს საკუთარ თავს. ეს არის ეპიდაბერ გეუბნებით კონკრეტულ ტექნიკას, როგორ შეიძლება რომ აი ეს კომუნიკაცია დამყარდეს ბავშვთან. ან მაგალითად, შესანიშნავია სადილების და ვახშმების ერთობლივი მოწყობა. თუ ყოველდღე ვერ ხერხდება, მესმის არის ესეთი გადატვირთული გრაფიკი, რომ არ გვაქვს იმის ფუფუნება, დავსხდეთ და ძვირფასი სადილები ვაკეთოთ და ყველაფერი დროც არ არის, ამის ზოგს ფინანსებიც არ აქვს, ამის განარიმის. მაგრამ კვირაში ერთხელ მაინც რაღაცა ტრადიცია უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ტრადიცია, აი
ზოგადად უჯახს ისე არაფერი არ გკრავს, როგორც რაღაცა ერთი რიტუალი, ტრადიცია. მშობლების თაობას ხوارს ხოდა. სულ ერთად მეგობრს და თუ განსამსახური რა უცებად ერთ. და ეს ტრადიცია ძალიან მომწონდა თოფურიას. იმიტომ რომ ზოგან ეხლაც არ იგებ რა ძალიან ცოტა ოჯახი იყვნენ. მე მაგალითად ჩემი ერვაში რაღაც მოგვიდა და მანამდე მოგდაიყვანში. ხოლო სერიალებში ვიყავი. ყველა ცალ-ცალკე არის. აი ამის პეცი იკარგება, იმიტომ რომ ეს არის მოდელოდების ამავდროულად როდის მოვა და როგორც იყო საუზმეს არის. კარგი იყო, მე მიჩვეული ვიყავი, მაგრამ ეს ერთად საუზმე და ძალიან კარგი იყო რა. და რა თქმა ამ ყველაფერს ქონდა თერაპიული ერთად ჭამოთ, ერთად მაგრამ საერთოდ არ არის გვალშია. ეს არის თერაპია. ამიტომ ნახეთ დღეს უკვე როგორ ხდება, იცით? აი ბავშვს რო თავის დროზე არ მიაქცია ყურადღება და უცებ გაიზარდა და რაღაც დრო გამოგიჩნდა და უშვილო როგორ ხარ? რო ეკითხები და არ პასუხობს როგორ არის? ქართულდა ჩემი შვილი, ქართულდა რა უბრალოდ რო გაიყვიძე და მაშინ კითხე ის ნაწილი, როცა გავჭირდებოდი, უკვე აღარ ჭირდებდი. ამიტომ აი დღეს რომ მოდიან უკვე მშობლები ჩვენთან, იცით რა რთულია, როცა აი ეს ემოციური ნაწილი მკვდარია, აი მშობელსა და შვილს შორის იმის თავიდან აღდგენა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ფაქტობრივად თავიდან უნდა ასწავლო ბავშვს როგორ უყვარდეს მშობელი და მშობელს თავიდან უნდა ასწავლო როგორ ეკონტაქტოს შვილს. ამიტომ აი ჩვენ ხო ვითომ არაფერიო ესეთი რაღაცაები. ხო ჩვენთვის ეხლა რა მარტივი რაღაცაა, რომ განა რა არის, ბავშვს რაღაცა დაელაპარაკები, განა რა უნდა მოხდეს ისეთი. თურმე ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ გამარჯვება მოგიძალებს. ეს ყოფილა თურმე იმდენად მნიშვნელოვანი, რომ შემდგომში ბავშვის გამარჯვება, შემდგომში ბავშვის განვითარებას უწყობს ხელს სერიოზული დოზით, ასე რომ ნუ შეხედავთ ერთად ნირთმევას, აი ერთად ჭამას, პურის ჭამას, როგორც იწვიან, ესე ზერებეთ, იმიტომ რომ ოღონდ ეს აი თქვენ რა თქვით, ყოველდღიურად არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ დრო არის ისეთი, რომ ვერც გავაკეთებ, წინა გითხრათ. და ბავშვობაში ჩამჭა ძალიან ძიმე და ვერ ეჩები ხოდა ხოდა და ვახშანი ყოფილიყო ფიზების ყველა მოვიდა და მანამდე ყვდებოდი შეიძლება. აი შეიძლება ეს ტრადიცია ცუდად გახსოვს. ვიცოლა ყავი და მე ისეთი ვიყავი დიდი ვიყავი და ასალა 13-14 და ვიცოლა მოვიდა და ეს ვიცოჩებს ისეთი იყო ხოლმე და კი მაგრამ გამოგო შეწავდი მე და შეწავდი და რაღაც ანუ საღამოს ყველა შეიკრიბებოდა ხა 8 საათამდე და ჩვენ ვშიოდა. ნუ ახლა დიქტატურაში არ გადავხდა ტრადიცია რა თქმა უნდა. უფრო იგულისხმება როგორი რაღაც იცით? აი კვირაში ერთხელ კვირადღე ყველას გვაქვს თავისუფალი, თუნდაც საღამო პერიოდი, როცა შეგვიძლია და რატო? აი ჩვენ ახლა ვხედავთ ყველანი წრეზე. წრეზე როცა ხდებიან ადამიანები, იქ ხდება ველების გახსნა იმდენად, რომ გვინდება რომ ვიყოთ გახსნილები ერთმანეთთან, გვინდება რომ რაღაცები მოვყვეთ. შინაური გარემო იქნება. ანუ არავინ, აი წრე ზოგადად როგორი, აი სამკუთხედი არის ისეთი, რომ რამდენიმე წამყვანი ლიდერი წვერია, ხო? აი წრეში როგორია? წრეში ყველას აქვს სიტყვის უფლება, წრეში არ არსებობს ვიღაც ლიდერი და ერთი წამყვანი, წრეში ყველანი თანასწორი. ამიტომ მაგიდის თემა იგივე, როცა მაგიდასთან ხდებით, სადაც რო ახლა ყველა ცალ-ცალკე მივიდეს ერთმანეთთან, როცა მაგიდასთან, აი იდეალური თერაპიული ვარიანტი რა არის? აბა დღეს შემადგენ როგორ ჩაიარა? ყვება მამა, ყვება დედა, რა თქმა უნდა ყვება შვილი. რაც არ უნდა იყოს პუბერტატის ასაკი და ურთულესი ასაკი რო ქონდეს, ესეთ გარემოში ნებისმიერ ბავშვს, რაც არ უნდა მაგარ ბიჭობდეს, ან მაგარ გოგოობდეს, ყველას მომდება რომ გაიხსნას. იმიტომ რომ როგორი გარემოა შექმნილი? ჯანსაღი. ზუსტად ამას ქვია ჯანსაღი გარემო. და არა ის რომ უკვე რომ გაღიზიანებულია, მაგალითად ადამიანი გეკითხება როგორ ჩაიარა შენმა დღემ. არ მოგინდება რომ პასუხო. იმიტომ რომ არ შეიძლება არადეკვატურად აღიქვას, არ ჭუისწავლება დაგიწყოს, ანუ ჩავლილია უკვე დღე და ვიღაც თუნდაც გასწავლის უკვე ჩავლილ დღესთან დაკავშირებით როგორ უნდა მოქცეულიყავი, როგორ იყო უმჯობესი მოქცევა. ოჯახს სჭირდება უბრალოდ მოსმენა. და როცა ესეთი გარემოა შექმნილი, როცა მე მეკითხებიან როგორ ვარ, მეკითხებიან როგორ ჩაიარა ჩემმა დღემ, ოღონდ მეკითხებიან ისე რომ ის აინტერესებთ. როცა მეც მიყვებიან ყველაფერს, უკვე როგორი რაღაც ხდება, იცით, მე მიხარია ოჯახში მისვლა. რამდენი ბავშვია, იცით, აი რომ კითხავ, აი სკოლა უმთავრდებათ მაგალითად დასრულდა გაკვეთილები და ბავშვი არ გადის კლასიდან, რომ იგიწო, დასრულდა გაკვეთილი შეგიძლია წახვიდე, ხო? ბავშვი ნორმალური ხე ჩანსაღი ბავშვი პირიქით კისრის ტექნით გარბის, ოღონდ სახლში გაიქცეს, ხო თუ კარგი გარემო. ბავშვს არ ელოდება სახლში, არც საგილი, არც მშობელი, რომელიც მოეფერება, არ უნდა რომ წავიდეს სახლში. აი კლასელი მყავდა ძალიან კარგად მახსოვს, სხვა შორის სულ მიგვირდა ხოლმე, ანუ აი
ყოველ კისრის ტაფით გავბოდი სახლში. ყოველ წელი ძალიან კარგად მახსოვს ბავშვობიდან, რომ სულ გავბოდი სახლში, მიხარობდა სახლში. ეს ბავშვი აი ყოველს როგორ იცით, ხანსა წავიდოდა და მიდიოდა შუაღამე სახლში და ეთქო კითხე ან რატო აკეთებ ამას, რატო ერგინე სახლში? არც აჭმელი არ მელოდებაო დედაცო გუიან მოდისო და ხა ვისთვის მივიდეო. ანუ ამ ბავშვს უკვე გარღვეული ქონდა ოჯახის შეგრძნება, ის რომ აი როგორ გითხრათ, აი სწორად აღზრდილ ბავშვს რო შეადაროთ, არასწორად უხეშად ვამბობ, მაგრამ აი უტრირებლად არასწორად აღზრდილი ბავშვი, აი იმას რო კითხო რა არის ოჯახი, გეტყვის როგორ ფრაზებს იცით, ეს არის ერთობა, გაზიარება, მოყოლა, მეორე გეტყვის ოჯახი რა არის, რავი. ანუ მეორე არ გიხსენებს, რომ ეს არის რაღაც ემოციური კავშირი, ჩეკრული ერთიანობა, იმიტომ რომ მისთვის ეს არ იყო ესეთი ოჯახი. ვალდებულების გულიზებუნებია სახში, რაღაც აი ესეთი მომენტია იმისთვის. და შეიძლება ის მომენტიც არის, რომელსაც მოიტანა, იმიტომ რა ვიცი ხა უმრავლესობამ როარ იმუშაოს, ხსნიან იმიტომ რომ არ იმუშაოს, ამიტომ ბავშვი მარტო გამიძაბავ ვიცი, ბავშვი მარტო გამიდის სახში, თუ დახვდება საჭმელი გამოიღებს ჭამს და ანუ იმდენად პატარა თუმცა ნახეთ, აი რა კარგი თემა წამოჭერით. ახლა ეს უკვე თანამედროვე პრობლემა, რაც თქვენ ხა წამოჭერით და ბარები ესეც გაბიაროთ, რადგან ახსენეთ. ესეც ახლა როგორი მომენტია, იცი? თაობა რო იზრდება, ამათვის უკვე აღარ იქნება ის ოჯახის თემა, მე აქამდე მივდივარ. ვერ გეტყვით, აი გეტყვით, ახაც გეტყვით. ბავშვმა უნდა იცოდეს, რატომ მიდის მარტო და რატო აკეთებს ამას მარტო. აქ უკვე ორი ვარიანტია. თუ მე ვარ უგულებელ ყოფილი ბავშვი, რომელსაც მშობლები გასულებიანი, მაგრამ კაციშვილი არ მიხსნის, რატო ვარ სახლში მარტო. ანუ არ ვიცი, რატო ვარ სახლში მარტო. კოგნიტურ სქემაში მიჯდება, რომ მე ვარ მოსაწყენი, სულელი ადამიანი, რომელიც ვერ გაინტერესებს საკუთარ მშობლებს, ამიტომ ჩემგან გარბიან. შესაბამისად, მე თუ არ გოგო, ყოველთვის ჩავთვლი, რომ ბიჭები ჩემგან გაიქცევიან, იმიტომ რომ ვერ დავაინტერესებ ვერაფრით, მე თუ არ ბიჭი, მეგონება რომ გოგოები და ძმაკაცები და ყველა გაიქცევა ჩემგან, იმიტომ რომ მე ვარ უინტერესო. თუ არ მიხსნიან და არ ვიცი რატო ხდება ეს ყველაფერი. თუ ამ ყველაფერს მე იმიტომ ვაკეთებ, რომ ვარ უგულებელ ყოფილი. და მეორე ვარიანტი. თუ მე ვიცი, რომ მშობელი გასულია, იმიტომ რომ თვითონ განვითარდეს, მაგრამ რომ მოვასაღამოს, ყველაფერს მომიყვება და თუნდაც ერთი საათი, როცა მე მასთან მექნება ურთიერთობა, მე თავს ვუჩნობ სრულყოფილ ადამიანად, თანასწორ ადამიანად. თუ მე ვიცი, რომ ის არის სამუშაოდ, ჩვენ სახლში გვჭირდება რა თქმა უნდა თანხა, დედაც მუშაობს, მამაც მუშაობს. პირიქით, ძალიან თავდაჯერებული ვარ, რომ ყავს ესეთი მშობლები და მეორე, ვარ დამოუკიდებელი. ანუ ხვდებით, ამ საჭმელს რომ ვიზადებ მე მარტო, ეს არის უგულებელ ყოფილი ბავშვი, თუ ეს არის დამოუკიდებელი ბავშვი. თუ არის დამოუკიდებელი ბავშვი, შესანიშნავია, იმიტომ რომ ჩათვალეთ, რომ საყრდენი აქვს ბავშვს. და აი 18 წლის რო გახდება მაგალითად, ის უკვე იქნება ჩამოყალიბებული, მართლა სრულწლოვანი იქნება. რომ დღესდღეობით ახლა ნომინალურად არის ეს სრულწლოვანი ვარდმოც, თორე ნომინალურად არის ეს ყოფილი, ანუ 18 წლის ბავშვების უმეტესობა არ არის ზად იმისთვის, რომ იყვნენ 18 წლის. იყვნენ თანასწორები, იყვნენ ზრდასრულები. ეშინიათ ზრდასრულობით და რატო არის? კიდევ საინტერესო თემა შევედი. როგორ უნდა დავაშინოთ ბავშვი? ანუ რა უნდა გავაკეთოთ თქვენი აზრით იმისთვის, რომ ბავშვს გაზრდა არ უნდადეს? ან რატომ შეიძლება ბავშვს არ უნდადეს გაზრდა? რაც ჩვენს ქვეყანაში მინდა გითხრათ, რომ ის სტატისტიკურად რომ გამოვთვალოთ, ადამიანებს აქვს გაზრდის სერიოზული პრობლემა და თუ გაზრდის სერიოზული პრობლემა აქვს, იქ რაზე ალაპარაკი, რომ პიროვნული ზრდას უბრალოდ ვერ მიაღწევ. განვითარების გულის ხო გასაში? აი პიროვნული ზრდა, როცა მე მეშინია, როცა მემატება ასაკი და არ ვიცი როგორ გავიზარდო. პიტერ პენის სინდრომს რასაც ვეძახით, ხო? პიტერ პენობაში ჩარჩენი. კიდე დისმენ. შეიძლება ის ანუ მას მოუწევს მე ეკონომიურად ზრდა, ანუ მას მოუწევს ეკონომიკური დამოუკიდებელი იყოს ეკონომიკურად. და მშობელზე არ იყოს დამოუკიდებელი და თავად გააკეთოს ის, რასაც უკეთებს მაგალითად მშობელი 17-16 წლის ასაკში. და ამის შეიძლება ეშინოდეს და არ ნახოს სამსახური, განათლება სათანადო არ ქონდეს და შემდეგ ამას წინაპირობა რა თქმა უნდა სამუშაო ისეთი ვერ ნახოს, ან არ ისწავლოს, მაგრამ ვერ იმუშაოს, ან არ უნდადეს რა აი ამ ფილტრებს რაც თქვენ დაასახელეთ, რა იწვევს? ანუ კიდე აქ მაგას ხო, შესაძლებელი რაღაც, რაც იწვევს აი ამ ფილტრებს. რა შეიძლება იყოს კიდე ის ფილტრი, რასაც მშობელი ამასაც უყურებს და თუნდაც მაგალითად ხელმოწარმი როგორია? აი როგორია ხელმოწარმი მშობელი? ანუ რომელ ადამიანი რომელიც მიდის უსწუნებს, ანუ მშობელი რომელიც რაღაცებს აღუსრულებს ბავშვს და ეწუნება რომ სამსახური არ მაქვს. ისეთი რომ აი ნამიკო რაღაცას გიყიდო და გაგიკეთო და ანუ არ დგას თვითონაც რაღაც მყარად არ არის. რა ვიცი, მე სულ ასე მგონია ხოლმე, რომ ის რაღაცა მყარად არის და სულ იმიშიში აქვს, რომ ის სამსახური თუ დავკარგუშველად არჩევით შილები, რაღაც ესეთი. ანუ არის ეგეთი კატეგორიის კაცები, რომლებიც ეს ძალიან ბავშვთანაც აქტიურად
თუნდაც შეიძლება აქვს საშუალება, მაგრამ რაღაცა დაუსრულებელი ბავშვი და იმით ხსნია, რომ აი ამიტომ და ამიტომ. და ამ ბავშვს უკვე შიშია კარგი. და მაგის საპირისპიროსაც გეტყვით, ბავშვები, რომლებიც მოსყიდულები არიან მშობლების მიერ მატერიალური ნივთებით. მაგალითად აქვს ბოლო თაობის კომპიუტერი, ბოლო თაობის მობილური, ყველაფერი ბოლო თაობის აქვს, მაგრამ ბავშვი ნახატში მიხატავს, რომ საერთოდ ემოციური კავშირი არ აქვს მშობლებთან. მერე მე მივდივარ და ველურები ამას მშობლებს. ყველაფერს უკეთებთ, რატო? მე რომ არჩევთ ხოლმე, ყველაფერს უკეთებ რას? ყიდულო? ბავშვი მოისყიდე? ბავშვი კი მოისყიდე, მაგრამ ბავშვის პიროვნება იცის, რომ ბავშვს არ უყვარს მშობლები. ბავშვს არ უყვარს ის, ვინც მას მატერიალურად აკმაყოფილებს, მაგრამ ემოციურად ვერ, ამიტომ რომ მაწანწალა რასმუსი თუ გაქვთ წაკითხული ასტრიდ ინგრენს, ჩვენ გვაქვს ფსიქოკლუბში გარჩეული თუ გახსოვს. გაქვთ იმეც წაკითხული? აი თუ ხვდები რატო ახსენე მაწანწალა რასმუსი? გაგვიზიარი, აბა რატო ახსენე ახლა მაწანწალა რასმუსი? ბავშვის ახლა გამიქცევა ბავშვი და ეძებს იდეალურ მშობლებს და ერთი მაწანწალა კაცი შეხვდება, რომელიც ეხმარება მას ამ მშობლების ძიებაში და როდესაც იპოვის მისთვის იდეალურ მშობლებს, რომლებიც შეიძლება ყველანაირად დააკმაყოფილონ, ის ირჩევს, რომ მაწანწალასთან დარჩეს, იმიტომ რომ მასთან ეს ემოციური ურთიერთობები უკვე ჩამოუყალიბთ. კი ბატონო. ანუ ბავშვისთვის მატერიალური არის ძალიან მიათასე ხარისხოვანი და ის სათამაშო რასაც ყიდულობა არ ინტერესებს. მას უნდა რომ იმ სათამაშოთი შენთან ითამაშოს. და დღესდღეობით რას ვაწყდებით? ბავშვი, ნახე რა ყველა დათვიმობიერე დაუგდებთ ამას გავდივარ წოთანში. ბავშვი თვითონ უნდა ითამაშოს, არ ვერ წდება ყოველთვის რა დაუკეთოს ამ შენ დათვის. ამიტომ რატო არის რომ ბავშვები 1-2 ცალი სათამაშოთი ბედნიერები არიან ისეთ მშობლებთან, რომლებიც ითამაშებიანაც და რატომ არის რომ ბავშვები, რომლებსაც ყველაფერი აქვთ, ვერ წარმოიდგენთ როგორი უბედურები არის. ეგეთ ბავშვებთან მაქვს შეხება და ხებტო გიზიარებთ ამას. ბავშვები, რომლებსაც მატერიალურად ყველაფერი აქვთ, მაგრამ არაფერი არ აქვთ საყრდენისთვის. ანუ მატერიალური საყრდენი ვერ იქნება, რასაც გაყიდი, რაც ფულით იყიდება და იკიდება, ის არ არის საყრდენი. ისა ვერ იქნება საყრდენი, იმიტომ რომ გამოცვლადია, გაფუჭებადია. კომპიუტერი რო გაფუჭდეს, ანუ შენი პიროვნება ჩამოინდრევა, ან ტელეფონი გამიტყდეს, შენი ფუნდამენტი დაიშლება. ამიტომ ბავშვი უფრო უნდა აი ზედაპირული გარეგანი რაღაცები კი არ ჭირდება ბავშვს იმისთვის რომ პიროვნება დაშენდეს. შიგნით უნდა ჩაუდო რაღაცები. ანუ რა, ემოციური გაზიარება. აი რა შეგვიძლია ბავშვისთვის გავაკეთოთ ყველაზე დიდი. ბავშვისთვის ყველაზე დიდი რა შეგვიძლია გავაკეთოთ, შენ რაც ხარ ის იყავი მის წინაშე. ამითი ასწავლე რომ თვითონაც იყოს ის რაც არის და რატო გეტყვით. ბავშვისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია რას ვეუბნებით და უფრო მნიშვნელოვანია რას როგორ ვიქცევით, იმიტომ რომ ანუ საუბარი არ არის მისთვის აი მისაბაძი მოდელი, მისთვის არის ქცევა მისაბაძი მოდელი, როგორ იქცევი. იმიტომ რომ ახლა შენ თუ ბავშვს ეუბნები რომ იყავ ის ვინც ხარ და არასდროს არ შეგეშინდეს შენი თავის გამოხატვის. მაგრამ ამ დროს ცოტა ხანი გავა და ანუ რაღაც სიტუაცია იყო რომ შენ დაიჭამე, შენი ხორცი, მაგრამ ვერაფერი ვერ თქვი, იმიტომ რომ ვითურმე არ არის ვინც ხარ. ან ეჩხუბები ვიღაცას და გამოდიხარ და მე იმაზე კარგ სამობაც. ხო ხვდებით, ანუ ბავშვს გურებთ, twins იმ კუთხით რომ ვეღარ გაიგო, ნათქვამს დაუჯეროს, გაკეთებულს დაუჯეროს, შენ დავიჯეროს თუ რას დაუჯეროს. ამიტომ ყოველთვის რატო გეუბნებით? აი შვილის აღზრდის დროს ძალიან რთულია მუდმივად თავის კონტროლი. იმიტომ რომ ესე უკვე მშობლობა ხდება ძალიან რთული და მშობლობა ხდება ტვირთი. იმიტომ რომ შენ უარსამობ იყო შენი თავი. უარსამობ როგორ? ვარ ცუდ ხასიათზე, მინდა ვიღიმე, ხა როგორია საზღარ განწყობაზე, ხარ მიდი და გაიღიმე. არ არის ხო ეს მარტივი. არც უნდა გააკეთო ეს. ამაზე ერთხელ და ორჯერ გააკეთებ, მაგრამ უკვე რა გამოვა, იცით რომ საკუთარ ოჯახში თამაშობ, როლს თამაშობ, როცა როლს არ უნდა თამაშობდე ოჯახში. როლი შეგვიძლია ვითამაშოთ აი აქ. ლექციაზე შეგვიძლია როლი ვითამაშოთ. თუ არ გინდა სიტყვაზე ატკინო გული შვილს, აი შენ ესე ცუდი ხასიათი. მოდი ესე ვთქვათ, მოდი კოლბაში არ გავზარდოთ. აი გეტყვით რატო? მე კან არ მესმის ურთულესია ბავშვი ტირის ღრიალებს და მიდი და აი რომ ტანტრუმების დროს ვიცით ხო ფსიქოლოგებმა თქვა რომ არ მიაქციო ყურადღება ხარ როგორ ეს ვიღაც მეზობლის ბავშვი ხო ტირის საკუთარი შვილი ტირის მიდი და ეხა აუარე იმას გვერდი და არ მიაქციო ყურადღება. მაგრამ ეს ისთვის გჭირდება ეს უნდა ქონდეს გააზრებული, როცა შენ იცი ამას რატომ აკეთებ, უფრო მარტივი ხდება და ანუ შენ ტირანად აღარ ამოხმ საკუთარ თავს. ეხა როგორი რაღაც ხდება. ჩვენ შეგვიძლია აი ეს გვეწყინა რაღაც სერიოზულად მისგან, მაგრამ მას როგორი არ ტკენო და ეს ჩვენთვის შევინახეთ და არ გავიხილეთ.
უცებ გავიდათ, რომ იგივე სიტუაცია აქვს მეგობართან. და თავის დროზე რომ თქვენ გამოგევლინათ მის მიმართ წენა და კონტაქტში შესულიყავთ და გეთქვათ ეს ყველაფერი, მას ეცოდინებოდა იგივე სიტუაციაში მეგობართან როგორ მოქცეულიყო. ეხლა როცა გავიდა წლები და თქვენ არ მოიქცეთ ეს და არ გაუზიარეთ, მან არ იცის როგორ მოიქცეს ეს სიტუაციაში. და შეიძლება მოიქცეს ძალიან არასწორად. ან მაგალითად ყველასგან მოითხოვოს ის, რასაც აკეთებდა დედა. დედა წენას რო არ გაგუხატავდა, ეგოისტი, ჩამოყალიბდება ეგოისტი. ნარცისი. პრინცებად და პრინცესებად როცა იზრდებიან ბავშვები, ძალიან ცოდვები არიან იმდენითრად, იმიტომ რომ რეალური სამეგობრო წრე არასდროს არ ეყოლებათ. აი ეხლაც აი რამდენი ბავშვი ვიცი, თავი გონია პრინცესა ვითომ ბევრი მეგობარი ყავს, მაგრამ ანუ მე რომ გაგვიშიფრავს ცალ-ცალკე ამები ბავშვები თითქოს შორობებს ამბობენ ხოლმე ამ ბავშვზე, რომ ანუ ჯობს ალბათ რომ არასდროს მოისმინოს, რეალურად არავის არ უყვარს. ხვდებით, პრინცები და პრინცესები კაცის შულს არ უყვარს. მე შეგნებულასებში ავტომატურად დაგაგოს. რა თქმა უნდა, პირდაპირ ეს ვარდისფერი სათვალე დაიმსხვრაო. პრინცებს და პრინცესებს ემსხვრევათ ვარდისფერს. უბრალოდ მართლაც აცოდაობა, იმიტომ რომ ესე გეგონა მთელი ცხოვრება წლები და უცებ ჩამოიმსხვრა ყველაფერი. და შენ უკვე აღარ იცი რას დაეწოცნო და როგორ მოიქცე. ძალიან წარია. რო თქვი, რომ აი არეული სიტუაცია, რომ დედა გეუბნება იყავის შეთქვათ რაც და არასოდეს არ გისმის და ყოველთვის ცდილობს, რომ თავისი აზრი მოგახვდეს. ამ შემთხვევაში ეს უარი წოს უნდობლობას დედის მიერ. რა არის, იცი, უნდობლობას არა, მაგრამ ემოციურ ჩაკეტვას გამოიწვევს. ანუ მეორე და მესამე აღარ მომდება უბრალოდ რომ გაგინდოს. ხო ხტები, ანუ თუ არაადეკვატურ რაღაცას ვიღებ მე, აი მაგალითად შენ მეუბნები, შენ მიმართ კარგავ პატივისცემას, პირდაპირ გითხრა. რატო იცი, თუ შენ ბავშვებს რატო აქვს წესი, ტანტონებს რატო აწყობენ ბავშვები. მაგალითად, დედიკო მე შენ ამას არ გიყიდი, წაუტირებს, არ გიყიდი, უფრო ხმამაღლა წაუტირებს. ღრიალზე გადავა, შენ ისევე უბნები არა. და ბოლოს რო უკვე ფეხების ბაკუს გაწევს, ძირს გაწვება, ღრიალებს შენეუბნები, ოღონდ გაჩვენდი გიყიდი. დაუფიქსირდა უკვე რა იცი? დედიკო გატყდა. ანუ მე რაც უფრო ხმამაღლა ვიღრიალებ და გავწვევი, მით უფრო შემისრულდება ყველა მოთხოვნა. და როცა უკვე პატივისცემა, ანუ ამას გეუბნები, რომ პატივისცემა უკვე სერიოზულად მორხეულია დედის მიმართ ან მამის მიმართ. თუ ეუბნები, მე ხო გითხარი ერთხელ არა. შენი არა, თუ ბოლომდე არის არა. ოღონდ აქაც ისევ გეტყვით, ეს რთულიანი შემთხვევაში თუ არ იცი ამას რატო აკეთებ. მაგრამ როცა შენ გაიაზრებ, რომ ეს ეხლა მე რო ესე ვიცევი, არ ფშავლისთვის არის ძალიან სერიოზული გასეულები მაგდროს შენ თავს, რომ მე ხო უნდა მოითმინო, იმიტომ რომ მე ის რო გაიზრდება, ეს არის მისთვის კარგი. ამიტომ ის რომ მე არ გავზარდო ეგოისტად და არ გავზარდო არაადეკვატურად, კიდევ კარგი. მიჩვეულია. თუმცა ხშირია, ბავშვებში არა. არასო, არა, მაგრამ აი ეგოისტობა შევამჩნია. ეგოისტების ერთაა. თუმცა გაჩნია ასაკსაც, რაღაცას აკეთე, არ დავაპარაკებს. ხო იმას ელექტროზე ელაპარაკო. აი ელაპარაკები და ის ხმაურობს, რომ ის ყურადღება მიიქცია. ეს ყურადღების მომენტია, რომ უნდა ყურადღება მაგას. უნდა სტუმარი რომ ბოლვა. ანუ რაც უნდა იმას მიაქციოს ყურადღება და სტუმარს არა. ანუ ეს ალბათ შეიძლება მოაუხსნა, უნდა აუხსნა, რომ ყოველთვის ბავშვებს სჭირდებათ არგუმენტი. სხვა შეიძლება ბავშვები ძალიან საინტერესო ტიპი. აი ხა მაგალითად, აი ჩვეულებრივი მოქალაქეები ხო დასრული ადამიანები. უკვე როგორ მივეჩვიეთ იცით, უფროსი რო გეტყვის არა. აი ხო არა, უფროსმა მითხრა არა. რატო? არ ვიცი, უფროსმა მითხრა. არა, რატო? თავრობა მითხრა. ვიღაცა დასრულები მიჩვეულები ვართ რომ არა. ხო, არა. ბავშვი ესე არა. ბავშვი ძალიან კარგი ტიპი, ამ კუთხით ჩვენზე ბევრად კარგი ტიპი, იმიტომ რომ ბავშვი ყოველ სიტყვას, ხო არა, რატო არა? რატო ხომს ბავშვების კლასიკური კითხვა, რატო? აი კოდალოსავით ესეთები ყველა. იმიტომ რომ ჭირდება დამადასტურებელი რაღაცა ფაქტი, რატო ისთვის. ან მაგალითად აი ვიხარ სკოლის გარემოში ხშირად გამიგია ხოლმე ესეთი რაღაც რომ აი მასწავლებელი როეუბნება, უნდა ისწავლო. რატომ უნდა ისწავლო? ბავშვი ეკითხება. იმიტომ რომ მიიღო კარგი ნიშანი. რაც ვიდა კარგი ნიშანი, რატომ უნდა მიიღო კარგი ნიშანი? სანამ ეტყვი და ანახებ კონკრეტულ ფაქტებს, რომ აი მე მაგალითად მაქვს კარგი ხილვასი და ვარ კარგი ადამიანი, იმიტომ რომ თავის დროზე კარგად ვსწავლობდი, კარგი ნიშნები მქონდა, ანუ მაგალითით უნდა უხსნა ეს რატომ უნდა გააკეთოს. ან თუნდაც ხო, აი თქვენი შემთხვევა რა თქვით ახლა. აი დედიკო შენ როცა ილაპარაკებ ტელეფონზე, მე დაგაცდი ხოლმე, მე ხო არ გაცი. თუმცა აქაც ახლა უნდა აღინიშნოს ის, რომ შეიძლება ყურადღების დეფიციტი აქვს უბრალოდ. ხვდებით, ანუ
ორი ვარიანტია, ან შეიძლება იმდენად ბევრი ყურადღება გქონდა სულ რომ თამასაა გაწეული და სულ იმ თამასას ითხოვს რომ მუდმივად ეს ყურადღება მომაქციეთ. ამ შემთხვევაში არ გამა, ეგ ეგოიზმია კი ბატონო. მაგრამ თუ რაღაც დროს ყურადღების დეფიციტი იგრძნო უბრალოდ შევსება უნდა ყურადღებას. ანუ ასეთ დროს ვერ დავარქვევთ მაინც ეგოიზმი, ეგ ორი ვარიანტია. გაჩნია რომელია. უბრალოდ სასურველია ხოლმე რომ ეგ დროს ყოველთვის აღვხსნათ. რომ მე ანუ ბავშვებს უფრო რა აღქმები აქვს ხოლმე იცით რომ თუ მე რაღაცას არ ყიდულობ მე არ ვუყვარვარ თუ მე არ მკოცნია მე არ ვუყვარვარ თუ მე მაგალითად ყურადღებას არ მაქცევენ და ისიც მე არ ვუყვარვარ ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ უნდა დავარწმუნოთ რომ ჩვენ ვიყვარს მიუხედავად იმისა რომ შეიძლება მაღაზიაში ვარ ჩასულები და მასთან იმ წამს არ ვარ გვერდით ანუ აი ეს აღქმაში არ არის რომ თუ შენ აი ესე არ მიყურავ და მუდმივად არ მეუბნები რომ გიყვარვარ ისე შენ არ გიყვარვარ საპირისპირო გაცდა საპირისპირო გაცდა და აი რატო არის რომ ბავშვს მუდმივად ჭირდება რომ დედიკო შენ ჩემი სიცოცხლე ჩემს აი კოცდა რატო უყვარს ბავშვებს ყოველთვის ესე უწუწურების კეთება ყველა ბავშვს უყვარს იმიტომ რომ ამითი უმტკიცებ რომ შენ ის გიყვარს და რატო არის ხოლმე რომ საცხოვრებელს აი შინაგანი ბავშვი ვისაც არ ყავს დაკმაყოფილებული კარგად მოსუქებული ყურადღებით და მე აი პარტნიორისგან ყოველთვის რას ითხოვს ხოლმე ტირის როცა არ იფერება პარტნიორი შინაგანი ბავშვი უძებს ან ბავშვი რომელსაც თავი დროზე არ მოიფერდა იგუძებს არ მეგობარში არის და მე შეიძლება ისე დიდი ადამიანი ატირდა ჩვეულებრივ იმიტომ რომ გაიგუძა შინაგანმა ბავშვმა რომელიც თავი დროზე არ დაკმაყოფილდა ვერ დაკმაყოფილდა ეს დასრულობაში ეძებს ხოლმე იმის დაკმაყოფილებას და დასრულობაში რას ვეძებთ? კაცი ეძებს დედიკო ქალს, ხალი ეძებს შვილიკო ქალს, ან კაცი ან ყოფტობი, ან მამიკო ეძება დედიკოს. რაც არის დარღვევა რა თქმა უნდა. ეს ქართულ საზოგადოებაში. ქართულ საზოგადოებაში სტატისტიკურად გეტყვით როგორი წყვილები გვხვდებიან ქალი, დედა და კაცი შვილი. სადაც კაცი არის შვილის როლში და ქალი არის დედის როლში. ოღონდ კაცების შემთხვევაშიც აქ ჰიპერუზრუნველობასთან უფრო გვაქვს საქმე, ვიდრე გულებელ ყოფასთან, რომ იმდენად ჰიპერუზრუნველობის ქვეშ არიან მამაკაცები, ყველაზე საბეჭდიეროდ ვარქვ, იმდენად ჰიპერუზრუნველობის ქვეშ არიან გაზრდილები, რომ მათ გონიათ, რომ ქალი არის დედა. ანუ საერთოდ რა არის ეს კეთილი? დედის ხატი იმდენად მარტო დედის როლი იყო, რომ ქალი იყო აბსოლუტურად კუდარი და გარდაცვლილი. და იყო მხოლოდ დედის როლი. ამიტომ მისთვის ქალის იდეალი ჩამოყალიბდა, რომ ქალი დედაა. და დედას როგორ აღვქვამთ ჩვენ? დედა სამზარეულოშია. აი რასაც ამოვიდეს, ერთხელ ქალი კუხნაშია. სამზარეულოშიც არა, კუხნაში. აი საერთოდ ამოვიდეს ეგ სტერეოტიპი. ზუსტად იქიდან რომ ხატებია ჩამოყალიბებული, რომ ქალი ვინ არის? დედა. დედა ხო? იმიტომ რომ დედა არის როგორც სქესი ქალი აღქმული. მაგრამ აი ქალი როგორც ქალი არის უგულებელ ყოფილი. შესაბამისად, კაცი ყოველთვის შემდეგ უფლება არ ქონდა ქალი ყოფილიყო. ესეც იყო მაგდროს, თუმცა იყვნენ ქალები, სადაც აკრძალული იყო ყოფილიყო ქალი, მაგრამ იყვნენ ქალები. ეგეც იმაზეა, რამდენად სტოიკია ფსიქიკა ადამიანს, რამდენად ძლიერია, რამდენად აქვს პროტესტის გრძნობა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ისიც ნორმალურია ზოგჯერ, რომ პროტესტის გრძნობა შეიძლება არ მქონდეს და სხვანაირად გამოხატავდე რაღაცას. ანუ აი მაგალითად ყველა ადამიანი არ არის ერთნაირი, ყველა პროტესტს მაგალითად აქციით არ გამოხატავს. და ვიღაცამ შეიძლება სტატუსი დადოს, ვიღაც შეიძლება პირდაპირ სამინისტროში მივიდეს და იქ გააკეთოს რაღაც საქმე. ყველას გვაქვს სხვადასხვა პროტესტის გამოხატვის ვარიანტები, ასე რომ Facebook-ზე. როგორ პროტესტი Facebook-ზე. პროტესტი ჩვენ თუნდაც, ეგეც ვიღაც უფლება რომ გამოხატო ისე როგორც გინდა და სადაც გინდა. ყოველთვის არასწორია და მასაში გადიხარ, როცა აი სადღაც გადიხარ ეს წვები და რო გკითხავ, რატო გააკეთე ეს და რა ვიცხებ მაქნეს. ეს უკვე არის რომ შენი მე დაკარგე, იმიტომ რომ ყოველთვის უნდა გქონდეს არგუმენტი, რაც რატო აკეთე. აი ბავშვებს სულ მაგას ვეუბნებით ხოლმე, მეროკლასელი პარტული ბავშვები არიან და სულ იკრიჭებიან, ესე პანeli ასაკებთ, ჰორმონალური მოზღობება აქვს ისეთი, რომ სულ იკრიჭებიან, აი დასაცო არ არის საცო, სულ იკრიჭებიან. და წყობიდან გამოყოფ მასწავლებლები მოკლედ, ახლა როგორია ბავშვს ვინცინი, ის გამაღიზიანებელია, ხო? ხო, ძალიან გამაღიზიანებელია. ხა თან თუ პედაგოგს აქვს დაბალი თვითშება, ეს ყოველს გონი რომ მას დასწავლის. ამ დროს ბავშვს თავის პრობლემა აქვს კიდევ აკლდეზე რა ვთქვა. ხო და ბავშვებს სულ ვეუბნებით ესეთ რაღაცას, რომ იცინე, ოღონდ არგუმენტი უნდა გქონდეს, რო კითხავ, შულ რაზე იცინი, გააქვს არგუმენტი. მე ჩერდებიან, რომ ზოგს არ აქვს არგუმენტი. კარგი ხასიათი უკვე მიზეზია, მაგრამ ხო არის შემთხვევა, არ აქვს მიზეზი, მაინც იცინი. ანუ ყოველთვის აი დიდებშიც ეგრეა, რომ რასაც ვაკეთებთ, ყოველთვის რაღაც არგუმენტი უნდა გქონდეს. ბავშვთან მიმართებაში მithumetes. ბავშვს რო ვეუბნებით, აი ყოველთვის რა არის ხოლმე საინტერესო.
ჩვენ მეწყვილესთან გვაქვს კოშმარული ურთიერთობა, რაც მოკლედ ჩამოთვალეთ ყველაფერი დარღვეული გვაქვს ზოგჯერ და ბავშვს ვთხოვთ რომ მოძებნე იდეალური გოგო და იდეალური ბიჭი. ანუ რა ვუხლებით და მოსთხოვ ბავშვს მოძებნოს ისი ხატიც არ ქონია თვალწინ. და მე რა თქმა უნდა შეიძლება შეხვდეს ამ იდეალურ გოგოს და ბიჭს, მაგრამ არ იცის სად წაიღოს. იმიტომ რომ არ იცის როგორ მოექცეს. ეხლა კაცს შვილს რო უთხრა, ნამდვილი ქალი შეიყვარეო. კი შეიყვარეს და ესე შეხედავს, მაგრამ არ იცის რა უყოს. როგორ მოექცეს, არ იცის. ანუ აი ყვავილი რო არის, მისარწმუნე არ იცის, იმიტომ რომ თქვა დედას ყვავილი არ ჭირდებოდა, დედას ფქვილი ჰქონდა. ანუ ხვდებით შესაბამისად, აი თუ გვინდა ბავშვს ჰქონდეს ჯანსაღი ურთიერთობა, რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენს სქესთან იდენტიფიკაცია, რაც დიდი პრობლემაა ოჯახებში. კაცს უნდა ახსოვდეს, რომ არის კაცი, ქალს უნდა ახსოვდეს, რომ არის ქალი. დანარჩენი ყველაფერი არის როლები. მამის როლი, დედის როლი, ცოლის როლი, ქმრის როლი, ყველაფერი არის როლი, რომელიც მუდმივად კი არ გქონდა, მერე შევიძინეთ. მაგრამ მუდმივად რა გქონდა, როგორც დავიბადეთ, ის რომ ვიყავით ქალები და კაცები. სქესის შეგრძნება თუ არ გაქვს, აი რატო არის ხოლმე? მართლაც ანუ ზოგს არ არის სქესის შეგრძნება არ აქვს ზოგიერთ ადამიანს. ანუ ის რომ ეგ უკვე ხა სხვა თემაა, ეგ სხვაზე გავდივართ. არის სხვა შეიძლება ალბათ თვითონ. სხვა შეიძლება ჩვენ ვსაუბრობთ პარტნიორებზე, ყველანაირი პარტნიორი მოიაზრება. ანუ იქ ეგ არის და სასამართლებელი საბუთი, რომ აი ორივე არა მშობა. ეს არის უნივერსალური მოდელი, ესე რომ ვთქვათ, რაც თუ გინდა რომ გქონდეს ჯანსაღი ოჯახი, უნდა გაითვალისწინო. ანუ აი უნივერსალურია შესაბამისად, ეხლა მე არ კონკრეტდები პარტნიორი ვინ-ვინაა, ვინ როგორაა და ასე შემდეგ. ეს ზოგადი შაბლონია, ესე რომ ვთქვათ. ხოდა მე ყველაფერი და შეგერული. სხვათა შორის ვეთქვით, რომ შეიძლება იმდენად ჯანსაღად ზრდიდნენ, თუ ამ ყველაფერს უკმაყოფილებენ. ბავშვისთვის აღარ აქვს მნიშვნელობა. ნუ ეგ უკვე ხო, ეს სხვა თემაზე გადი. მე ყოველთვის ფსიქოლოგიურად ვსვი ყველაფერს შესაბამისად. ქალს რო ხედავ, რა ძაღლი და მეუბნება ის არის კაცი და ეს ქალი და ის კაცის ფუნქციებს აკეთებს და არც ვერ ყვავილებს თქვა დედას და ბავშვს მე გეუბნებით, მე არ გეუბნებით პარტნიორის სქესებს. მე გეუბნებით, რომ ოჯახში უნდა იყოს ჯანსაღი დამოკიდებულება პარტნიორებს შორის და პარტნიორს სქესი არ გააჩნია ჩემი მიერ ნათქვამ პარტნიორს. შესაბამისად, პირდაპირ რო გითხრათ, ჩემთვის მნიშვნელოვანია ბავშვი იზრდებოდეს ჯანსაღ გარემოში. თუ ბავშვი იზრდება ჯანსაღ გარემოში, ეგრეთ დისკრიმინაციას უბრალოდ ვერ მაგრამ გაუხატულებას აუცილებლად უნდა ქონდეს ცენზურა ესე რომ ვთქვათ რა, იმიტომ რომ პროფესიული გაცემი არ მოიგოს ხოლმე შვილის გაზდი ჯანსაღ რა თქმა უნდა იმითაც ბიჭის ცნობიერებაში როდესაც ამას უყურებს რომელიც ვთქვათ განვითარებას გრეხია ეს ჯანმრთელობით რო ვთქვათ და საქმეს გააკეთებს ან რაღაცა პროექტს შეიძლება გაანაცვლოს რაღაცა რომ მეუბნებოს ამ შემთხვევაში თუ ამას ქრონიკული სახე ეძლევა უკვე ის იდეალი და ის მამაკაცის ტიპი ხო რამდენი მამაკაცი ქალს იმდენად პატივცემს რომ ეხმარება კარა ეს შესაბამისად გასაგებია რასაც გაზრდაში ვამბობ ამაზე რომ მე ჩემს სანაცვლოში არ არსებობს ეს ადამიანი იმაზე ბევრს აკეთებს მამაკაცი რაც უნდა აკეთებდეს ოჯახში რა ეს საწერია რას უნდა აკეთოს კაცი და რას ქალი ეს ინდივიდის რომ ჩემი ოჯახის მასი მათი ოჯახის გასაკეთი არ არის მაგრამ ვიცი რა ხო რაღაც ეტიკეტი არსებობს ხო ცხოვრებაში ხო რაც თუნდაც პროფესიული კუთხითაც რო გადახედო კრიტიკას ემსახურებს კაცის ან ქალის ქცევაში რას გულისხმობ რასკოლის პრაქტიკულად უფრო მეტი მამაკაცის უფრო მეტი აი ლიბერალიზმი რაღაცა დონეზე გამოხატულების ფორმები რომელიც უფრო ვიოლეტ იმასი არის რა განსხვავებაზეა ხო კაცის სიძლიერის მოდი მე ვისაუბრებ ახლა ბავშვის გადასახადებიდან ვითომ მე ვარ ბავშვი აი მე ვარ პატარა ბავშვი პირდაპირ გეტყვით ახლა ბავშვი როგორ ხედავს ამ ყველაფერს მე ვარ ბავშვი და ვხედავ დედა არის გათიშვილი დაღლილი, აი რო იტყვიან თუ ხარი ცხელი დილბინა მთელი და იმუშავა, გათიშვილი მოდის სახლში. და თქვა დედას მამა მოასწრო მოსვა. მოვიდა ეს დედა, მამამ დაახვედრა საჭორი. მე ამბობს ხედავ როგორც ბავშვი. თუნდაც გოგო, თუნდაც ბიჭი არ აქვს მნიშვნელობა. მე ვხედავ რომ მამას იმდენად უყვარს დედა, მე როცა ბავშვები მეკითხებიან, მეუბნები რომ მამა ჩემს იმდენად უყვარს დედა ჩემი, რომ როცა ის დაღლილი მოდის მოდი, ანუ რასაც ამბობ გასაგებია, მაგრამ მე გეტყვეს რაღაცას. ურთიერთ პატივისცემას და გაგებას, რასაც გულისხმობთ, პატივისცემა ნომერ პირველი რითი გამიხატება, ადამიანი როცა იღლება რასაკეთებ. იხმარება, ამშობაც სქესი. შესაბამისად, ოჯახში, რომელიც პირველი მოვიდა, იმა რო გააკეთოს საჭმელი, მერე რა.
მე თქვენ გეტყვით რომ არაფერი იმაზე სექსუალური ვიდრე კაცი რომელმაც იცის საჭმლის კეთება. უფრო მეურვეებს გამოდის ეგ ვიცი რომ დარეგულების იძერა წაყვარება. კი ბატონო მე სხვადასხვა განე არ შემილი არ მოყვა ეხა ისეთ სასაცილო რაღაც გამახსენე. მე ვიცი ერთი გოგო რომელმაც თავის ანუ რამდენჯერაც მოკლედ მამ კაცმა ერთხელ გაუკეთა სადილი. და ახლა ისეთი გემრი განარა უნდა გაიგეთება კვერცხი შეწვა განარა იყო ხარ კვერცხი. ესე იგი გაუკეთა ანუ განუმტკიცა ესე ვთქვა დადებითად რომ ვაიმე ისეთი გააკეთე გავგიშდი გავაფრინე მე ჩვენს გვითხრა დახალეს რომ სასწაულად აკეთებს და ნუ ამ ბიჭის სახე რო გენახთ აი მეფე იყო რეკ რომ ისიაკეთ ისეთი სიხარულით აკეთებს საჭმელი და გამაძალია სწორად ისა არ შემიძლია რომ აკეთებს ისეთი ფსიქოლოგია ის როგორც გადაშევს აი როგორ და გამოიყო თეორია პრაქტიკაში ეს იყო ანუ ისე შეაქო პირობითი განმტკიცება ისეთი გაუკეთე ეს ვიდი გახარებული აკეთებს საჭმელი ჯერ არ გემრიელს აკეთებს მეუწია შემდეგ ეტაპია შარის რომ სარესკის ფქვილების ხარისხებშიც გააკეთოს და მე ეს დონეზე რაღაცა კავკასიური და აზიური გაგებია რა. რა ვიცი, ადამიანი კაცის ჰაბიტუში არ უნდა იყოს ისეთი კაცის ჰაბიტუში არ უნდა იყოს არ უნდა იგინო, არ უნდა დაანაგვიარო და ბავშვი უნდა გაზარდოს სწორად. შეიძლება დავუმატო. ეგ არის კაცო. აი რაც ვილაპარაკეთ, მარტო ხალხზე არ ვილაპარაკია. ორივეზე საუბრობთ. აი პიროვნებაზე ვლაპარაკობთ, ხო? იდეაში პიროვნებას სქესი არ გააჩნია. პიროვნება არის აი ქრისტიანობას მაგას გვასწავლის, ხო? აღარ არსებობს კაცი, ქალი, არსებობს პიროვნება. მაგრამ კაცი და ქალი სოციალური მცნებებია უფრო გამომდინარე იქიდან რომ კაცი ბუნებრივად არის ძლიერი და დამცველია, უსაფრთხოების გარანტია. კი ბატონო, რაც მოდის ხო და ეს ინსტინქტურად ესეა და კაცი ჩადებული რომ ის არის დამცველი, მებრძოლი, ქალის და ქალი არის თავმოყრობის პატრონი, ბავშვების პატრონი. ხო. ესეა უბრალოდ ახლა კაცი უნდა ეხმარებოდეს, რა თქმა უნდა, საჭმლის კატეგორიაში და ბავშვის მოვლაში. მაგრამ ფუნქცია ძირითადად კაცის არის ეს. თუმცა აი რაღაც ახსენეთ ახლა არ შემიძლია არ გამოყვეთ. ეხლა აი თქვენასაც ეხლა ამბობთ, ჯანსაღი ადამიანი გაიგებს ჯანსაღად. მაგრამ ნახეთ კაცები რას აკეთებენ? მე ოჯახის დამცველი ვარ, არც არ აკეთებს. რას იცავ შეგახარებული? ანუ თუ ნახეთ ახლა როგორ რაღაცა. ცოლს აგინებ, ფეხით შედეგი, არ ეხმარები. ბავშვიც გააჩინეთ, მაგრამ მარტო ქალის ზრდის და შენ ამტკიცებ რომ მე ვარ ოჯახის დამცველი, რას იცავ? ხდებით ანუ მე როგორც ფსიქოლოგი რას ვამბობ? ჯერ შექმენი ის, რასაც შენ დაიცავ, უფლება მოიპოვე რომ ის რაღაც დაიცვა. შენ უნდა ჩადო ამ ყველაფერში რაღაც რესურსი იმისთვის რომ უფლება გქონდეს რომ დავიცვალოთ, რომ ეგ ტრანსტორია რასაც ამბობთ, ის კი არა. ნახეთ რას გეტყვით. ინსტინქტურად ესეა. სწორად ვიქნებოდით ჩანსაღად რომ ვიყოთ ადამიანები განვითარებულები. ქალები იქნებოდნენ ჭეშმარიტი ქალები, რომლებსაც თავის მოვლას ძალიან ეყარებოდათ. ფეხი ფეხზეც გადადებაც ძალიან ეყარებოდა და ყავის წუბვაც ზოგჯერ. კაცი გავიდოდა იშოვიდა ფულს და ჭეშმარიტად გავნებით როგორ იქნებოდა ეს ყველაფერი. ფუნქციები რომ დაირღვა. ამიტომ აირია რომ ქალი რას აკეთებს, კაცი რას აკეთებს. არც ერთ ქალს არ უნდა ქალი იყოს გაგდებული და სხვა როლი ჰქონდეს. ან მაგალითად რობოტის როლი არც ერთ ქალს არ სიამოვნებს და პლუს არც ერთ კაცს არ სიამოვნებს იყოს აი ესეთი. Tore rasați oameni, fundamentul atunci și devs și har tamsveli es ყველაფერი და ამ დროს ეს დამცველობა ისე ჩაგიკლეს, რომ ხარ პატარა რაღაც არსებად გადაცეული, რომელშიც უფრო მეტი არის შინაგანი ბავშვი. და აღერსად ვერ მიგაკ ეს ბავშვი. ირღვევა. ან ქალი, შენ როცა დაიბადე ქალად და გინდა რომ ეს შეგრძნება გქონდეს, ან კომპლიმენტები გითხრა, ვინ გაცვლის? ანუ გიწევს რა, თუ ხარ იქ ცხენივით ჩრომ. შესაბამისად, ეს ყველაფერი როცა არის დარღვეული, რთულია უკვე ვილაპარაკოთ იმაზე, რომ პარტნიორები ერთად, პარტნიორთან როგორ ვიქნები, როცა არც ვიცი ხალი ვარ, კაცი ვარ, არ მაქვს შეგრძნებაში, რომ საერთოდ სქესი მაქვს. არ მაქვს ეს შეგრძნებაში. ამიტომ თუ ეს შეგრძნებაში არ მაქვს, შესაბამისად შეიძლება უფლებაც მივცე პარტნიორს, რომ ადამიანს. არ აქვს მშობა ხალი იქნება თუ კაცი. ეს შემთხვევაში ნორმალურ სიტუაციაში ზარბეულია. მარტო არ არის საჭირო კაცი აკეთებდეს საჭმელს და ხალი კიდე შევსოს შვიდეს ან რაღაც იმაზე ელექტრობას აკეთებდეს უბრალოდ რა ვიცი, გარკვეულწილად ჰაბიტუსი და ადამიანის ავტორიტეტის აი ქალსა და კაცს შორის ხო რაღაც დონეზე არის კრიტერიუმებში ჩასმული.
რა და ეს რო გაიგოვა რა ვიცი ჩემი აზრით ეს არ არის თუმცა კრიტერიუმები თუ არის ჯანსაღი მოდი ეს დავამატოთ ხო არა მე იმას კი ამბობ ან სუდიან ან კარგია მაგრამ რაღაცა სასიამოვნო ცხოვრებისთვის ხო კაც მაინც თავისი ცხოვრების წესი აქვს ანუ ეხლა ისე ნახეთ სამწუხაროდ რა გენერალიზმზე უსმენ ხალხს მაგრამ გენერალიზმზე არ იყოს ფასობითი რა ქვია თუმცა ჩვენ რატომაც გონია რომ კაცი რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს არის ნამდვილი პიროვნება რატომაც არ იქნება აი ამ ჟარგონზე ბოდიშმარ ქინძა და პეტრუშკა და რეალურად ანუ არ არის ქინძი და პეტრუშკი პიროვნება კაცი უბრალოდ გეტყვით რატო აი ამასაც ვიტყვი და მე შეგიძლიათ დავამატოთ აი მას ვიტყვით იმდენად სამწუხაროდ ძალიან ცუდ რაღაცას ვამბობ მაგრამ რა ვთქვა რეალისტი ვარ და ვერაფერს ვერ ამოცემულობას პიროვნებად შემდგარი ადამიანები იმდენად ცოტაა საზოგადოებაში ჩვენ ვერ ვიგუებით ერთს ან ორს როგორ მოჩნდება და მას თვლით დამახინჯებულად გვაქვს წარმოქმნა იმიტომ რომ თუ ბევრი არის არაპიროვნება პიროვნება როცა ჩდება რა თქმა უნდა რას ვაკეთებთ აი ესეთი სახე გვაქვს დაახლოებით ან ეს გიჟია ვინია უცხოპლანეტელია სამწუხაროდ მაშინ თქო ყოველი მეორე რო იყოს პიროვნება ყველას იცით როგორ აღვქვამთ ერთმანეთს რომ ხო იქა ვის ვინც ხარ მე რა არის პრობლემა რა იცით აითმებიათ მე რა თქონდეს მე რა ესეთი ახლა უნდა იყოს. ეს ეხლა გიჟა, რა პიროვნებას გიჟად. აი რაც სიკითხარით მიუჩვევლები ვართ. ცოტაა ზედმეტად პიროვნება. ცოტაა თავდაჯერებული ადამიანი. რეალურად თავდაჯერებული. სოდაში არ არის პიროვნება, ხო? თავისთავად გონია. ეს კიდე გონია გონია და არ არის რომ არ არის პიროვნება. ეგ გონია და რო არ არის კიდე ქართულებული ვარიანტია უნდა საერთოდ კიდევ მინდა მოყვეთი რაღაცა. 17 წლისა გავხობ. და ჩემი იყო 24 წლის. მე ხარ ანუ ასაკობრივადაც პრობლემაა ჩამყალიბებული ხარ. ახლა დაფუძნებულები და გადავედი სასწავლებლად მარტო. და ჩემი კარგი თქმა აბაურისი გაკეთება იცი რა საჭიროა და მე თან ჩაიდა გიტობები. იდეალურად გადავედი ჩაი. შენ ჯუდა ვიჭო. ვაი მე ხოდა ანუ ეხა მეტი არაფერი არ ვიცოდი და მაგრამ მარტო რო ცხოვრობ თავსა და დიდი მნიშვნელობა კარგად დავეთანხმებით იდგა ეჩემი ქვარი და მასწავლი და როგორ უნდა შემეწო ერთი თაკოსურებით ანუ მე თავად სერიოზულად გითხარი უფრო მჭიდრო გახადა თუ არა ამათ თქვენი ურთიერთობა რა ვიცი ხა მჭიდრო გახადა თუ რა იყო ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო ჩვენ სამში და დავამატებ იმასაც რამდენიმე თქვა რამდენიმე წლის უკან როცა ვისწავლეთ საჭიროა ელემენტარული დაგად რო დაისწავლე ის ზარყავს არის უნდა მესწავლე ჩემმა ქვას აქვს ძალიან დიდი ფანტაზია რომ თავის გემოების დასმის და რა თვითონ თუ აკეთებს მე მხოლოდ რეცხავ ანუ მე მეტის ფუნქცია იქ არ აქვს რაღაცა რომ მომაწოდეს ეს უნდა გაურეცხო ჩხაჩკარა მივაწოდო და მოდი შემდეგობარი სტუმრად და გამზადებული თევზი რაღაცას თავის ნებით და ვეუბნებით მოდი სტუმრად ვაიმე კემბრიელა ვინ გააკეთა აი ეს შევიშოს გაკეთებულია და ესეთი უყურებთ ვიზუალურად ძალიან მამაკაცურად გამოიყურება და ანუ ვერავის ვერ წარმედინე ეხლა ვიშოს სტერეოტიპი მამაკაცურად გამოიყურება ხანამზადე ვაიმე მე ერთი დაპატიჟეთ რა ვიშოს გააკეთებინეთ ეს ჩვენთვის არაფერს არ არის არ მინდრება არ მწება ძალიან ჯანსაღ რაღაცას ყვები და ისე მიხარია ხოლმე რაღაცებს რო ვისვას ამოვისუნთქავ ხოლმე არსებობს თუ ესეთი რაღაცა ზუსტად მაგას ვამბობ ჯანსაღი აზროვნება და დამოკიდებულება იშვიათობა მე მამაობისგან გამიგია რომ არ უწყდება თუ ეს სიტუაცია საჭმელი გაუკეთო რომ შვილებს მეუღლეს და სტარაჩები გავიწევ იმიტომ რომ საერთოდ რაღაცა იცით ახლა როგორ ის რომ აი კონტრარგუმენტი რო თქვა ძალიან ლოგიკური ანუ ცოლი რო არ ყავდეს შიმშილით უნდა მოყოდა ვარიანტია ხო ცოლი რო არ ყავდეს ხო გეცოდინებოდა ამ საჭმლის გატება და ეს იმდენად აი ეს არის უნარი რომელიც არ ვიცი ჩემი აზრით სქესის და განურჩევლად უნდა იწოდე რა იცი რა როდის რა მოხდება რაც მეტი იცი მით უკეთესი ხო და მით უმეტეს ან თუ პარტნიორს ეხმარება ეხა ხო იდეალური ვარ უფრო სახალისო ხო არის ხა ბევრად ვიდრე მარტო ერთი რო აკეთებ და წელი რო გაწყვეტილი აი ახალწელს რო ხომ როგორ ხომ ქართულ ქალებზე მომსპარი რო ერთი რაღაცა დავუყო კიდე რა ხარ იუმორია და რა ხარ მოკლედ პას მეექვსე ბავშვი უკვე არის პატარა და აქვს ისე რა ისტორია რა სასაცილო მომენტია რა შეიძლება გამიყურებით მადლობა.
მოკლედ ბავშვი არის სიცხენე, ჩემი მეუღლე ახლა სიხარულს გამს ყველაზე არ არის ხა ეს მეუღლე ყავს და თან რაღაცა რა ვიცი და აი მე ჩემი სიხარული ახლა დღეში მოყვენ ბავშვი არ ამიტირო და შენ გეჭიროს ხეში და თენ პირადღია თავისუფალია თენი დღე მე გავაკეთებ ყველაფერს მოკლედ ადგადილი გამზოდა ყველაფერი დავპატიჟა მოდით ახლა დასწრედით ნუ დასწრედით შეჭამე წავიდა მორეცხა ეს ყველაფერი თემშები გააწყია და ყველაფერი წავიდა სადილი გააკეთა დავიძახა მოდით ახლა ვარ საზრუნდა არ გამოსულ ვერ გამოვიდა იმიტომ რომ ხუთი ბავშვი თემში ვარ ჩვენ ესე ყველა გააკეთა სადილი ძალიან სხვადასხვა ზო რა იყო არ მახსოვს ყველა დავსხედით ძალიან ბედნიერად ჭამეთ და კიდე დარეცხა ის თემში და უკვე გავდა და ის მახსოვს რომ ყველიანი მაკარონი გააკეთა და ესე შევდივარ და ძალიან გამწარებული შეხვდა და მე ვხვდები რატო და ფოშუმო რომ დაინახეს ახლა სუფრაზე არაფერი არ არის რა და უბრალოდ მოგა წავიდა თემშების გამოსავება და უცებად აიჭიროთ რომ დავლა მაკარონი და დაახეთკა ესე მაგიდო არ დავინახო თემშები გამოხებული და გარეცხა ეს არის და გადაწყვეტა გეჭავდა ანდროს ვერ შევიკავე თავი და უეცრად ამგვარდა ისტერიკური სიცილი და ეს ბავშვი ვერ მიხვდა რა მოგდა მამალია და დედა იცინი და ჩამჭირებოდი და შეჭირებოდი და ვიხურები და თემშები არ გამოიხადა ჩემი კარიერა მე ხარ გამოიღე თემშები ხვალ ჯანდაბას ასე რომ თამარის მაგალითზე მარტივაჩას როგორც შეიძლება მამაკაცურებიან ქალურები და თან ეს ყველაფერი ვაკეთებთ. მეორე ვარიანტია, აი მე კარგი რაღაც ახსენე ახლა ზრუნვა ხო, მეგონი აქ ქონდა პატივისცემა ხო, ცალკე ზრუნვა არ გვაქვს გამოყოფილი, მაგრამ ზრუნვა, მაგრამ ზრუნვა შედის იმაში, რომ თუ მე ზრუნავდი თავის დროზე ჩემს თავზე, ან ჩემზე თუ ზრუნავდნენ, მეც ვიცი როგორ უნდა ვიზრუნო ჯერ პარტნიორს და მერე შვილზე. და როგორი მომენტია ნახეთ, თუ წყვილიდან რომელიმე ერთ-ერთი ან ორივე აღიქვამს, რომ ზრუნვა არის, აი დაჩმორების შესაძლისი სიტყვა, რომელიც ყოველ შემომეშვენებით. არ იყო საჭმელი. ხო, თუ ეს არის აი დაჩმორება, მაშინ უკვე დაგვება ურთიერთობაში. და ზრუნვა არ არის ჩმორობა. ზრუნვა არის ნომერ პირველი პატივისცემის და სიყვარულის გამოხატულება. ნომერ პირველი. სხვანაირად ეხლა ნახეთ, რო არ იყოს ზრუნვა, აი გამოუვრიცხეთ ზრუნვა. აი პარტნიორი მე შენ მიყვარ. როგორ შეიძლება სიყვარული გამოიხატოს ცევაში? ამისთვის საჭირო გახდა გაჩენი იყოს ზრუნვა, ტერმინი ზრუნვა. ზრუნვა მარტო არის იქ, სადაც არის სიყვარული. სხვა შემთხვევაში არის ვალდებულება. ზრუნვა სიტყვა, დეფინიცია. და გამოვიტანეთ მარტო იქ, სადაც არის ურთიერთპატივისცემა და სიყვარული. სხვა შემთხვევაში ეგ არ არის ზრუნვა. მაგალითად, გაუკეთე საჭმელი ჩაცეცხლა. ეს არ არის ზრუნვა, ეს არის ვალდებულება. მაგალითად, გავურეცხე ჩანდაბა მაგას, ჩანდაბა ჩაიცავს ეს გარი. ტერმინებშივე გამოიხატება, ეს არის ზრუნვა, ეს არის ვალდებულება, ხო? აი მაგალითად, ჭირიჭარმა. ეს ხალხური გამონაცემა წეწმია, ნაცი მიაყოლა, წეწმი ჭამდა და თავი ნაცი მიაყოლა. ან მაგალითად აი ამას ვაკეთებ და არაზრს არ მიფასებენ, აი მე ვალდებული ვარ, ამდენს ვითმენ, ანუ როცა ერთ-ერთი პარტნიორი მაინც ყვება რომ ბევრს ითმენს, აი ამას აკეთებს, იმას აკეთებს და აი როგორ გითხრათ, ამას ყვება წუწუნით, დაღლილი და ვალდებულებით, იქ უკვე უნდა მივხვდეთ, რომ სიყვარული არის დიდი ხნის გარდაცვლილი. იმიტომ რომ ზრუნვა, აი შენაც მოყევი ხო, ეხლა შენი кейსი რაც მოყევი, ეს ისეთი ბუნებრივი რაღაცაა, ბუნებრივად უნდა გქონდეს ჩვევაში გადასული იმდენად, რომ აი მაგალითად არ ვიცი, ხო, თუნდაც აი ძალიან ელემენტარული, აი დაღლილი მოხვედი, მომეცი შენი თებში მეგავრეცხავ, თორე ის კი არა, მოიცა, ჩავიწერო მობილურში, რომ დღეს მეგავრეცხე და ერთი კვირაში შენ გარეცხავ, ეს უკვე ვალდებულებაში გადადის. იმიტომ რომ ეგ არის ზუსტად ზრუნვა, მე იმდენად ბუნებრივად გვაქვს, რომ აი ძალიან ბუნებრივად, აი არ ვიცი, ძალიან ელემენტარულად გეტყვით, ეს ცუდად არის ხოლმე აღქმული. ერთმანეთს ფეხის მასაჟიც უნდა გავუკეთოთ, თუ თაღლილია ერთი ან მეორე. ანუ ეს არ გვიაზრებს იმას, რომ რომელიმე ერთი პარტნიორი დაჩმორდა კი არა, ძალიან მომაზია ამის ყურება მინდა გითხრათ. ეხლა მაინც კუჯაში მოგავაკეთებთ ამას, მაგრამ ოჯახურ პირობებში ძალიან კარგია ზრუნვა.
ან ის რომ გაციებულია და ეხლა გაციება ისეთი გაციებას რატო ახსენებ ხშირად და მოძუნწული და გაწვირთული რომ ხარ ყველას არ უყარხარ ხო ამ მდგომარეობაში უყარხარ საყვარელ ადამიანს და სიყვარული ზუსტად ეგ არის რომ ეგ შენი იმ მომენტში ხო ეგ არის შენი ბუნებრივი მდგომარეობა რომ ხარ წვეტიანი უკაცრავად ამ სიტუაციაზე ეგეთიც უნდა უყარდე აკაც უკვე ინტერპრეტაციის ვარიანტია რატომაც არის როცა უბრალოდ ვიცით რა არის ჩვენი საზოგადოება არ არის მზად ჯანსაღად მიიღოს ეგეთი მამაღალი გამონათქვამება განწყობით მე ვიღე იმიტომ რომ რა მოხდა მე რომ დაღდილი შემოვიდე და თუნდაც ის გამიზადე წყალიდან რა თქმა უნდა ანუ ყველა ვიცით როგორ გაიგო გამიკეთა როცა თუნდაც სიყვარულმა გაგაკეთებინოს ამას ქცევითი ფაქტორობა და რა გაიცეთი რომ ყველაფერს ხაზგასმა სჭირდება რატომღაც თორე ეხლა რაზეც ჩვენ საუბრობთ აი დღევანდელი ის თემაც ისიც აი როგორი ბუნებრივია რომ ეს ხო ისეც უნდა იყოს მაგრამ შეხსენება სჭირდება თქვენ წარმოიდგინეთ და იქნებ მართლა გამოხატე შენ ეს მართლა გააკეთე შეიძლება იმ წუთში არის განწყობებანი გააკეთე ხო იბრუნებ მე იმას ბრუნველობ ყოველთვის ბრუნდება სხვადასხვა სახით მაგრამ ყოველთვის ბრუნდება უბრალოდ აი მე არ მომწონს ის გამარჯვება ანუ კარგი ქენი ქვაზე და გაიარე წინდა ხვდება და პირდაპირ იცი როგორი ვარიანტია სიკეთე გაგიკეთე და ყოველდღე რო გელოდები ეხა დამიბრუნებ სიკეთე ეს ეს არის ხო ცოტა ისეთი გაკეთებულია რომ მომავალში ელოდები გამაიოდებს გამაკეთებს ან სხვა ანუ როგორი რაღაცა იცი შენ თუ აკეთებ იმას ვამბობ აი როგორც სიკეთე უნდა იყოს ბუნებრივი სიკეთეში მე მაგალითად გულისხმობ თავდაჯერებულ შემდგარ პიროვნებას რომელიც ამყობს აკეთებს აი ისე ჩულებრივად ანუ ბუნებრივია ეს ჩემს გავეცი გავაზიარე რა მშობლად გამიბრუნდება თუ არა მე ბევრი გაქვს ისედაც თუ რამე ჩემი ჩემისა თორე ეს ისეთი ვარიანტია ეხლა რა ფერს რო დაგმარჩენს კიდე თუ არა დამბარე და ეგეთი რომ ახვედრებ თქვა ეს საღამოს ანუ ეს უნდა იყოს მის სურვილზე დამოკიდებული მისი სურვილისგან დამოდიოდეს მე რა გავაკეთებ და მით უმეტეს აი პარტნიორსაც უფრო მეტად სიამოვნებს რომ ესე კი არ აკეთებ ამ საქმეს არამედ სიყვარულით აკეთებ და ეხლა ჩვენ არ გულისხმობთ რა თქმა უნდა ყოველთვის ფერები ვაროთ ანუ ამას დამოკიდებლად ყველანი გავაკეთებთ უბრალოდ გამოხატულებაში გულისხმობ რომ თუ წვრილი არის ჯანსაღი დღევანდელი დღის თემა რაც გვაქვს ერთმანეთთან ჟარგონულად რო გითხრათ არაფერი არ უყურებთ არც სექსუალურ ცხოვრებაში არც პირად ცხოვრებაში არც კარიერულ ცხოვრებაში და მით უმეტეს არც ბავშვებთან ურთიერთობაში და ამაში რა გულისხმობ ინიციატივიანობა არც ერთს არ წვენია არც ერთს არ წვენია რომ იყოს სუსტი და სისუსტე რას მოიაზრებს რატო გვაქვს სუსტად გვაქვს ახთული ადეკვატურობა მე ადეკვატურობას ვეცახი სისუსტეს მაგალითად და სისუსტეს გეტყვით რა გეტყვით მე თუ არ ცუდად რა თქმა უნდა ვარ სუსტი ფიზიკურად მე რა ბუნებრივია ან მე თუ არ ცუდ ხასიათზე მე ვარ სუსტი იმიტომ რომ მოწყვლადი ვარ რატო ვარ სუსტი ეს არის ადეკვატურობა იმ სიტუაციის და ემოციის ანუ სულ რომ ამობთ რომ უნდა იყოს ძლიერი არ უნდა იყოს სულიერი ზოგჯერ საჭირო ბრუნვა წრეები სწორი რომ სიძლიერე სისუსტე მოყვება სიძლიერე სისუსტე აი ესეთი ბრუნვა ანუ ავადობას ყოველთვის ჯანმრთელი მდგომარეობა მოყვება ჯანმრთელობას ყოველთვის ავადობა მოყვება ხო სულ ხო ვერ იქნები ახლა ერთნაირად ჭაღონეზე ზოგჯერ გაქვს ენერგია ზოგჯერ ეგ არის ძალიან სწორი უბრალოდ თუ არასწორი პარტნიორები არიან შემდგარი არასწორი პარტნიორების შემდგარი ოჯახი უდნივად ერთმანეთისგან ახდება ვალდებულება და მოთხოვნა იქ უკვე რა თქმა უნდა საწოლდებულება და მოთხოვნილებებია იმ რაოდენობით რა ბნებაზეა საუბარი და როცა ბნება გვდება რა სიყვარულზეა საუბარი და როცა ბნება და სიყვარული გვდება ოჯახი აღარ არის რაც არ უნდა შეგნით იყოს შვილი სტერეოტიპულად რომლებიც რომ ბნება არის პლაზე გადავატარებ არა სხვა ბნება არის პლაზე უბრალოდ ვინი თქვის ვინ არა ეს ხასაკითხია რომ ფაქტი ფაქტად რჩება კი ამას ვარიანტია პირადად ხო მე ავიცე მოსვისორვა რეალურად მეტალურად და გამოხატულებით ხო მაინც ოჯახურ ცხოვრებაში და არ ის უბრალოდ წელში მაინც უკვე იმდენ საზღვრებში შეხვდეს ეს ოჯახი ხო და იმდენ მასშტაბობა იკავებს არის რომ უკვე ნება და თქვა იგივე სექსუალური ფანტაზია და მაუპერონება მithweda შვილი როსდება მესამე გეგოჩდება ძალიან კარგია იმიტომ რომ ძალიან დიდი საზღვრები შემოდის და ეს უკვე ყოფითი ცხოვრებაში ხო როდესაც ბუნებრივია ადამიანი თქვა 500 ვარი საშუალო საქართველოში ხო მამაკაცები ხო ხადელიავაზე მუშაობს ან სადმე ხო არის ფიზიკური შრომა ხო ის ვეღარ აღმოჩნდება მზად თქვა რომანტიკურად და რაც თქვა ეროტული ფანტაზიებით იყოს თავის ხალხში საინტერესო რაღაც პრაქტიკა განდოთ ადამიანს სექსუალური ტოლვა აღარ აღიძრობა და უკვდება ესე ვთქვათ, რაც მეტად უდაბლდება თვითშეფასება.
რაც მეტად ნაკლებად უცებ თავს პატივს, იმედად მიზისხება უკვე სექსუალური აქტი. კაცის შემთხვევაში და ქალის შემთხვევაში. და რა კუთხით უფრო შემოდის ეგ არა. არა, სხვა საზრუნავზე მოდი ესე ვთქვა, რომ სხვა საზრუნავი ეს მიზეზია მე თქვენ გეტყვით. ანუ ნახეთ როგორი ვარიანტია, დაღამდა და არის თქვა ღამის 4 საათი. ანუ ხარ პარტნიორთან. არ მესმის იქ რა საზრუნავი შეიძლება იყოს, რომ არ 10-15 წუთი ვერ გამოყო იმ საკითხის რაც ეხლა ჩვენ საუბრობთ. ხო და მარტივია. მიზეზია. 4 საათამდე მივიდა თავს კი, 4 საათამდე მივიდა თავს კი. ანუ ჩაგეცინება. რაც მამობ ეხლა ისე თქვა ხუმრობით, მაგრამ ისე რომ თქვა, ეგ ისეთი რაღაცა, რომ აი იგივე მაგას პარალელს გავავლებდი, აი დრო არ მაქვს და თქვა, აი ვერ შემოგივლი დღეს. არის ხა ერთი ვარიანტი რომ მართლა დრო არ მაქვს, იმიტომ რომ ისეთი დრო არის, რომ აი კოშმარი პერიოდია მოსული, რომ ყველაფერი თითქოს გაქვს ცოტა დრო, აი ხო ამბობენ რომ დრო არის დაჩქარებული, რეალურად დრო იგივენაირად მიდის, იგივე ტემპით, მაგრამ იმდენი რამე ხდება დღის განმავლობაში, რომ გონია რომ ძალიან სწრაფად გადის დრო, რომ მართლა ბევრი რაღაც ხდება და სწრაფად ხდება ყველაფერი. მე მაგალითად არ ვქო. აი თანამედროვე ადამიანის წუწუნის ნომერ პირველი საკითხი ის არის ყოველთვის რომ დრო არ ყოფნის, იმიტომ რომ ზედმეტად ბევრ რამეს ვაკეთებ, თუმცა არ ვაკეთებ ყველაზე მთავარს. ყველაზე მთავარს. ყველაზე მთავარი არის საკუთარი თავის სიყვარული. მაგალითად, ყველაზე მთავარი გაგიკვირდებათ და საუბრის დასაწყისში რაც ვახსენა ეგ არის, ნაყინი რომ მომიდება უნდა ვჭამო. ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი რომ მოიმატე. ეხლა ნაყინის მოვლატია ვიხარ. სულზე უარის თქმა. ხო, აი ეგაა საკუთარ. აქ მაგალითად არ გულისხმობ, რომ თქვაც ნაყინი მივთვი და ის რაღაც ცოტა კილოგრამები მოიმატე, თუმცა იცი ნაყინი გასკობია და მე არ მინახავ პირადად. მართალი რო გითხრა. ეს არის როგორი, ეს ძალიან ელემენტარული მინიმუმს ვამბობ, აი ყოველდღიური ცხოვრებიდან ერთ მარტივ რაღაცას. ნაყინი არ მივირთვი. არ ვიყიდე ის ტანსაცმელი რაც მინდოდა. აი ნახეთ ემატება. არ წავედი მეგობრებთან ერთად მინდოდა. არ წავედი კონცერტზე მინდოდა. არ გავაკეთე. პირველი. მე კარგება თვით შეფასება ნელევა. ძალიან მინდა რომ გავაკეთო. არა, ჩვენ გავაკეთეთ იმაზე რისი გაკეთება გვინდა და არ ვაკეთებთ. თორე ეხლა ნაყინი არ მინდა და ძალიან ჭამე, ეგეც ფასობა გამოდის. მე მაინც თუ არ მინდა, მაგრამ კარგი არის ეს უპირატესობა. კი ბატონო, არ გავაკეთოთ. ძალიან მარტივია. ანუ მე რაც გულისხმობ, იცი, როდეშიც ახლა შეიძლება ქალბატონი რა სამოციცი. ხარისხობრივად რამდენად გინდა? ხო, არა, ხარისხობრივზე არ არის. ცხოვრებიდან გამომდინარე რაღაცა და თავის სურვილებს ცოტა ქვემოთ წევს. და რატო? მე გეუბნები, მე საუბარი მაქვს. ანუ ერთი წუთი მე საუბარი მაქვს 50 თეთრიან ნაყინზე. კონტრარგუმენტს 50 თეთრიან ნაყინზე, რომელიც შეიძლება ორ დღეში ერთხელ. ძალიან სწორია, ერთ უნდა მივხვდეთ. შესაძლებელზე რაც მინდა, იმ დროს ის უნდა ვჭამო. ძალიან სწორია. პირველი, ნომერ პირველი, ვითი რა, 50 თეთრიან ნაყინს რო ვჭამ. იცი, არა, ნაყინზე მე მაგალითად 300 რუბლის მასე დავწერებოდი და ჩემი შვილები წავა, ნუ ვერ გავაკეთე რა ვქნა. აი ნაყინი დამშობა 50 თეთრიანი 300 არის. ნუ არის ხა რაღაცები როცა ყველაფრის თავი არ მე გეუბნებით როგორ რაღაცაზე, იცი? პერმანენტულად, როცა უარს ეუბნები საკუთარ თავს. ოღონდ როგორი რაღაცა იცით, რომ გადანაწილება შეგიძლიათ ახს, მაგრამ ამასაც არ აკეთებ. მე ამას გულისხმობ, რომ თხა თუ არ გაკეთებ, თითქოს ხوار გაყიდი იმისთვის, რომ ოპერაში წავიდე და დაესწროებ. და ეს ყოფილი პირობები ხომ მოქმედებს, არაფერი აი თუნდაც იმოჯა. კი ბატონო, თუმცა ვერაფერს აკლებს სერიოზულად. აი გიახსენეთ, რომ ბავშვებს თქვა არ არის აუცილებელი საჩუქრები, არ არის აუცილებელი ძირადღირებული. არა, მე გიხარი, არა, ეს ცოტა ჩემი ნათქვამის არაწყვეტი ინტერპრეტაცია. მე ვთქვი ემოციური მნიშვნელოვანია ვიდრე მატერიალური. მე ვთქვი ემოციური უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მატერიალური და მე არ მithქვამს ბავშვებს არ აღვიძებ საფრთხეში. ხო, მაგრამ პრიორიტეტების მიხედვით ვსწავლ. სადაც ის ურთიერთობები დაავადდეს, იმიტომ რომ რაღაც მატერიალურზე. ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი. ანუ ხვდებით ახლა რას გულისხმობთ, ანუ გული არ მაქვს და მეგული აღარ მეყვარს. არა, ეგ არა რა თქმა უნდა. ანუ ამაზე ვსაუბრობთ, რომ მატერიალური არის ერთ-ერთი ბარიერი, და რა ბარიერი, რომელიც აღგრევს ოჯახს. თუ ეს ყველაფერი არის, მატერიალური როგორ რაღაცა რომ კი არ დაგშორდები, იმიტომ რომ მე შენ ვერ მიკმაყოფილებ რაღაც მოთხოვნილებად. პირიქით, დაგეხმარები, მოდი, აბა იქნებ ერთად გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ბარიერია ერთ-ერთი. მაგრამ არა დამანგრევი. ნება და ემოცია როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგან? ნება თქვა იკარგება. ნება და ემოცია
ნება მიდის, შეიძლება ასაკთან ერთად სხვა პრიორიტეტები მოდის წინ. არა, ემოცია უფრო ფუნდამენტალურია ჩემის აზრით, იმიტომ რომ გასაგებია გულისხმობ. ემოციაზე იგება ურთიერთობები. ემოცია მოდი გავუყაროთ მეგობრობაში. იმიტომ რომ რა არის ქორწინება, საუკეთესო მეგობარს მიყვებიან, ცოლად მოყავს, რომლის მიმართ დაკნევ. რა განსხვავებაა სიყვარულსა და მეგობრობის შორის? მეგობრობის დროს არის ადამიანი, რომელიც ძალიან გიყვარს, ოღონდ ნების გარეშე. სიყვარული არის უბრალოდ გიყვარს და მეგობარია შენი საუკეთესო. მაგრამ ანუ ეს არის იდეალური. რატო ამბობ ხოლმე სტატისტიკურად თურმე მეგობრობით დაწყებული ურთიერთობები ბევრად მყარია ხოლმე ქორწინებაში შემდგომში, ვიდრე ვთქვათ მარტო ნებაზე აგებული. თქვენ რა თქვით? გადის დრო, პირველი 2 წელი არის ნების აფეთქება. და ქართულ რეალობაში რა ხდება? ნათესავები, მეგობრები ყველა სახშია და სანარები მარანი. Იმიტომ ვიცი ყველანი მის პირობებში რომ იყოს ნება. ამიტომ ამბობ ყოველთვის და ამიტომ ზოგადად მეცნიერები ამბობენ რომ წყვილის ცხოვრებაში პირველი 2 წელი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უნდა გაიცნონ ერთმანეთი, თუ ღრიალია, იღრიალონ, მაგრამ შემდეგ იქნება დინება და მეგობრობდა ცხოვრობდეს ცალკე. ძალიან ცხოვრობენ. ეს არის გამოუკიდებლობა. პირდაპირ ჭიპლ არის მოჭრა როგორღაც ოჯახიდან რაც უნდა გააკეთოს ერთმანეთს და მეორემაც. ეს სამწუხაროა უბრალოდ, ხარა? არის ცხოვრობდა, პრობლემა იცით რაში? არის ცხოვრობდა ცალკე. როდესაც ერთად ცხოვრობდა და მე ეხლა დედამთილი ხარ, მამამთილი ხარ, სიმამრის. რა თქმა უნდა, ვისაც არ ეზარება, ყველას გარკვეული განსხვავებული რჩევებია. ეს აღერევია. ფსიქოლოგთა ის ჯგუფი მგონი მხარს უჭერს, რომ სამეთაობარო ერთად ცხოვრობდა და უი, არა, ეგეთი სტატისტიკაში არა. პრობლემები არაფერი მაგას არ გულისხმობ. უბრალოდ თუ ცხოვრობ რაღაც ისა ფსიქოლოგი ხო გეტყვის. ეხლა რა არის მოკალი და შევებული და გადადიხალე. უბრალოდ სხვა გზა არ აქვს. რა სიზა ხოლმე. ბავშვებს ადამიანი და მამა გადააგდო და მე ძრუჭედავ და ბავშვი რაღაცას რომელიც ესე წარყვაშე როგორც დაბერდები და გასულდა ის სკოლის ჩვენ ალბათ გეტყვით მოდით ესეთ რაღაცას რომ აი პირველ 2 წელს რატო ამბობ პირველი 2 წელი ეს არის გარდამავალი ეტაპი შეყვარებულობიდან ცოლ-ქმრობაში. ანუ ნახეთ როგორი რაღაცაა პირველი 2 წელი თუ წყვილი არის სხვებთან ერთად ოჯახში, იქ შეიძლება მოხდეს აგრესია, კონფლიქტი, იმიტომ რომ რაღაცა უიმე შეყვარებულობის დროს რომ ესე ამბობდი, ეხლა ესე რატო ამბობ და აი დაიწყება ის დაკადაკა. ეგ არის ძალიან ნორმალური რაღაც, რასაც შემდგომში აუცილებლად მოხდება ხოლმე პირველი 2 წლის განმავლობაში შერიგება და შემდგომ სექსუალური აქტი. ძალიან მაგარია. იდეალურია წყვილისთვის. ანუ რატო ამბობ ამას? რატო გჭირდებათ ცალკე სივრცე, როცა არის პირველი 2 წელი შეგუების პროცესი? მაცადები ჩხუბო ამ შეპარტნიორთან და მე შევრიგდე როგორც მე მინდა, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, როცა სხვები ერევიან აი ჩვენ ასე ცხოვრობთ, ხო ეხლა? იქ გეუბნება, ის რა უჟმური კაცია, ეს რა საზიზღარი გოგოა, მიდი დაშორდი. всё. რა ხდება პირველ 2 წელს? ყველაზე ხშირი გაშორებები ძირითადად პირველ 2 წელიწადში ხდება, იმიტომ რომ არავინ არ აცლის წყვილს, ამიტომ არის მნიშვნელოვანი. მეცნიერები ამას ასახსნებენ. თუმცა ეხლა ვინ როგორ მოიქცევა ეს რა თქმა უნდა ჩვენი პირადი პასუხისმგებლობებია, მაგრამ ფაქტად რჩება რომ პირველი 2 წელი მნიშვნელოვანია პარტნიორთან იყო ცალკე. თუნდაც ნახირავებში, თუნდაც ასე გაიქცე, მოტუცო აქედან, იმიტომ რომ ზუსტად მაგალითად მერე უკვე 2 წელი კრიტიკულია, 2-3 წელი. აი 2 წელი თუ გადაილახება, ჩათვალეთ რომ უკვე რაღაცა ჩონჩი თუ გაუძლო წყვილმა ამ 2 წელს, ან 3 წელს რა ეს გაჩნია წყვილსაც რა 2-3 წელი უხეშად ვთქვათ. იქ უკვე ოჯახის ჩონჩი ყალიბდება, მერე გინდ დედამთილი ჩაერიოს, გინდ მამამთილი ჩაერიოს, თუ ეს არის მყარი, იქ უკვე ვსა. მაგრამ წარმოიდგინეთ, როცა არის ესეთი მერყევი, მყიფე როცა არის, იქ თუ ერთი ქვას ესვრის, მეორე ქვას ესვრის, მესამე ქვა, რა დაემართე პიუ ჩამოინდრა, დაშორდება. მარტო ხო. აი ეხლა პრაქტიკიდან თეორია აი გვერდით თავით რო ხარ. რატომაც ასაკოვანი პატოლოგიც კი გამოიწვევს ასაკოვანმა ცოლმა. აი ეს ისე აიხსნება. რა ჩოყობს რატო გამოიწვევს? გადავიდე ძალადობაზე გადავიდე მაგალითად აშორდნენ. აი ეს კარგი ხნია თუ ძალადობა იყო და თან იტანს ხალხი, რამოდენიმე გამიგია ესეთი ფაქტი. წემატყებას იტანა იმის გამო წასასვლელი არა. აქაც როგორი კი ეს უკვე ფინანსების კუთხე, მაგრამ ფინანსებამდე მოდი მივიდეთ იქამდე, რომ რატო არის საჭირო განათლება. რატო ამბობენ რომ განათლება არის ის, რასაც ჩვენ ვერ წაგარწმევენ.
განათლება არის ის, რაც პატარა შანსს მაინც გიზრდის, რომ შენ უდიდესღაც შენი რაღაც შექმნა დაიწყო მუშაობა და იყო დამოკიდებული. ამიტომ ბავშვს პირველ რიგში, რომელსაც არ უნდა სწავლო. მე შევიდე მეცეში პასუხის უნარი რომ განვითარება. უნდა არახო პირველ რიგში ადამიანი, რომელსაც უთხრობუნებენ და ვერ მიდის, იმიტომ რომ თავის დროზე ვერ ისწავლა. არ ისწავლას არ იყო, ვერ ისწავლა. ამიტომ მე მაგას ვეწყოდი აი ამას რომ განვითარების ერთი კუთხითაც დავინახავ ეს კიდახარ შეფული გაგწეს. ერთხელ იმიტომ და დაჭერვა არ გულს სხვა შემთხვევაში ხო დარჩებოდა ვიქვართან. თქვა. როგორ სხვა შემთხვევაში და აი ეს ფული რომ არ ქონდა რომ არ ყოფილიყო ძლიერი ქალია ხო ასეთი განათლება აქვს ფული აქვს შეუძლია მას დამოუკიდებლად იცხოვოს და აღდეშ თავში მკვლევი იქნება თქვა. ხო ეს სწორია რომ თავში მკვლევი აქვს თორემ დაიდოს შეცადო რო გაგახამე მე ძალიან უხეშ რაღაცას ვიტყვი ფსიქოლოგიურად არ უნდა ამბობდე ერთხელ თიც დაგაკარებენ კიდევ და წახვიდე. რომ ეს ძალიან ბევრჯერ გეტყვით რატო პანდორას ხუთი თუ გაიხსნა ის ვერა დაიხურება. ბუდას თუ თავი მოიხსნა და რაღაცა ერთხელ თუ მოხდა ის აუცილებლად განმეორებადი. სამწუხაროდ თუ დაავადობა ერთხელ მოხდა ის არის განმეორება ტენდენციურობა შეინიშნება. აი ძალიან სამწუხარო ფაქტს ვამბობ, მაგრამ ის აუცილებლად განმეორება და განმეორება. ის ყურა და რაღაც არ არის დაავადობა. გურას უკაცრავად. იმასაც ამბობ, აი მასწავლებელი მაგალითად ბავშვს იყო შემთხვევა, кейს განვიხილავდით, კეფაში წამოვარდა. რა რაღაც ძალადობა რომ წამოვარდა. ამ დროს ეს პირდაპირ ნახეთ კოგნიტურ სქემაში ბავშვისაში რა დებილი ვარ, იმიტომ რომ კეფაში წამოვარდა. ანგრევს ასოს ეგ მომენტი მე ყური ამიცილეს. სკოლაში და აი არ მოვიცი თან ეს რაღაც ადრეულ პერიოდში ჩვეულებრივი მომენტი აი არ მოგწდება არც ამოვიცი კუთხეში დამაყენა ყური ამიციდა თან კარგად წავოდი რა აი შეგიძლიათ გაიხსენოთ შეგრძნებები როგორი შეურაცხყოფილია ის რასაც თქვა იმიტომ რომ მე კარგად წავოდი ხო სიტყვაზე და ერთხელ დავაგვიანე ხო ერთხელ დავაგვიანე არა კარგად წავოდი ხალხთან თან პატივცემდი იქას და აი ძალიან ჩანჩა გონებაში და დიდი ხანი ვერ ვიწყებდი რომ ამ ხომ ყური ამიცია უაზრობაზე რა ერთხელ დავაგვიანე ყოველთვის დავაგვიანე სიტყვაზე აი მაშინაც რატომაც იყო ეს თუ აი მაგარი მასწავლებელი იყო თუ ბავშვს მინიმუმ 4-ჯერ 5-ჯერ ანუ დღეში ეს რაღაც ლიმიტი იყო აბიგლიკოზა იყო რომ დღეში 1-5 ბავშვი უნდა გავახო და ხარ კარგი ძლიერი პედაგოგი ზოგადად მიღებულია თუ არა საზიზღრობა პირდაპირ არის ეს არის მასწავლებლის სისტემა არა მაგალითად შოველმა წყობიდან რო გამოდიხარ ეს შენი პასუხისმგებლობა გეტყვით რა სხვათა შევარდოა აი შოველმა აი საინტერესო რა დაკვირვება გავაკეთე იცით სკოლაში წყობიდან გამოდის პედაგოგი იმ შემთხვევაში თუ ბავშვს ცევას აღიქვამს პიროვნულად ანუ მაგალითად ბავშვი იქცევა ცუდად და მე არ ჩემ თავზე ვიწერ რა რაშუაში ვარ მე იმას ის მისია ის ქცევა ცუდად რო იქცევ როგორც კი მასწავლებელი იღებს პიროვნულად და რატომაც მასწავლებლთა 70% იღებს პიროვნულად ამას მე მიკეთებს მე რა გუხსნი რომ ამას შენ არ გიკეთებს ბავშვს რაღაც პროტესტი აქვს და ასე გამოხატავს ყველას ისა პროცესი მოდი გეტყვით ესეთ რაღაცას რომ ზუსტად მაგაზე მუშაობ სკოლაში ზუსტად მაგას აკითხე სპეციალურად ვარჩევდი ბავშვებისთვის ვინ არის კარგი ტიპი მასწავლებელი. დამისახელეს ვინც არის კარგი ტიპი. თავდაჯერებული რო აქვს თვითონო, კარგად ხსნისო კრეატიულადო, რაღაცას რო ეთხოვო განსხვავებულ ასრო და დაგეღრიანებსო. იმდენად ჩანსაღად ახსნეს ეს ბავშვებმა, ესეთი ვიყავი რომ ოპ მეთქი ხა რა კონტრარგუმენტი და მოვფიქრო ამას. ძალიან ჯანსაღ რაღაცას ამბობენ და ვის არც ამ ემპათიას გითხრათ? უსამართლოდ აი გადახსენეთ ზუსტად. კუთხეში რომ დამაყენებსო და ყურს რო ამიწევსო, მინდა რომ მეორე და მესამე ჯერზე თავი ისევ აგრძნობინო ერთმა თქვა, როგორც მე ვაგრძნობინა თავიო. ძალიან საინტერესო ფრაზა არის ეს, აი ჩათვალეთ რომ ძალიან ბევრი რამის თქმელია, ბავშვი რატო გექცევა საზიზღრად, რატო გიშლის ნერვებს, რაღაცით გამოიწვია მისი გაბრაზება. ან მეორე ვარიანტი, მართლა რაღაც პროტესტი და ამასაც მიზეზი უნდა ვეცე, ყოველთვის რატოღაც ვუყურებთ ქცევას და ქცევის მიზეზი უნდა განიხილოთ, თუ გინდა რომ ქცევა შეწყდეს, თორე ეს პარტყაპოტი და ის როდის იყო ამშველოდა, თორე შოველმა აღნა შვილი. ანუ არა, ხო მიღებული. არა, ამის არსებობს სხვადასხვა ეგ ახლა შეცვლილია დასჯის სკამი არსებობს. აი და ზოგადად ეს დასჯა ხო, აი ეხლა ფიზიკური უნდა დავივიწყოთ, ფიზიკური უნდა დავივიწყოთ და ასევე დავიწყოთ უგულებელყოფა, თორე საზისრობა უგულებელყოფა. აი უგულებელყოფა მაგალითად ჩაკეტვა, აიგეთ. რაც სხვადასხვა ეხლა ხდება თურმე და ეს პიროვნულად შოკი გამოიწვია ჩემში იმან რომ თურმე ხდება ეს რაღაც კეტავენ ბავშვს დელოთაღში კიდე არსებობს თურმე გადმონაშთი და უგულებელყოფა მისი პიროვნების
აი მაგალითად როგორც მიზეზს არ აქვს საერთოდ ზედა რა მართვა. მაგალითად მოთხოვს ბავშვი. და ხო არ შეიძლება ეს რა აუგზავნო რა თქმა უნდა. აი როგორ შეიძლება მაგას დასაჯო? არ მიჯერებს უთხრას. ერთ-ერთი ტექნიკა სხვა შორის რაც არსებობს, ნუ ეხა ესე ერთ ტექნიკას მე უბრალოდ არ გეტყვით, იმიტომ რომ კითხვა გამოვაპირდაპირ გეტყვით, ყოველთვის უნდა გაარკვიო მიზეზი კონკრეტული რატო აკეთებს, იმიტომ რომ აი ერთ ქცევას შეიძლება 50 ბავშვი 50-ი სხვადასხვა მიზეზით აკეთებს. ამიტომ გააჩნია დაუგროვდა აგრესია და უბრალოდ ნახას უსტიდა ჩაარტყა. ყურადღების მიქცევა უნდა და უფროსების და ჩაარტყა. განკითება უფრო ცუდ ქცევებზე გაუკეთეს და იცის რომ ცუდად თუ მოიქცევა უფრო ყურადღებას მიიქცევს, ვიდრე კარგ მოქცევაზე ჩაარტყა. ამ დროს რას ვაკეთებ? ანუ ამ კუთხეში დაყენებები და ყურის აწევების თანამედროვე ვერსია არის დასჯის სკამი. სადაც აი ეს სკამს კედლისკენ უბრუნებ, სვამ და ეუბნები 5 წუთი მან მიჯდები და გაანალიზებ რატოზე ხარ ამ სკამზე არგუმენტით. ოღონდ მე არ გეუბნებით უკვე დაგვიანებულ დასჯაზე. როცა ანუ ბავშვი იქამდე გაზარდე ჯუნგლის კანონით, როგორც მაუგლი და მე უცებ თავში დაკვრა რომ მოდი დღეს დავჭი. ანუ ესე მარტივად არ არის. ბავშვმა უნდა იცო და პლუს აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცას გეტყვით. ხშირად არ უნდა უყვირო და არ უნდა დასაჯო, თორემ კარგავს. თელ თავის პედს კარგავს ეგ შენი დასჯა და ყველი. ერთი პედაგოგია, რომელიც აი როგორ გითხრათ, ამ კარგია თუ ყველაფერზე ყვივის. და ბავშვი აი ეგ რეაქცია ბავშვებს ზუსტად აი ხა თოჟები რა ხა დიდი ამბავი იყვიდა მე რა. ანუ ხშირი სახე როცა ყვივილს და დასჯას, ცდება ზუსტად მე რო კონდო უბრალოდ შეიცვალოს. ერთი სკამი, დასჯის სკამი, რასაც ვეძახით რომ მოიფიქროს და მეორე საუბარი. აუცილებლად და ძალიან მაგრად ჭრის რა. ეს ზუსტად ესე ვაკეთებდი მეც, მაგრამ მე იცი რა მიზეზი მქონდა ეს და ეს და შენ რატო შვედი? დავაბარებ. ოღონდ საკუთარი მაგალითით და არ არის, შენ რა დავაუს როგორ გავკეთე ხაიფულა. პირიქით ბავშვმა დაანახო რომ იმდენად შეშლილი კი არა, რომ რაც არ უნდა მითხრა ეგრევე ხა წუდები და დაგაბუტავს მე ბავშვი არ გეტყვის თავი მიზეზს თუ აი შლეგი სახით უყურებს ეს სახით ვერა გააბრძონი და გააგენეჩი არ გეტყვის რეალურ მიზეზს. თუ მიუდგები ისე რომ მითხარი ყველაფერს მივიღებ შენ უბრალოდ მითხარი. აი ეს უნდა გქონდეს ბავშვში ან ყოფდებით ახლა რომ აქ უკვე მნიშვნელოვანი ჩვენ თვითონ როგორი თამასა გვაქვს დაჭერილი ბავშვი. შეიძლება აი კაცობაზე მინდა გავაგზავნო საუბარი, რომ დავფიქრდე. განვითარებულ საზოგადოებაში, სადაც უსაფრთხოების შეგრძნება ქალი კაცში ეძებს არა დამცველს და უსაფრთხოების გარანტს. არამედ ეძებს პიროვნებას. თუ თვითონაც პიროვნება რა თქმა უნდა. და მეგობრს. ხო. აი პიროვნებებს შორის ურთიერთობა არის უკვე სიყვარული და ნეტარება. და როცა ადამიანი მეორე ადამიანში ეძებს ფარველს და პატრონს თქვა. ანუ მამას. ანუ მამას, ხო. ხო, ის არის ჩამომყალიბებული. და უსაფრთხოება სჭირდება რომ განვითარდეს. თუმცა სხვათა შორის მაგ შემთხვევაში იცით როგორ რაღაც შეიძლება იყოს. ამოავსოს ერთმა ადამიანმა მეორეს დანაკლისი და არიან ადამიანები, ვინც მარტო ვერ მიაღწევდა პიროვნულად იმ განვითარებას და შესაბამისად ჭირდებოდა მეორე ფაზლის კუთხით, რომ ფაზლს რაღაც აკდა და შეიცვალა და გამთლიან და გაპირობდა. არის ეს შემთხვევები. თუმცა მე სხვა აზრიც ამაქვს მოსმენილი, რომ ადამიანი სრულყოფილია. არ სჭირდება სრულყოფილობისთვის მეორე ადამიანი. თუმცა ეს იდეალურად არა. ხო, რელიგიურად არ აიხსნება ეგ. ზოგადად რელიგიურად ანატომიური კუთხით, იმიტომ რომ ერთი ადამიანი შეიძლება და მისი ნაწილისგან კაცისგან შეიძლება ანუ ჩვენ რეალურად ჩვენში პიროვნებას ვერ ხედავთ ხო ქალში და ამიტომ მოთხოვნილება რაც იმათ აქვს. და თუნდაც ანატომიურად სექსუალური კუთხითაც და ისეთ ასევე ფიზიოლოგიურად. პიროვნება არის სრულყოფილი და ხო ხო და ბიბლიას მაგას მეუბნება ქრისტიანობა რომ არ არსებობს არც კაცი, არც ქალი, არც ანუ არის სრულყოფილი პიროვნება. ხო, მაგრამ საკმაოდ ერთის კაცის სრულყოფილი ადამიანი არის. თუნდაც ახალი სიცოცხლე გამადება რო არის. ეხლა თქვენ რასაც ამბობთ, ახლა ფსიქოლოგია. ფსიქოლოგია იგივეა. ასაც ამბობთ, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობ, რელიგია და ფსიქოლოგია საერთოდ არ გამოიწყოს ერთმანეთთან და ერთი და იგივე საქმეებს. აბსოლუტურად ერთი და იგივე საქმეებს. უბრალოდ ისე ვიღაც გამოხდება ხოლმე, ეს არა
აი ეგრე უნდა გავჩეროთ, იმიტომ რომ ინტერპრეტაციებია დამახინჯებული. თვითონ ქრისტეს იგივე თერაპია. თერაპია ზუსტად. ვარახანახა რომ წავიკითხავ იმედო ბავშვებს ვაწერდნენ ხოლმე იგივე თერაპია. შეიცან თავი შენი ხوارი ადამიანის დანიშნულება არის შეიცან თავი ფსიქოლოგია რადგან თვითანალიზი სანამ არ დაკავდები შენ ვერ მიხვდები პარტნიორს როგორ მოექცა ვერ მიხვდები პიროვნება როგორ გახდა იგივეა და თქვენ რა თქვით აი ანუ თლიანი შეხედავს თლიანს ნახევარი შეხედავს ნახევარს ანუ არსებობენ საზოგადოებაში თლიანი ადამიანები ანუ პიროვნებები დავარქვათ არსებობენ ნახევარ ადამიანები ანუ ადამიანები ვისაც ჭირდება მეორე ნახევარი იმიტომ რომ არიან მოდი ვთქვათ რომ სტრეს გამძლე ძლიერი ფსიქიკის ადამიანი ჯანსაღ გარემოში აღწევი ესე ვთქვათ შეძლებს რომ მარტოც იყოს თლიანი ოღონდ თლიანს ნახევარი ვერ დააკმაყოფილებს თლიანს თლიანი ჭირდება მაგრამ ასევე არსებობენ ნახევრები რომლებსაც არ ქონდათ ჯანსაღი გარემო ქონდათ ცუდი ოჯახი მშობლებმა ვერ შეძლეს მათთვის ძლიერი ფუნდამენტის მიცემა და ისინი არიან ნახევრები. ისეთი ნახევრები, რომ ვერასდროს ვერ შეძლებენ მარტო იყვნენ ნახევრები, კი არა დამთლიანებულები. ამიტომ ნახევარი ეძებს ნახევარს რო შეეძლია. და მე ხო გინახავთ ადამიანები, რომელიც იყო უბედური, მაგრამ შეწყვის შედეგად პირიქით გახდა პიროვნება, უფრო მეტი მოტივაცია მეც ეს არის პირველი მეორე ვარიანტი რა თქვით. ნახევარი შეხვდა ნახევარს. უბრალოდ სწორია ზუსტად ეგ რომ ხა წარმოვიდგინეთ ნახევარი და ნახევარი ესე არის იდეალური, ხო? ანუ წყვილი. ეხლა ასე რომ ერთდებიან, ცოტა პრობლემებია და ასე რომ ერთდებიან, კიდევ უფრო მეტი პრობლემებია. ანუ გააჩნია ამით სასურველია, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა მსგავსებები იყოს. ჩემი პრობლემა ის არის, რომ აი ზოგს თავისუფალი ქალი ზღუდავს. და მე კიდე ზღუდავს ის, რომ თავისუფალ ქალს ვერ პოულობ, იმიტომ რომ ქალები ეძებენ კაცში ხარველს, პატრონს და არა ქალები ეძებენ მამას, კაცები ეძებენ დედას. ამიტომ ხო, და არა პარტნიორს და მეგობარს და პიროვნებას. და ისა მართლა რთული საკონილია პიროვნება როგორ თქვით? ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძირითადად არასწორი აღზრდების და სტილების და ასე შემდეგ და რაც ყოლაპარაკეთ ამის ბრალია ეძებენ სტატუს, სოციალური სტატუსით აფასებენ, სიძლიერით, ფულით და ასეთი რაღაცით და არა პიროვნული თვისებებით. ინტროენტებიც რეალურად იმიტომ რომ ბევრი მარც იცის რას ეძებს, რა უნდა ეძებს. კაც მარც ხავ. მე მინდა რომ შევჭერდეთ და თითო წინადადებით მინდა ყველამ მითხრათ როგორ შევქმნათ ოჯახი პრაქტიკულად დღეს მთლიან პრაქტიკული მაგალითებით ვილაპარაკეთ როგორ უნდა შევქმნათ ოჯახში ის ჯანსაღი გარემო რაზეც მთელი შეხვედრა ვისაუბრეთ აი თითო წინადადებით რომ ყველამ შეაჯეროთ და შეაჯეროთ დავიწყოთ ჩემგან მე გამახსენდა ნიხვები უცებ რომ ალბათ იმისთვის რომ შევქმნათ ჯანსაღი ოჯახი არ გამოვიგოთ რაღაც მიღბები და უბრალოდ ვიყოთ სიტუაციებრივად ისეთი როგორც ვარ. სიტუაციები შეგიძლია ერთი მაგალითით გითხრათ, ძალიან კარგი დავასრულე. ხო, აი მაგალითად მოვედი სახლში და ვარ ძალიან დაბერი, მეუღლე კიდე ძალიან კარგი ხასიათზე და უნდა სადღაც ჯაზ ბარში წასვლა რაღაცა და მე ვჩიჩინება რომ წამოდი ადექი წავიდეთ და მე კიდე არ ვარ და ეს პირდაპირ რომ ვუთხრა რომ არა იცი რა მე ხა დავილი ვარ და რომ წამოვიდე შენც არ მომგაგიფუჭდება მე ცხოვდილით არ აღგები და მოდი ვიყოს ძალიან კარგი მაგალითია ბარენ რადგან ალბათ მამაკაცის რეაქციას ვითხარი ჯანსაღ ოჯახში ჯანსაღ სავარაუდოდ ცოტა მაინც გაუწყდებას ვარიანტში მაგრამ გეტყვის რომ კი და ესეც იქნება სიტუაცია კი სიტუაცია გაუწყდება აუ კი არა და მე დაგეგმილი მქონდა მაგრამ არაუშა სხვა დღეს წავიდეთ მოდი ახლა ჩაის ვარ დაიწყე სო და მოგინდობებს ჩაის და რას ხედავს ამ დროს ბავშვი ბავშვი ამ დროს ხედავს ანუ ხო ხვდებით სამივე სოლში შევდივართ ყველანი და ისე ვასახელებ ბავშვი ამ დროს ხედავს იმას რომ უი თურმე არ არის აუცილებელი მაშინ როდესაც მე ცუდად ვარ გავაკეთე ის რაც არ მინდა და უი თურმე ამის გამო აუცილებელი არ არის რომ ვიღაცა მე დამსაჯოს და მითხრას ანუ კოგნიტიურ სქემაში იწერება მე მაქვს უფლება კონდეს ემოციები და გამოვხატო ძალიან დიდი მადლობა გისმენთ კი, რაიცი რა არის ახლა მე შეიძლება ჩემი იდეა სუბიექტური ვარ რომ რაღაც გამოცდილებამაც ვანახა რომ ჩემთვის ყველაზე და ჩემთვის არა ზოგადად ალბათ ვინ როგორ ტემპერამენტის პირველ რიგში ოჯახის ცხოვრებაში არის სექსუალური ცხოვრების მოწესრიგება, იმიტომ რომ ეს არის პირველ ოღონდ არა იმ ვულგარულად, არამედ აი სრულყოფილი სექსის იმ გაგებიც რა გაგებითაც შექმნეს ეს ტერმინი და რა გაგებითაც ინტერპრეტაციას არა რაღაცა ოჯახური ცხოვრების ეტაპი და რაღაცა საფეხური ჯერ
ნაგოცო მე უნდა დაწვა და ასე შემდეგ რა. ეს არის ყველაზე დიდი გამოხატულება ალბათ სიამოვნების და სხეულის განცდის ყველაზე ერთადერთი საშუალება რაც ადამიანის ცხოვრებაში არის სექსი. ანუ ჩანს ოჯახში პარტნიორების სექსუალური შეთავსება. და რაც შეიძლება აი დაუყოვნებლობა ამის და რაღაც უფრო აქტუალიზაცია ამის და ეხლა ეს ცოტა რთული არის ლიტერატურულად გამოცა ამის. ეს შეშიც უნდა იყოს პიროვნებაში და რაღაც ნასწავლი და რაღაცა. მოდი ვთქვათ რომ თავისუფალ ადამიანს ეგ აქვს ისედაც. ხო, კი. ანუ დაკომპლექსებულ ადამიანს უჭირს ამის გამოხატვა, რომ აბარდის შეფასება რაღაცა. ჩვეულებრივად ჩვენ ასე ვსაუბრობთ. პიროვნებას არანაირ პრობლემა. ანუ სხვათა შორის ამ თემაზე, აი შემდგარი ადამიანი ბევრს არც ლაპარაკობს. ეს არის იმდენად ბუნება, აი რომ ჭამ, ხორცები რომ მე შევწვი კარტოფილი, მე დაგეთებსე და შეჭამ. ეს იმდენად ბუნებრივია რომ საუბარიც არის. უნდა გააკეთო, საუბარიც არის აუცილებელი. ამას გამოხატულებაში პოეტი, იმიტომ რომ მაგ ეტაპის შემდეგ ხარ ძალიან კარგი ოჯახში მსვლელი ადამიანი, ანუ კი ბატონო, ძალიან სწორია. შემდეგ შვილთანაც მიმართებაში ის კარგი აურა გადაგებს შენ მეუღლესთან რომ შვილი უყურებს ის ელემენტარულია ბავშვის სიტუაციაში როგორ ეფერები ლამაზი სიტყვებით მიმართავ შენ ცოლს და ის იდენტობას პოვებს მე თავის საკუთარ თავში როგორ უნდა იყოს მომავალში ის მეუღლე და ამთრივ და საბოლოოდ მაინც იცით რა არის რომ მე ძალიან დიდი ძალიან განსხვავებული სახე არაადეკვატური უნდა იყოს შენი ოჯახი ზოგადად ოჯახის ინსტიტუტის მიმართ, იმიტომ რომ შენ მაშინ ინტერესი დაინახო და შენ მსგავსებას არ ხედავდე შენ იმის ოჯახში შენ თავს. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თუ გაქვს ამბიცია რომ განსხვავდებოდეს სხვა საზოგადოებებისგან ან ოჯახის სახით ვამბობ, ხო, მაშინ ეს უნდა დაიცვა შენი ეტიკეტი და შენი ეს საავტორო უფლება რა ოჯახში რომ შენი სამყაროში მაინდამაინც არც მოიყო ჩაციკლული რომ მაინც განსხვავებული იყო. არა, ამას ეს ჩაციკლული რო იყო განსხვავებული, მით უფრო განსხვავებული. არა, ეს როგორ პარადოქსი საფრთხე. კი არ უნდა იყოს. ეს შინაგანად და ბუნებრივად უნდა ხდებოდა. განა ვიღაცას უნდა ეძრებოდი ან ეჯიბრებოდი ვიღაც. ეს კაი, მადლობა, ძალიან სწორი აქცენტი იყო. ანუ შენ თქვი ნიღბები არ გვინდა და გვაქვს უფლება გქონდეს ემოციები, სექსუალური შეთავსება, გვაქვს უფლება გქონდეს სექსუალური ცხოვრება. ისარია. აბა, ის რა მე რაღაც რეპეტიცია მოხდა. კი ბატონო, კი. გავიქცევი რა დიდი მადლობა. კი ბატონო, ვასრულებთ ახლა ჩვენ. კი ბატონო. რაღაცა იქნება, თქვენ ეგეთ აქტუალურ საკითხებში. თავს გავუწევთ ლამაზე რა. აი ბატონო. აბა არის ეს? აი პასუხისგებლობა და შეიძლება რომ პასუხისგებლობაში ერთ თემა ჩავთოთ ზუსტად. რომ ვთქვათ საჭმელი მოამზადოს იმან, ვისაც შია და ვისაც უნდა რომ პარტნიორზე უბრალოდ იზრუნოს. იცი რა არის, ამას ეგ ჩემი თუ ჩემ ყოფას და ჩემი ოჯახს განვითარებაზე ჩემი მეუღლის და ჩემი შვილებს ურთიერთობას რაღაცა ამას ვერ განვიხილავ, ეს ისედაც არის. ძალიან მიხარია ამას რომ და ისინებს სიამოვნებს ამას რომ მეგობრებია ნამდვილად ადამიანები 7-ია და აი არ შემიძლია არ გითხრათ რომ თქვენ ხართ ხალი აი ძალიან ნაზი ეხო ხედავთ ხალხებით ყველა ადამიანები ხალი იმიტომ რომ როლი არ არის დაკარგული იმიტომ რომ ბუნებრივად არის ეხლა რასაც ავდა ძალიან სიამოვნებს ამას რომ ანა ამის უნდა ეხა ფიქრობდი არც ის უნდა აქავარდი და აქავარდი და იქავარდი შესანიშნავია აი ადამიანი ისე მიხარ რომ იდენად ბუნებრივია რომ ამის განხილვა არც კი უნდა თუმცა მქონდა პრობლემაც ნუ ახლა იმიტომ რომ ცალ-ცალკე რომ ყავდა ეს საუტარელი იყო რაც პერიოდი მაგრამ რაღაც თვითონ დავარდა მეგობრებო ეგრევე ერთად ვართ ხო ეს აი ვიდეო გამოსიხაზე იმას რომ აი ერთად ყოფნა ეს მნიშვნელოვანია ძალიან ანუ ამბობ სრუნვა და პასუხისმგებლობის აღება თანაბართ. ხო, ეს ერთად ყოფნა მე შევდავამატეთ, თორე ის ზოგადად თუ ზრუნავენ ადამიანები ერთმანეთზე და წყვილები ერთმანეთზე, იქ ყველაფერი მოგვარდება. პლუს ბავშვთანაც. პირდაპირ კავშირი მოგონდა თანაც. ანალოგიურად ეს ზრუნავება შვილსაც გადმოდის. ანუ ნახეთ როგორ რაღაც გამოდის ხო ამბობთ, როგორ აღზარდო ჩვილი, როგორ დავასწავლოთ სწორად. ესე იგი, უნდა მოიწესრიგო შენი ცხოვრება და შენი თავი. და არალეგალურად, ბუნებრივად ბავშვი უკვე იყურებდა მაგალითებს იქნება. ეს არის ნომერ პირველი რჩევებიდან იყოს მაგალითს. დიახ, აბა თქვენც ვითხარით. აი პარტნიორისცემა და უპირობო სიყვარული, რაც ძალიან რთულია. უპირობო სიყვარულის ერთი მაგალითიც ვითხარ.
უპირობო სიყვარული. აი რაღაცას გიყვარს ადამიანი, თქვა გავუკეთებ რაღაცას, მოაითხო იმისგან. ხო, უპირობოდ გიყვარს. მოითხო მისგან სამაგიეროდ. და მისი რასაც შენ თქვი რომ არის ნაკლი, ანუ რაც ჩემში არ არის და შენში ნაკლი არ არის და ბიდი. იმის გამოსწორებას არ უნდა ეცადე, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, ისეთი უნდა მიიღო როგორიც არის. ეგ როგორ უნდა შევძლოთ თქვენი აზრით? ხო და ეს მე შეძლებდი ჯერ და მეც მაინტერესებს. აი გეტყვით როგორ უნდა შევძლოთ ეგ? თერაპია მაგას როგორ უყურებს? ჯერ მიიღე შენი თავი უპირობოდ და შემდეგ უკვე პარტნიორს მიიღე უპირობოდ. სხვანაირად ვერაფრით ვერ მიიღე პარტნიორს უპირობოდ. ჩაგეჭრებ, მე ცვლილება თავისი ხდება. ბუნებრივად. შენ თავს რო ძალიან მე ბუნებრივად. იმის ის ჩვევები რომელიც გაგიზიან, უცებ ხრება. და კი არ გეჩვენება, იმან შეცვალა ის დამოკიდებულება რაღაცები, ანუ თვითონაც ვითარდება. ამიტომ ნომერ პირველი გაცმა გავაკეთოთ სუსტად ეგ არის. შენ თავს თუ შენ თავი როგორ უნდა მიიღო, უნდა შეიყვარო, როგორ უნდა შეიყვარო, უნდა იზრუნო ჯერ შენს თავზე, შენს თავზე როგორ უნდა იზრუნო, უნდა დაიწყოს სხეული. ნაყინი მარჯიში ნაყინი დაჭამო 50 ათასში ერთხელ. და არამდენ შეგიძლია ისე გაკადნი ერთხელ არიანი ჯამალიანი ჯამოხანა. კინი. რაღაც შეცვალება. უარი თქვა, როდესაც სიტყვაზე გაქვს ოჯახი. შეიძლება რა ადრე უფრო მეტად შენ თავზე ყოფილიყავი ორიენტირებული და თქვა დასაცმელს გეყიდა უფრო ზორიანი და ეხა ისე ვეღარაც ოჯახი ყავს, უფრო შვილისთვის უბრალოდ როგორი რაღაცა, იცით, რა თქმა უნდა, ხომ მესმის რომ ვიკლები და შეიძლება სიამოვნება, რომ მე ეხა ეს იცით როგორი მომენტია, ბავშვი რო გეხვეწება დედამშია და გაჩვდი კავა უნდა ვიყიდო, ეხა ეს რა თქმა უნდა არის ეგოიზმი, მაგრამ როგორი რაღაცა, იცით, ბავშვსაც უნდა ანახო, რომ დედიკო, აი, ის რა ქვია, ხო შეიძლება ეხა მე ჩემ ამას კაბას ვიყიდით და ამაზე დედიკო გეყოლება, ბავშვი პირიქით სიამოვნებს ეგ. და მაგალითად ერთ кейსი გამახსენდა, ეხა რაც თქვით, რომ ის რა ქვია, ბავშვმა თქვა, რომ არა, დედიკოს არ უყვარსო, ლამაზი კაბები, ან მე ვყიდულობს, მაგრამ დედიკოს არ უყვარსო, ლამაზი კაბებიო და ეხა კი შევხედე შვილაკი უყვარს, მაგრამ ეთქო ბავშვი ცით რა გონია მე რომ ქალს არ არის აუცილებელი რომ ლამაზად ეცვას, ანუ თავარია ჩემი სულები დაკმაყოფილოს. ისევ ეგოისტად გავზრდით უბრალოდ, ანუ რატომ ამოგიცით რომ მუდმივად საკუთარი ინტერესების უგულებელობა და მუდმივად მისი დაინტერესება არ არის კარგი. ამას ვამბობ, 1000-ში ერთხელ უნდა ვანახოთ, რომ ჩემთვისაც რაღაცას ვაკეთებ. ან კიდე რომ არა, შეიძლება მეც ფინანსური იყოს. არა, როგორც საჭირო, აი სამი შვილი მყავს და ისე ვანაწილებ, ის როგორ ჭირდება, ამიტომ ასე მგონია ეგოიზმს არ ვერ გავარცელში. ძალიან კარგი. თქვა იმას მეტი ყურადღება, მაგრამ იმას იმ წუთში ისე ჭირდება და პირი გადამწყვეტები ვარ. აი, ეგ არის თავი კომუნიკაცია აუხსნათ, ამას იმიტომ ყიდულ რომ ჭირდება, შენ როცა დამჭირდება გიყიდი. სწორი კომუნიკაცია. ერთი გითხრა რომ შეიძლება, აი მაგალითად ერთ ოჯახში რომ შვილები იზრდებიან და სხვადასხვა მე ხო თანაბრად ვანაწილებ. სხვადასხვა ტიპები რო იზრდებიან, ტიპები და ხასიათები ეს არის. სწორია, რა თქმა უნდა, ანუ ახლა ეს ისეთი ვარიანტია, რომ ერთ ოჯახში ყველა პიანისტი რო გაიზარდოს, კოშმარი იქნება, ან ერთ ოჯახში ყველა მშენებელი რო გაიზარდოს. აი ნაბიგულის მეცეთ ეს შევები მეწუწრე და ისიც ჩემი შვილია და ისიცო, მაგრამ რა უფრო იმასაც თანაბრად ვზრდიდიო, როგორც იმას დიდი, იმასაც ისე ვზრდიდიო, მაგრამ ის ისეთი გამოვიდა და აი ეს პიროვნული არ ირღვევა, პიროვნული მახასიათებლებია. აი პირდაპირ გეტყვი, თუ მე დავიბადე ბოგმის რაღაც გარკვეული ხარისხებით ჩემს ორგანიზმში, ყოველთვის შეიძლება თანაბარ ყურადღებას მაქცევდნენ, მაგრამ ისე უყურებ, ოდნავ ყურადღება თუ ჩემს მასთან დასმევ, აი ისე უყურებ და მეზიზღება. ანუ არის რაღაც პიროვნული მახასიათებლები, რასაც ვერ შევცვლით. უბრალოდ ცოტა მოდიფიცირება შეგვიძლია და ერთ დავამატებ და თქვენ დასრულებთ მე რაც თქვით. ანუ მართალია შეიძლება ბავშვებს თანაბარ ყურადღებას ვაქცევთ, მაგრამ არასდროს არ იღებენ ისინი ამას თანაბრად. ინტერპრეტაციები როგორ იღებს ამას ეს ჩვენზეა. რომ მე შეიძლება შენს კეთეს ვიკეთებ, მაგრამ მე ვუყურებ რომ უნდა გამიკეთო. მადლობას არ გეტყვი. მეორე შეიძლება პირიქით ახლა გამოიმე დიდი მადლობა. ანუ ზოგი ტვისტ აღიღებს მაგალითად მადლობას და ზოგი არ გეტყვის. ეგ პიროვნული მახასიათებლებია ესე რომ. ამიტომ მაგას განსნაირი არ იქნება არანაირად. პირანაირად ვერ იქნება. საუბარი სადაც უჭირს თქვა მაინც ემოციური გაზიარება და ბევრი საუბარი. აი საუბარი და გაზიარება არის აი მართლა პანაცეა. აბი გლუკოზა საუბარი და ემოციური პაზაჩი. და თქვენ რა შეგიჭამთ? აი ეს თოფურიაში მე საუბარი ერთმანეთში. და უთეთგაგება. აი მაგალითად ეს უყურებდი და ესეთი ვიდეო და ყოლა და მეც ხვალ ამოდით რა იმ მამას როგორც ესეთი იმას ვარდიოებთან.
ეძებ ასე ვთქვათ, ხორს გავს, მაგრამ აი ბაბუა არანაირიც იყო. იმის გავს ვეძებდი ხოლმე, რატომაც. თქვენთვის ვინც იყო იდეალი, იმას ეძებდით ეგრე. სამაგალითო ბაბუის პოზი მამა ხوارდა, შვილი ხوارდა იჩაგრა და ეგეც ხო არის, როცა ბაბუა ლიდერი და ესე შვილი ისეთი. სხვადასხვა გააჩნია ბაბუა ხوارდა ზრდიდათ უფრო მეტად. თუ უბრალოდ ემოციური კონტაქტი ქონდეს მე. შეაჩავდიოთ ხოლმე მასთან ბაბუასთან სოფელში საფხულობით და მომწოდა მათი ურთიერთობა იმ ხერ რომ აი რო დავწეროთ ის მოდა ხმა ანუ ეს ეკეთ ანუ რაც ყოფდა იქ მესმოდა მათი საუბარი და მომწოდა იქ რომ მთელი დღის მომხდარ ამბებს უზიარებდნენ და ეს მომწოდა ძალიან ანუ ურთიერთობა ქონდათ ერთმანეთში საუბრობდნენ აი მაგათაც საუბრობდნენ აი ხა ესე კარგად მოიხსნა აი ხა ეს დააშავა და ორს უგდებდით იქ მესმოდა ანუ მესმოდა და ეს ურთიერთობა მომწოდა რომ ერთმანეთში საუბრობდნენ სიყვარულით და ბაბუა რომ გარდაიცვალა ბები ლექსებს წერდა მე რომ იმდენად უყვარდათ ერთმანეთი რომ აი ვეღარ აიტანა მე მალევე კი მიყვარდა ასე ვიდრე ისტორია ჩარჩა აი ერთი გინება არ მახსოვს გინებია სიტყვაზე ბები უფრო ისეთი იყო რომ აი კონფლიქტში შედიოდა და ეს არის საერთოდ არაგინებდა მეუბნებს არ ეჭვებოდა ზედმეტად ერთადერთი რაც შეიძლება ყოფილიყო თულის მიზეზი ისეც ჩემგანო თუ ეთქოდა ხოლმე რამეს რომ ამას ზედმეტი არაფერი უთხრა რაც უფრო მიცავდა ხოლმე რა ბაბუა ანუ საკარგი ურთიერთობა ქონდათ ერთმანეთს სამაგალითო და დაგამახსოვრდათ იმით რომ ერთად საუბრობდნენ რომ ერთად უნდა საუბრობდნენ სადილობდნენ ბავშვს სულ ერთად ვიყავით ესე სულ ერთად იყო ოჯახის შეკრება შვილიშვილების სიტყვაზე ესე და ყველა ერთად ვიყავით ხოლმე და საინტერესო იყო კარგი იყო ეს ერთად აი ხაც იმდენად გამოყვა ეს მომენტი რომ ოჯახის მინახულე სულ ერთად დავждეთ რა მოთხოვნა მაქვს ხოლმე ესეთი ასე ვთქვათ მაგრამ არ არის ხოლმე ყოველთვის შესაძლებელი, მაგრამ აი სურვილი მაქვს. მე გირჩევთ რომ კვირაში ერთი დღე აირჩიოთ, როცა სულ ყველას ეცვა, ანუ ტრადიცია რას ნიშნავს, რომ ერთსა და იმავე დროს უნდა გაგეთდას ერთი და იგივე. ახლა საჭმელად უნდა იცდეგია, სხვას შეიძლება დავალფეროვანი, მაგრამ აი კვირადდეს მაგალითად აიღეთ ყოველ კვირადღე და ან ივახშმეთ, ან ისევ რაღაც ერთი აირჩიეთ. კონკრეტულად ჭამის დრო და ყოველ ჯერზე შეგიძლიათ რომ ყველა ვიცოდეს რომ კვირადღეს ის იყოს წმინდა და წმინდა. იმიტომ რომ ძალიან კრახტოვია. ყოველდღე რაც არის აუცილებელი. აი პატივისცემა იყო რა ოჯახში და ერთმანეთთან საუბარი და აი ზუსტად რადგან ჩამოთვალეთ რომ უნდა იყოს სამაგალითო ოჯახი იყო ეს და შევესწარე ესეთი ოჯახს მაგრამ მე ხა აღარ არის ესეთი ოჯახები აი რამოდენიმე არის და ჩემს ოჯახი არის ესეთი ვიდაო ჩემს არიან მაგრამ ეს იქნება რომ მამა ვისაც მამოები არიან ვიც არის სამაგალითო ოჯახი რამოდენიმე ვისაც მამოები არიან და ეს არიან ძალიან არ მინდა გითხრათ რომ ცოტანი არიან პირიქით ბევრი უბრალოდ ჩვენს კარგები უნდა ვიყოთ რომ კარგები დავიფსაფროთ რომ ეგრე ხდება ხოლმე ანუ ახლა შენ თუ რაღაცა ნახევარი ხარ მეორე ნახევარი გჭირდება შენ თუ მთელი ხარ მთელი გჭირდება აი ისევ იმაზე გავდივარ რაც ვილაპარაკეთ ასე რომ მადლობა მოსმენა საუბარი და ურთიერთობებისება მითხრა ასე მოგწევ მოსმენა წავალ ხამეც კი ბატონო თავისუფლად მადლობა ჩვენ ვინმე გინდათ გაზიარება თუ ჩამოუყვა ეს რინგს მე კარგად ვფიქრობ მაინც პირველ ადგილას მე ვაყარე მეგობრობას იმიტომ რომ შეიძლება პირადად მეში მაგის გაიგეთ და იქნება და იმიტომ 5 წელია თქოს ეს ერთად მოვდივარ და მე 6 წელს მივხვდით რომ ეს რაღაც იმდენად ბუნებრივად მოგვთუნდათ დობა პატივისცემა რაღაც ურთიერთგაგება ისე რომ ერთმანეთისგან თითქოს არაფერს ველოდებით და ვფიქრობ რომ მეგობრობისგან დაწყებული ეს რაღაც სიყვარული პირადი кейსით ამბობ რომ მეგობრობა თურმე კვლევებს ეთანხმები ესე იგი შენ მადლობა შეიძლება მაგრამ და გაზიარება რომელიც აბა მე ისე ჩემთან ავწევ ხოლმე გავხდით და ჩემ კურსზე განთავრებული მქონდა სწავლა და მე ვიყავი ფაქტურად სტუდენტი. აგვისტოში მქონდა ქორწილი ჩამოვედი პირდაპირ თბილისში და 1 სექტემბერს იწყება უნივერსიტეტი, ანუ ჩემი სწავლა და პირველი შეგრძნება რაც გამიჩნდა ის იყო რომ აი მე თავისუფლად გამიშვე ჩემო უნივერსიტეტში არც მობილური იყო არაფერი მქონდა ხან ორზე მივდიოდი სახში ხან 5-ზე. აი არ მახსოვს დამეფიცება რომ ან შემოეხედოს სუდათ აი ახლა 5 საათია შესაძლებელი. ახლა დაქორწინებულები ვიყავით აი რამდენიმე დღის.
ან რო ის ყოფილიყო რომ რაღაც ან ეჭვიანობის მომენტი ან რაღაცა და მიუხედავად იმისა ცუდად არ გამიგოთ, მაგრამ ისე გავყევით ჩემ გვარს სულ გაცნობიდან ერთ თვეში ისე რომ იმიტომ დავქორწინეთ ისე მალე რომ ვიღაცა გიშს ან რაღაცა ჩემთვის არ აგორეტაცებინ ეს კულტურის სამყარო იყო ჩვენთან რაიონში და სულ ესეთი პრობლემა იყო და დღემდე მიგვი როგორ ვისავკასა თავის თავს იმის თქვა უფლება რომ ესე გამიშვა თავისუფლად ხუცა თამარ მაგას რას დაამთავრდი? ნდობას და უფრო ნდობას და გადებას ხო? ხო და დღემდე აი არასოდეს ბეჭედი არ მეთქე რატო იცი იმდენჯერ დავკარგე რომ მე მეთქე ეს რომ დავკარგო მე ძალიან დავწდება გული მე აი პირველ ორ კვირაში დავკარგე სამჯერ იმის მე აკეთებია და ხალხს უყვირს რომ აი თუ ეხლა შეკორდი ერთხელ საქმე გამერჩიეს როგორ კორტრის ბეჭედი აკეთებს სრულიად უცხო ადამიანია მირედი სახში რომ არღირს ეგეთი ადამიანების აზრის მირედი სახში და ეს ოფიცერად ვეკითხებ შეკორდი შემიძლია არ გაწყვეტ პირველ ბეჭედი რო არ მიგები ვაი იმდენი სინა ოღონდ სერიოზად ფურცპედა ყდებოდა სიცი ნეტა შეიძლება რაღაც მატერიალური ნიფტებში ვეძებოთ სიყვარულის დამადასტურებელი. აი ნიშნების სხვა, მაგრამ ის რომ შეეძლო რომ აი თქვა ზედმეტურად, აი მე უფრო ზედმეტ ყურადღებას დავუხმობდი რომ მას ის ახელავდა საწავიდა როდის მოხდები არა ეს ნობის ვარიანტია. პირველად ჩვენ ვახსენეთ ადამიანს უშვებ იმ შემთხვევაში მარტივად თუ მას ენდობი და თუ შენს თავს ენდობი პირველ რიგში. და ჩემს თავდაჯერებული კაცის ქცევა. ანუ მე იმდენად ეს იცი როგორი ვარიანტია, ხა უარ გენდობი რომ იმდენად მაგალითად შეფასება მაქვს, რომ ესე იგი მე მიჭირს დავიჯერო რომ ვინმე შეიძლება ისე უყვარდე. რომ წავა და ხა მიღალატებს, ანუ თუ ხარ თავდაჯერებული რატომაც არა პარტნიორს უშვებ, იმიტომ რომ იცის რომ უყვარ ხარ, იცის რომ გიყვარს. რა მინდოდა ხა რომ მეთქო რა გავაცია მოსულობ, რატომ მოგვები ხა ეს? მე რო სახში დავრჩენილიყავ და ის გამიშვა მე მაგალითად ესე თავისუფლად გაგიჭირდებოდა უფრო, ხო? და სხვათა შორის მაშინაც გავიფიქრე რომ მეთქი ახლა ესო წასულიყო რომ მე სახში დავჩერებ შეიძლება მეტი. ოღონდ სერიოზულად. არა, აქედა ეს თავდაჯერებულობის ანუ შემდგარია, ანუ არ ქონ პატარა იყო და არ ქონდა ის თავდაჯერებულობა და ის ყველაფერი და იმიდან შეიძლება შეუძლია შეკავება ზოგს არა, მაგრამ მე იმასაც გეტყვი რომ ხა ძალიან არ იცი შენი ისეთი რა ნატურაში ხომ და არ წიროდა, ინაირი ტიპია რომ თუ წიროდა ვარიანტი არა, ჩემოთ არ იწიროდა, მე ზომიძები არ წიროდა და მაგარია. როცა ტირს ერა მაგალითად პირადი ფეისის გაძიარებისთვის თამა. აბა, ცალო, შეიძლება. ცირცეთი რაც იყო უკვე თქვენს მოგონი. ერთი მომენტია რომ ბავშვებს როდესაც ჟდიან ახსენა რომ თავიანთ ემოციები უნდა დამალონ და არ უნდა მოიტყონ, მაგრამ აი ჩემს გარშემოც არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ბავშვი არის უხასიათო. ნუ ხო არის ესეთი შემთხვევები, რომ უბრალოდ რაღაც დროის ძირითადი ნაწილი ეს ბავშვი არის უხასიათო, ეს იმას ანიშნავს, რომ მხიარული არასდროს არ არის. და აი მშობლები რომ სხვების დასანახად სულ ამბობენ, რომ აი დედას მხიარული და მამა გენაცვალა სულიც. ანუ ბავშვები შეფასებები შვილის. არასწორად ასწავლიან თავისივე ემოციებს, ასე მგონია, რომ ესეც რავი დამანგრეველია, იმიტომ რომ თვითონ არ იცის მე თავისი ემოციები სწორად როგორ გამოხატოს და რას რა დაარქვას. ანუ აი იმას გულისხმობ, რომ უბრალოდ შეიძლება მხიარულობა გეგონოს და პირიქით, ხო? ანუ ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ვინ ბავშვი თუ მშობელი? ნუ მშობელმა ახლა რომ უნდა შეცვალოს ეს დამოკიდებულება გასაგებია, მაგრამ აი სიტყვაზე შევამჩნი ასეთი რაღაც, როგორ უნდა მიახვდეთ რომ მშობელი რო არასწორად იქცევა. ისე რომ არ პირდაპირ უნდა უთხრა. ეს ისტორია უნდა აჭაფო პირდაპირ. ოღონდ მშობლებთან ძირითადად იცი რა ჭრის? აი ჩემ გამოცდილებას გეტყვი რომ თამარ უბრალოდ ჩემი გამოცდილებით გეტყვი რომ მშობელთან ურთიერთობისას ყოველთვის ჯობს რომ დაიწყო არა პრობლემით რომ აი თქვენი შვილი თუ გინდათ არ გაიზარდოს ესეთი და ესეთი პირიქით უნდა უთხრა ესეთი რაღაც თუ გინდათ რომ თქვენი შვილი გაიზარდოს ადამიანი რომელსაც ექნება ადეკვატური ემოციები მე შემდგომში გაზიარებაც მომდეს ანუ პოზიტიური კუთხით უნდა აუხსნა მომავალი შედეგი რა შეიძლება დადგეს ანუ ლაპარაკი შემოსწიებიომები მაინც დავაჭრა შეცვალე დამოკიდებულება შობლებს არგუმენტით ირიბადობად პირდაპირ პოზიტიური ის უნდა მისცე ანუ როგორ გითხრა პოზიტიური მიდგომით უნდა მიუდგე რომ არა ის შენი შვილი ესეთი ცუდი გაიზრდება პირიქით თუ გინდათ რომ თქვენი შვილი ესე და ესე გაიზარდოს ჯობს რომ იცოდეს ესე და ესე ან მეორე ვარიანტი შეგიძლია მოუყვე რაღაც აბსტრაქტული მაგალითი რომ ვიღაცა
იყო ქალი, რომელსაც ყავდა შვილი, რომელსაც ესე არასწორად დაასწავლა ემოციები და მე ის ბავშვი აი ესეთი და ესეთი გაიზარდა. ესეც პროექციულად ცოტა შეგვიძლია ესე, თორე არიან მშობლები, რომლებიც აი ჯიქურ ესე არიან, როგორმე ჩემს შულს ვერ ვზრდი და შეიძლება დაგახუროს ყველაფერი. ეკოური ტექნიკა მოგვიძლია შეგვიძლია გამოიყენო. მადლობა. მე ისე ვიქცავალ წარმოვიდგინე საერთო მიზნები უნდა ქონდეს. როცა ორივე ცოლი თქმით ჩამოყალიბებული არა პიროვნება რაღაც მოიძებნება საერთო აზრი რისკენაც ორივე მიდის. როცა რომელიმე ცოტა ვერ არის, მე მიდის ხო თუნდაც აი ხო თუნდაც ბავშვის გაზრდაზე ძალიან ბევრჯერ შევხვედრება, რომ დედას უნდა რომ რაღაც გამოვიდეს, მამას უნდა რომ რაღაც ეს ბავშვი საიტს წავიდეს იმის აზრით რაღაც ერთ მიზანზე თუნდაც იმ ბავშვთან მიმართებაში ვერ ყალიბდებიან. ახლა მე ვიცი ოჯახი ძალიან განათლებული ისეთი ჩემი ახლობის ოჯახი, მამას უნდა რომ ეს ბიჭი ფეხბურთელი გამოძლიყო და ათხრებდა იმ ფეხბურთზე, დედას უნდა რომ ესწავლა, საბოლოოდ იმ ბიჭმა ვერც ისწავლა ფეხბურთელიც, ანუ აი სრულიად ჩამოუყალიბებელი დარჩა ამ ორი სამბავშვი. აი მიზანი უნდა ქონდეს და რაღაცაზე უნდა ჩამოყალიბდნენ ცხოვრებაში, რა უნდა რას უნდა მიაღწიონ, არა მარტო ცალ-ცალკე ერთიანად, თუნდაც იმ ბავშვს რაღაც გზა რა გაუკეთონ, რა დაუყვალონ, აი და ამას რა სჭირდება ერთმანეთთან კომუნიკაცია. ხო, კომუნიკაცია, რაღაცა კომპრომისებზე წასვლა და თუნდაც იგივე შენი ისეთი ნახევრის პოვნა, სულ ხო მე არ ვარ გათხოვილი და სულ ხო ისატო არა ისატოა და ბევრჯერ გამომიყენებია, მაგრამ ანუ ერთუჯრედიანი თქო მithქვია, ხა არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ აი ხვდები ხოლმე, რომ ის ადამიანი მართლა იმ ერთუჯრედიანად არის. შეიძლება ის ჩემზე ფიქრობს, მაგრამ ჩემთვის მიუღებელი იქნებოდა და აზრის გაცვლაც ვერ მოხდებოდა და იმ კომპრომისების მოძებნაც ნებისმიერ სიტუაციაში. ამიტომ ყველა ნაბიჯზე რომ ომი არ იყოს, ჯობია არ შექმნა ის ოჯახი. არა იტყვია უტყია ეთანი. ჩემთვისაც არა. მადლობა. მე ვიტყვი ნდობაზე და ურთიერთობაზე, ნუ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, ყველას თავისი რაღაც დადებითი და უარყოფითები და როცა ეს ოჯახს ქმნიან, ამ შემთხვევაში ნუ იტყვიან ხოლმე, რომ თურქმა ერთმანეთს გავს, ის ადამიანები, რომლებიც აი მართლა ერთად უნდა ყოფილიყვნენ. და ზოგი ფიზიკურად მახვარებს ოჯახს ერთმანეთს. კი, და იმიტომ რომ ეს ერთმანეთის რაღაც ურთიერთ შეთანხმებით ხდება და ამ ყველაფერს შესაბამისად ბავშვიც ხედა, ერთმანეთის პატივისცემა რო აქვს ეს ურთიერთგაგება, უფრო კარგადაც აისახება და რა თქმა უნდა, როგორც არის საჭირო. კი ბატონო. რაღაც თქმა გინდა. ოკეი. დავეთანხმები, სიყვარული ერთმანეთის ყურება კი არ არის, ერთი მიმართულებით ყურებაო. ხო, ჩვენ გასაგებია, მეგონი ეგრე სიტყვებია, თუ კარგად მახსოვს. ხო და კიდე აქ გაიჟღერა ერთი სიტყვა სოლიდარობა, რომელიც არ განვიხილია, და ეს სიტყვა ძალიან როცა მეორე ადამიანი სოლიდარულია შენთან. ამშულოვანია და ემპათია, სოლიდარობა უფრო მენტალური ის არის თვისება და ემპათია უფრო გრძნობითია, როცა გრძნობ მეორე ადამიანს. ეს ორივე დამშულოვანია ურთიერთობა. და ემპათია როდის გაქვს, როდის გრძნობ მეორე ადამიანს, როცა გრძნობ საკუთარ თავს. კი. მაინც იქითკენ მივიდივართ, რომ მაინც პიროვნებად ჩამოყალიბებისკენ უნდა. მიმართულებით როგორც არის სხვა. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო თქვენთან ურთიერთობა და მიყვარს ხოლმე ესეთი შინაური შეკრებები და ბასები. რაღაც დამატება პოლიტიკაზე. რაღაც ბიზნესის ჩემი პროფესიიდან დავამკვიდრე. სკოლაში მუშაობა ვერ დავასახელებ, არ მიდაუთხილე. რა თქმა უნდა, ეს არ დამისახელებია სკოლაში. აი, რამდენიმე კეისი შეიძლება რომ გამეხილო. აი, არ ვიცი, ცით დროა მოგვეწურა, ნახევარი საათია და მართალი გითხრათ, შემიძლია პირადად დამეკონტაქტოთ Facebook-ზე და იქ სიამოვნებით მოგწირდების მე. უბრალოდ პედაგოგების ქცევაზე მინდოდა, აი, როცა ბავშვი ფაქტურად მე გამიხილეს როგორც ბულინგი, რაც გამიგრძელდა. აი, გვერდზე მუსიკისა და უბრალოდ ბავშვი გამოცდა იყო და მე ვთქვი რომ თუ ფსიქოლოგიური პრობლემები გაქვს, გამოგაკ ტექსტი და მე უკრა და თავები თავი და კარგად, გოგო, მადლობა რომ მოხვედით. ხო, რაღაცა. რა, კოლეგა, აღიც ახალი დაწყებული აქვს მუშაობა და კოლეგა და ბავშვი რა თქმა უნდა განიცდის. იმის მოგიბრალო, თუ კარგი ეს სკოლაში ფსიქოლოგი ყავთ? არ არის ფსიქოლოგი.
ой, როგორ მოხდა? ანუ ეხლა მოთხოვნა, სამეცნიეროს მოთხოვნა არა ყველა სკოლაში ერთა სკოლაში აყავთ უფრო სპეცსწავლებლები და ფსიქოლოგია. არ მოთხოვნა, ეხლა უკვე ოფიციალურად დაიგზავნა. კერძო სკოლებს დაიგზავნათ ვიცი. საჯაროებში არ საჯაროებში არ არის, ესე კერძოდ დაიგზავნათ ვიცი. საჯაროებში არ არის. ესეთი რა უნდა უთხრა პედაგოგს. რა ვიცით? მე ხა მესმის. ამას ამბობ, თუმცა დაანარცხა ბავშვი მიწაზე ფაქტიურად. დაუკარგა ბავშვი. მაგრამ აქ ახლა ორი პრობლემაა, გასაგები რაც ვსაუბრობ, ორი პრობლემაა. პედაგოგი თუ თვითონ არ არის მაღალი თვითშეფასების პროცესად თვითშეფასების მქონე ადამიანი, ახლა ისეთი მომენტია, რომ მისი დამოკიდებულების შეცვლა ნიშნავს, რომ მთელი თერაპიული ჩარეებია იქ საჭირო და უბრალოდ თქვენ კორექტულად უნდა მივუდგეთ და ძალიან ისე კოლეგიალურად უთხრათ, რომ ეს მე შევამჩნიეთ თქო და ეს რომ ბავშვმა მშობელთან მიიტანოს ეს აზრი, უბრალოდ თვითონ ბავშვების სამსახურიდან. ეხლა მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე როცა მომჩნევ პედაგოგში რაღაც პრობლემას ვეუბნები და თუ არ გაითვალისწინებთ, ჩემთვის ის არ არის პრიორიტეტი, მისი სამსახური არის ბავშვის განვითარება პრიორიტეტული შესაბამისად, მაშინ უფრო დიდ ზომებს უნდა მიმართოთ, თუ არ გამოასწორებს მის შეხედულებებს, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და ბავშვის განვითარება არის უკვე პრიორიტეტი. და რა ის ვიღაცამ სამსახური შეინარჩუნოს და არ მოკვდეს მშიერი. მე ასე გადავწყვეტე ვუთხრა, იცი რა არის. აღარ ნუ კორექტულად. ხო. და აქვს ამბიცია, რომ ითქეს სცენაზე დაუყრა. სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებს ვალვითარებთ იმისთვის, რომ რაღაც როგორ ეს ჩასახე ბავშვი არ შეიძლება იმაზე შიშია, ასე მაგრამ რა შეგიძლიათ, იცი, პირდაპირ უთხრათ, რომ მოდი ესე კი არა, ესე რომ მივუდგე. შედეგი უფრო გექნება და ნერვებს არ მოიში. ანუ მე რატომ ვეუბნებით, იცი, მე არ ვიცი როგორ პიროვნებაზე ვსაუბრობთ, ვის უნდა უთხრათ ეს და ხო არიან ადამიანები, ვინც ძალიან რთულად იღებენ ამას და პირიქით გიპროტესტებენ. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ მივუდგეთ, იცით როგორ ადამიანს როცა რაღაც რჩევას აძლევ, ყოველთვის უნდა დაანახო მას რა სარგებელია გაკეთება. ამიტომ თქვენ რომ მივუდგეთ ახლა პირდაპირ იმითი რომ ბავშვს ესე ჭირდება, შეიძლება პირდაპირ ჯიქურ თქვენზე წამოვიდეს და თანამშრომლური კონფლიქტი რატომ უნდა გქონდეთ ხო ახლა ამის გამო ამიტომ მე გირჩევთ რომ თვითონ დაანახოთ თვითონ მას რა სარგებელი ექნება იმითი რომ შეცვალოს ამ ბავშვის მიერ დამოკიდებულება ანუ ის რომ მშობელიც უფრო კმაყოფილი იქნება ადმინისტრაციასთანაც უფრო ფულებს დაიწერს თვითონ მე მაინც ცოტა ესეც დიპლომატიურ მიდგომას გითხოვს გირჩევთ ბავშვის პედაგოგი არ არის გამომცდელი იყო წერდა ნიშანს აუ შენ ამბიცია გაქვს იყო წარმატებული და იყო მაშინ დამგიწე შედიას და დაგიწება ისინი გამოდის ვერ ჩემთვის ფიქრობ იქნებ რომ და აქულას უბრალოდ რაღაცა ჭირია იცით რომც არ დაეკრა ყოველთვის ეგ არის აი მიჭერშიც რომ გამოდიან ყოველთვის მაღიზიანებს მე პირადად თუმცა კონკრეტულად უნარი თუ არ მითხარი რომ ის უნარი არ უნდა პიროვნულზე არ უნდა გადმოხვიდე ამიტომ ეგ არის ანუ არ აქვს უშუალო გამოცდილია თუ პედაგოგი ეგ რჩევა მაინც მოხდებს აი ზუსტად ეს ვარიანტი იყო აი შენ ეს ვერ იმღერე და ეს ვერ კარგად დამარცხნილი არ იყოს აი და ამცირებ ასად არ იმღერო წავიდა ასად არ იმღერო ხო აი იქნება ჩემეგობას მოწონდა უნდა ვიმღერო როგორ აი ეს ამ შემთხვევაში რასაც ყოდით მარინაბერიძეს არცაც არ ვეტყოდი, მაგრამ თქვენ кейსზე გეტყვით ისე იმას, რაც უთხარით, ოღონდ დაანახეთ მისი სარგებელი. ეგ არის სწორი მიდგომა. მისი სარგებელი მან რატომ უნდა შეცვალოს ამ ბავშვების მიმართ დამოკიდებულება. ის რომ არა, თუ არ აინტერესებს, მაშინ თუ თქვენ ეს ძალიან გაწუხებთ, მაშინ ადმინისტრაციას უნდა უთხრათ. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ეგრე გავაკეთებ. სკოლა უნდა იყოს ბავშვი ორიენტირი, რომ როგორმე სასიკეთო თუ ადამიანს თვითონ არ ესმის, უნდა ჩაიგდეს ადმინისტრაცია დაანებოს მუსიკას თავი, გამოსავალია თუ არ გამოსდის. ანუ, კაი, გაგუგზავნე ახლა საუბარი პირდაპირ გეუბნებით გამოსავალს. ან ესაუბრეთ და დაანახეთ თავის სარგებელი და თვითონ დიპლომატიურად მივუდგეთ თქვენ. თუმცა შეიძლება დიდად არ დაგიჯეროთ, რადგან ეს ეიქცევა ეს ალბათ გამჯდარი ამაში. ან მეორე ვარიანტი უნდა უთხრათ, რომ ანუ მე არ მომწონს ბავშვებთან ესეთი დამოკიდებულება რო გაქვს და იცი რა არის, ან შეცვალე, ან ადმინისტრაცია. აი ჩვენად იყავით. არა, მართლა გეუბნებით, იმიტომ რომ ეს ახლა ანუ უწუხუცუს ვარიანტები მან აღარ არის, რომ ბავშვი კლავებია. სარგებელი, აი ამას გეუბნებით, ანუ შენ რო ახლა ესე ექცევი ბავშვმა რო ენა მეუტანა მშობელს შენ გიჩივლებენ, ადმინისტრაციას არ მოეწონება, მშობელს არ მოეწონება, ბავშვი შეგიზიზღებს. აი ესეთი ვარიანტით. ძალიან ინტერესებს ახლა შეიძლება აი უკვე ისეთი და მეორე ტიპის სკოლაში შეგვიძლია ესეთი ტენდენცია. შემოდის ახალი მასწავლებელი, შედის ახალი მასწავლებელი კლასში. მართლა ძალიან ძნელია ბავშვებს რთული კლასი გაუწევია და ნახე ხარ როგორ გამოჩნდებიან.
და რაღაცა ესეთი ისაა. ნუ ეს სიმართლე გითხრათ, ახლა თქვენ რასაც ამბობთ, ეს თვითონ დირექტორის და სასწავლო ნაწილის ნაწილთან გასარკვევი გეგმა, სისტემის შესაძლებელი გეგმა. ახლა ეს ძალიან ძალიან საბჭოთა კავშირის ხარისხი შეიძლება თუ ვირავე თქვი საბჭოთა კავშირის ჩვენ რაღაც კონდათ სწორი მიდგომები რაღაც კუთხით, ნუ გარდა დასჯისა, იქ იყო რაღაც ორგანიზებული რაღაცები, მაგრამ ეხლა ეგ არის უფრო სისტემის შესაძლებელი რაღაც. ანუ შეგიძლიათ მაშინ თუ ამდენად დაწუხებთ თქვენ ეს საკითხი. გეგმა შეგიძლიათ შესთავაზოთ. ბავშვის გონება ფსიქოლოგი, არა ვარ ფსიქოლოგი, პროცენტი. შეგვიძლია შევცვალოთ გეგმა. გეგმა რომ მიაწოდოთ. ხომ არ იქნებოდა უკეთესი რომ პედაგოგები გადავამზადოთ, იმიტომ რომ რაღაც რამდენიმე კეის მიადგიდა დავასახელო კონკრეტულად ადამიანები, მაგრამ ესეთი მიდგომა შეგვიძლიათ ადმინისტრაციაში. ბავშვის პედაგოგი დროებით მიიღეს ისიც გარდაიცვალეთ, რომ ბავშვის ზოგადად ჯერ გქონდა ხმაო კლასში ერთი კვირა. ეს იყო ძალიან ისეთი მშვიდი კაცო გონიერი. ერთი კვირის შემდეგ ბავშვებმა მინდა მოსწავლებელი და ესე ესწავლებოდნენ. ბავშვს ეს მოიყვანეს, ეს ორი წელს ორებს და ბავშვი აღებდა. ამოვიდა კაბლეთ მე ავიუსა. ეს სკოლის ძალიან დეფექტი წყობით ეხლა რაღაც მართალითაც წყობიდან გამოყავა, რომ 21 საუკუნეში ამდენი შესაძლებლობა აქვს, ამდენი ფსიქოლოგია და ისევ მასივ პროგრამაში ეს. არა მე გიმოხობე რომ ეს ფსიქოლოგია არ ვიყავით დროებით. მე ხარ ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ხო ეს ვერ გამიხალისწინე, რომ საჯაროებში არ არის. კერძოებში ოფიციალური მოთხოვნები დაიგზავნა, უნდა კერძოებში მე გადასახადით რომ მე გადასახადით. უნდა გავაკეთოთ კერძოებში ყავდეთ. კერძოებში დასახადით. ძალიან სასიამოვნო იყო. ასევე ჩემთვის. დიდი მადლობა. მართლა საინტერესო გამოგვივიდა და მოგონდა სამი. ხარია თქვა ყოფილა. არ გაგზავნებოდა თამა გოგოებო. ამები რო აგირით. ეგ არაფერია. კარგი საქმისთვის აიძინა. როგორც ყოველთვის გავაგზავნე და გავაგზავნე ხო? და ისე საინტერესო პროგრამა მეცეთა როგორ შევაძლო. და ასე გახდა 10 ნახევარი. აგეთ ხავით? კარგი.